მოგესალმებით ყველას. ყველაფერ კარგს გისურვებთ. მორიგი შეხვედრა გვაქვს საღთო წერილთან. ამ საშუალებით ხვდებით ჩვენ საღთო სიტყვებს, რომელიც თავად ჩაიწერა თავისი ნებით და თავისი სიყვარულით და ჩვენს ჭკუის დასარიგებლად და აღსაზრდელად და საერთოდ ჩამოსაყალიბებლად ამ სამყაროში, რომ სწორი ეზი და მიმართულება რო ქონდეს, ისე გაგვიჭირდება ხო ცხოვრება და კი ამ მდგომარეობაში ვართ. ხო, ამის აქტუალობაზე მე ბევრი მილაპარაკი ამ წიგნის აქტუალურობაზე. იმიტომ რომ ყველა ადამიანი რაღაც კიდე ეძებს ამ ხილული სამყაროს გარდა კიდე რაღაც ძალებს და ძიებამ წარმოშვა უამრავი რაღაც ოკულტისტური მიმდინარეობები, ასევე მოაზროვნე ფილოსოფოსები ყველა ეძებს სამყაროდან გასვლის რაღაც გზებს ეძებს. არის თუ არა რაღაცა ამ ხილული სამყაროს გარდა კიდე სამყარო, რომელიც არის ხომ? და მაგრამ აქ შეუმეცნებელია ჩვენი არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე და აქტიურად კაცობრიობის გარკვეული ნაწილი და ინტელექტუალები და ინტელექტუალების ის ნაწილი, ვინც მეცნიერების სხვა იმაში მოღვაწეობენ, ცდილობენ გადაჭერან პრობლემები. არსებული მდგომარეობა, რომელიც ცოტა დისკომფორტულად გვესახება ჩვენ, ეს ხილული სამყარო, ცდილობთ მის გადაკეთებას, გადასწორებას, მორგებას, მაგრამ მაინც უკმაყოფილონი ვართ იმითი, რომ უდროოდ ვტოვებთ ქვეყანას, დავიწყებთ შენებას და არავინ არის დაზღვეული, ვინ როდის დატოვებს დედამიწას. აქედან გამომდინარე დაინტერესდა კაცობრიობა იმით, რა ელოდება ადამიანს ბოლოს, იქით არის თუ არა სააქაოსთან საიქიოში გასასვლელი ან გზა, ან როგორც რეალობა თუ არსებობს ეგეთი რამე. და აი უამრავი ესე კაცობრიობის ისტორიაში, განსაკუთრებით ქრისტემდელი მთელი ცივილიზაციური კულტურაში შერწყმული იყო აი კულტურაში რელიგიური წარმოდგენები და რელიგიის დანიშნულებაც ეგ არის. ხირული სამყაროდან კავშირის გამა უხილავ სამყაროში. ხო, რელიგიის გარეშე არ არსებობს არაფერი, არც ერთი კულტურა. ვერ მოძებნით კულტურას სოფლიოში, სახელმწიფოს, რომ რელიგიური საკითხები არ იყოს სახელმწიფო დონეზე აყვანილი და მოკლედ უთანაბრდებოდეს არსებულ რაღაც იმ მონარქიულ წყობას, რომელიც ამა თუ იმ ქვეყანაშია დაწყებული ძველი ეგვიპტიდან, მესამე მეხუთე ათასწლეულიდან, ვიდრე ვთქვათ მე-19 საუკუნემდე, უკვე სადაც უკვე ათეიზმა მასშტაბები ძალიან ესეთი იმით გაზარდა და გლობალური გახადა ათეისტური შეხედულება სამყაროში. მაგრამ მაინც ამას უტევდნენ, აი ეს რელიგიური წარმოდგენებით შეპყრობილი კაცობრიობა მაინც დაახევინეს უკან და ათეიზმი როგორც ზოგად საკაცობრიო რაღაცა მსოფლმხედველობა ესეთი რამე მიუღებელი არის დღეს. მაგრამ აქაი კერები არის და ათეისტური წარმოდგენებით ხელმძღვანელობენ ადამიანები, ჯგუფები, მეცნიერი დარგის წარმომადგენლებიც და არა მარტო ესენიც. მაგრამ სახელმწიფო როგორც ასეთი მკაცრად ათეისტური და ძალიან ისეთი მკაცრად რომ მიითითები, თვით საბჭოთა კავშირიც არისო. ხაი მკაცრად ათეისტური არისო. ის იყო ნომინალურად ათეისტური და რატო გეტყვით? იმიტომ რომ ამ ნომინალურ ათეისტურ სახელმწიფოში იყო რელიგიური სექტორი, რომელიც დაქვემდებარებული იყო ამ ათეისტურ კომუნისტურ იმას. ისმის კითხვა, რაში ჭირდებოდათ კომუნისტებს რელიგიური ფორმით, რელიგიური შენარჩუნება, ტაძრების მშენებლობა, მღვდლების განწესება? ლაპარაკი არის საბჭოთა კავშირის შექმნის შემდგომი პერიოდიდან, ხო? პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ებრძოდნენ ამას, მაგრამ მერე რატომღაც უკვე გარკვეული კომუნისტურმა ინტელექტუალურმა ძალებმა რელიგიის განყოფილებაც კი იყო აპარატში კომუნისტურ, რელიგიის სპეციალური განყოფილება, სადაც იქ რელიგიური მოსაზრებებით ან მისი ათეისტური წარმომადგენლობით, რომელიც რელიგიას აკრიტიკებს, თუ რელიგია არ არის და იქით ღმერთი არ არის, ათეიზმი სისულელია ხო და რელიგიის განყოფილებაც სისულელია. რაღიღა რელიგიის განყოფილება არსებობს აშვებულია იმ თავითვე, რომ არის კიდე რაღაცა ძალები. თუ ღმერთი არ არის, რელიგიის განყოფილება რა დგინდა? ამდენად საბჭოთა კავშირიც კი არისო ღრმად ასეთი ძალიან ათეისტური ქვეყანა. და მით უმეტეს ახლა მსოფლიოში ეს რო კოლაფსი მოხდა, ახლა მაქსიმცეში, რომელსაც ადრე საბჭოთა კავშირი ერქვა, თვით პუტინიც გამოდის უკვე დიდ მორწმუნედ. ბოლო ჩანაწერები მისი წმენისეული საკითხებით არის დაინტერესებული, ხო? ხო, ცოტა ისე კომიკურია. მოლოდ რომ შევამოკლოთ ეს საუბარი დღევანდელ დედამიწაზე, სახელმწიფოები რელიგიას დიდ ყურადღებას აქცევენ, სახელმწიფოს დონეზე აყავ და აკონტროლებენ. ისმის კითხვა, მე რამდენი მეორე თუ მესამე დას. რა საჭიროა ეგა?
რატო? ხედავთ, რამხელა მნიშვნელობა აქვს რელიგიას. რელიგიის საფუძვლებს ხვდებით ჩვენ საღვთო წერილზე დაყრდნობით, ედემის ბაღში ვეყრება ამას საფუძველი, მას შემდეგ, როდესაც ცოდვად დაეცა ადამიანი, პირველი ადამიანები, რომელთაც გამრავლება მერე მოხდა. და ამის უშუალო უკვე გაჯიუტებული წარმომადგენელი არის კაენი. შესაბამისად, რელიგია არის ისეთი ადამიანის მსოფლმხედველობა, რომელიც ღმერთის მითითებით არ სურს ცხოვრება, მაგრამ არ არის ბოლომდე დარწმუნებული ღმერთის არარსებობაში. მით უმეტეს, წარმოიდგინეთ ამჟამინდელი მდგომარეობა. ახლა კაენმა საერთოდ კამათიც არ შეიძლებოდა კაენთან ვინმე ემტკიცა ღმერთის არარსებობა, იმიტომ რომ კაენის რწმენაში ღმერთი როგორც რეალობა იყო. უბრალოდ კაენი გახდა რელიგიური, იმიტომ რომ ღმერთის მითითებით ცხოვრება არ უნდა გაჯიუტდა, ის არ უჯერებს, მორჩილი არ არის. აი ეს არის პირველ ეტაპზე კაენიანები. ისინი ღმერთს აღიარებენ, იციან მატერიალურ, ისინი არ ამტკიცებენ ღმერთის არსებობა, არარსებობას, რასაც ადგილი აქვს შუა საუკუნეებში და მერე შემდგომ ფილოსოფიის, მთელი ფილოსოფიის ისტორიას ამტკიცება ღმერთის ან უარყოფა. ხო, განსაკუთრებით შუა საუკუნეებში, რატო გახდა ეგ საჭირო ღმერთის ამტკიცება შუა საუკუნეებში ფილოსოფოსების მიერ, რომლებიც იმ საუკუნეებში მოღვაწეობდნენ და დაწყებული მე-6 საუკუნიდან, როცა 529 წელს ფილოსოფიური სკოლები დაიხურა და ფილოსოფოსებმა თავი შეაფარეს ოფიციალურ ამ ეკლესიებს, სახელმწიფო ეკლესიებს და იქ დაიწყეს ბიბლიაზე დაყრდნობით ღმერთის მტკიცება. აბა ბიბლიაში ახლა რა წერია? ღმერთი რომ არის, ეს ბიბლია გვეუბნებოდა. რატომ ამტკიცებს მავანი და მავანი თეოლოგი და რატო გახდა თეოლოგია კამპანე რაღაცა ისეთი, რომ ის თითქოს და დაკავებული არის ღმერთის მტკიცებით. და ეს არის წყლის ნაყა. შუა საუკუნეების ფილოსოფია ეს დაკავებული არის სულ ყველა ღმერთის მტკიცებით. ან ღმერთის ინტერპრეტაციით, ფილოსოფიური ტემპერამენტით და ინტელექტით და ბიბლიას არ აქცევენ ყურადღებას ესე დონეზე და ბიბლია ჩაკეტილი აქვს ოფიციალურ ეკლესიას. ფილოსოფოსების ნააზრევებით ხელმძღვანელობენ. ანალოგიური მდგომარეობა დღეს კათოლიკურ სივრცეში და მართლმადიდებლობაში. აი, მართლმადიდებლურ სივრცეში, კონკრეტულად საქართველოში, ბიბლიას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მათ არის მამები. აი, დაარქვეს რაღაცა სულელური ტერმინი მამები. ხო და ეს ის მამებია, რომელიც მოყოლებული მე-4 საუკუნიდან ახალი წელთაღრიცხვით მუშაობენ თავის ინტელექტუალური შესაძლებლობებით და ამტკიცებენ ღმერთს, გვეუბნებიან როგორ უნდა მოვექცეთ ღმერთს. ამ დროს არცეც ღმერთი არ ელაპარაკებოდა არანაირად. ამოცხადებები შეწყდა და არცეც წმინდა მამა თუ იგი გულწრფელი არ იტყვის, რომ იგი ღმერთი ესაუბრებოდა. არ იტყვის ისაიასავით, არ იტყვის ზაქარიასავით, არ იტყვის იერემიასავით, არ არსებობს თუ იტყვის ეს შარლატანია. ამიტომ ისინი ამას ინტელექტუალური შესაძლებლობებით, ტემპერამენტით, სურვილით, სურვილი განწყობა აქვს ღმერთის არსებობისა და ბიბლიასაც იყენებენ ამით და სასაცილოა ბიბლიაში განა გარკვეულად თარწერია რომ ღმერთი არის. ღმერთის მტკიცება არის ისულელე. აი როგორც არის ღმერთი მოწოდებული ბიბლიაში, იმის მითითებით უნდა იაზრონ და იცხოვრო. არც ღმერთის მითითებით აზროვნებდა შუა საუკუნეების ისეთი დიდი გიგანტები, თუნდაც აი ორიგენიდან დაწყებული, დამთავრებული, თუნდაც აი აქ მე-13 საუკუნეში რო შეჩერდა თომა აქვინელი დამთავრებული და მით უმეტეს ეხლანდელი თეოლოგები. თეოლოგიამ ფრთები გაშალა და იმის მაგვირად რომ ბიბლიის პროპაგანდა გაეწიათ და ბიბლია მიეტანათ ხალხის ულებამდე, იმიტომ რომ ამ ბიბლიის მეშვეობით ხდება ადამიანის ღმერთთან კონტაქტი, ფილოსოფიური ნაშრომები ტვინი გამოგვილას. ეს ხატულ ფილოსოფიურ რელიგიურ ლიტერატურა. და ამ ხატულ ფილოსოფიურ ლიტერატურაში ჩანს მწერლის ნიჭი. ეს ნიჭი ნამდვილად ჩანს. ნებისმიერი თეოლოგი არის ნიჭიერი წერის თვალსაზრისით და თემას ატრიალებს. ნუ რატომღაც ასე ეს სატანა ამას აკეთებს ხო? კაენზე ახლა არ დამჯდარა და კაენს იგნები არ უწერია. მაგრამ მე-4 საუკუნის თეოლოგია, მე-19 საუკუნის თეოლოგია, ფილოსოფოსი თეოლოგები გაჟღენთილები არავინი ბოლომდე არ არის ისეთი როგორიც არის პავლე. ავლე თავის 14 წერილში სადაც როგორ აღწერს იგი და რას ხადაგებს და ამ როგორ აკრიტიკებს აი ანტიკურ სამყაროში ათენში მყოფ ფილოსოფოს ინტელექტუალებს რომლებიც მასხრად იქდებენ ასეთ ადამიანს ხო და ვერ გაიგეს აი პავლე ამიტომ დიდ ყურადღებას ესენი ამას არ აქცევენ და წერენ სკელტანიან წიგნებს ამ იყენებენ ბიბლიურ წარმოდგენებს იყენებენ პავლეს მოსეს და ასე შემდეგ და უფრო პოპულარული არიან იმ თავარი საკვებზე დაყრდნობით, რომელსაც ბიბლია ქვია. და ხალხი ამას აღარ კითხულობს ბიბლიას და კითხულობს ამა წარმოდგენებს. ასევე ოფიციალური
ეკლესიები საზდოობენ თავის წირვალოცვებში და იმებში, რასაც ისინი აკეთებენ, პარაკლისებია თუ რაღაცა მარხვები და მთელი ცერემონიალ რიტუალები ხელმძღვანელობენ ხანგრძლივი ისტორიის მიერ შემუშავებული ამ იმ ადამიანური დოქტრინებით, რომელი დოქტრინებიც არის სახელმწიფოსთან მორიგებული, შერიგებული და ეს მოსახლეობაში გასაღებული. ამიტომ ყურადღება მივაქციოთ ერთ რამეს. მას მერე რაც უკანასკნელი გამოცხადება შედგა იოანესთან და იოანემ ეს ჩაწერა, გამოყენებული იქნა იოანე ღმერთის მიერ და ეს ბოლო ესხატოლოგიური წიგნი ჩაწერილი იქნა, ამით დაასრულდა, დაასრულა ღმერთმა ადამიანებთან ურთიერთობა გამოცხადების თვალსაზრისით. აღარ არის საჭირო ამა თუ იმ ქვეყნიდან ღმერთმა ადამიანი წამოაყენოს ირემიასავით, ისაიასავით და გაუშვას მოსახლეობაში სალაპარაკოთ. აღარ არის ამის საჭიროება. ახლა აბა რის საჭიროება? ეს წიგნი ყველას ფაქტურად ათანაბრებს, ღმერთი ითანაბრებს ყველას, ვისთანაც ეს წერილი მივა. და დღეს არნახული პერიოდია, როცა ეს წიგნი თითქმის ყველა ენაზე ნათარგმნი არის, რაც მანამდე შეუძლებელი იყო. ამას ოცნებობდა ხალხი ამ წიგნის ტირაჟირებაზე. არ იყო ტექნიკური საშუალება ამისი და ცოცხალი ადამიანები ზეპირმეტყველებით არცელებდნენ მაგას, რომლებიც სულით აღძრულნი აკეთებდნენ ამას და წერილებს გადაწერდნენ და ესე ურიგებდნენ. ეს ხელნაწერები მიდიოდა, უამრავი ხელნაწერები. და ხელნაწერებში შეიძლება პატარა ან ზოგი გამოტოვებდა რაღაცას, გადაწერდა. ძალიან ბუნებრივი ტირაჟირება ხდებოდა ამისი. შრომატევადი იყო ძალიან, ვიდრე აი სანამ ეს მანქანა, საბიჭდი მანქანა არ გამოიგონებოდა და პირველი წიგნი საბიჭდი მანქანიდან იყო ბიბლია. რომელიც ეს უკვე აღორძინების, ბოლო აღორძინების ხანაში მოხდა, 15-16 საუკუნეები და მერე ეს ნელ-ნელა ძლიერდება. დღეს არნახული ბეჭდვით ეპოქაში ვართ. ყველაფერი იბეჭდება. ეს ბალასტი იქნება ხარახურ, აი ეს უკვე მეტის მეტი არის. ყველა უნიჭო, ნიჭერი, ჩხაპნის, ამას წამოეწია ტექნიკის ის საშუალება, რომელიც მედია საშუალებაა და განსაკუთრებით ინტერნეტი. წარმოიდგინეთ, ყველა ჩხაპნის, ყველა წერს, ყველა, მოკლედ ჩვენ ვართ ინფორმაციის ისეთ პლანეტაზე, და აღარ იცის კაცმა რას მოусმინოს და რა გაიგოს. ხო და ამ ინფორმაციის ასეთმა მოზღვევამ დაფლა და დამალა ბიბლიური წარმოდგენები, ჩაძირა. და ნენელა ისე უკან პლანზე გადავიდა. ამ დროს პარადოქსი, ეს წიგნი ყველას აქვს, მაგრამ ყველა არ კითხულობს. ყველა კი არა, პლანეტაზე შეიძლება 1% კითხულობდეს ამას. და ვინც თეოლოგები კითხულობენ ამას, მათ აინტერესებს მათი სამეცნიერო ხარისხები და მასალა ეს წიგნი არის. ყველა თეოლოგის მასალა არის ბიბლია. აბა ეს დისერტაციას ვერ დაიცავა. ამ იდიოტებმა ისეც არიან, რომ არიციან, რომ იყვებები ღმერთის აი ამ ძირითადი იმეებით და პასუხსაც აგებ ამაზე. ვაი იმ თეოლოგებს და იმ ფილოსოფოს რელიგიის წარმოადგენს, რომლებმაც თავიანთი პერსონა მოსახლეობაში გაიტანა ბიბლიაზე დაყრდნობით და ამით თავისთავად უფრო შეტენა მოსახლეობას, ვიდრე საღვთო წერილი. ამიტომ ღმერთი მუშაობს ინდივიდუალურად ადამიანებში და ისაგროვებს. მხოლოდ ნამდვილმა აი ამ ჭეშმარიტმა ღმერთმა იცის, ვინ არის მისი ეკლესიის, მისი მიერ დაარსებული ეკლესიის წევრი, მისი შვილი. ეს მარტო ღმერთმა იცის, რომ იცოდეთ. ვერავინ ვერ იტყვის თამამად, ვინ არის ქრისტიანი. ვერ ვიტყვი მე, ვინ არის ქრისტიანი. ხო მიცნობთ კარგად თქვენ? ვერ ვიტყვი, რომ თქვენ ქრისტიანები ხართ. მე შემიძლია ვთქვა, მე ვინა ვარ. აი ესე ზდილობის ფარგლებში შეიძლება თქვა, რომ ქრისტიანია ის, ქრისტიანია არ. მე ამას ზუსტად ვერ გამოვიცნობ. ეს მარტო ღმერთმა იცის. სამაგოდ მე შემიძლია ვთქვა, მე ვინა ვარ. ისევე როგორც თქვენ შეგიძლიათ ვთქვა, თქვენ ვინა ხართ და ამაზე პასუხს აგებთ. მე თუ ვიტყვი მე ვინა ვარ, ამის ტრაბახი არ არის საჭირო. ამით გამოვიდა და ტვინი ამოგიღოთ, მე ქრისტიანი ვარ. რას მასწავლი? ვინც ამას აკეთებს, უკვე ეჭვის ქვეშ დგას მისი ქრისტიანობა. აბა როგორ გამოვხატოთ და ვაგრძნობინეთ ადამიანს, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ? ხო, ეს თავად შენი აზროვნება წარმოაჩენს ამას და შენი ცხოვრებასთან ურთიერთობა იმ მიკრო და მაკრო სამყაროსთან, რომელსაც ადგილი აქვს ამ დედამიწას. მიკრო სოციალური და მაკრო მთელი ეს კოსმოსი. ესე იგი, მსოფლიოდ ჩამოყალიბებული თუ გაქვს ეს. ხო, ეს გადასაწყვეტი არის ყველა ინდივიდის. და პასუხსაც აგებს ამაზე. ამიტომ კამათი აქ არ არის სწორე, ვინ ქრისტიანია, ჯოხებით გამოვეკიდოთ. თავარი ის არის, შეფასების დროს ამ წინთან ურთიერთობისას ადამიანი როგორ ფორმდება მისი ცნობიერება და რაღაცა გარკვეული წარმოდგენა გვექნება ადამიანზე, ვითარცა ქრისტიან ევანგელისტზე, როდესაც მოსმენის დროს ჩვენ ვიგებთ, რომ ძალიან დიდი დოზით ეს საზრდოობს საღვთო წერილიდან.
აი მაშინ შეგვიძლია ისე მაინც მოკრძალებულად ვთქვათ, რომ ესა თუ ის ადამიანი ქრისტიანია. ისე შეიძლება შევცდეთ. ხო, ასევე შეიძლება შევცდეთ ჩვენ თავში. ჩვენი თავის დაჯერება იმაში, რომ ქრისტიანი ვართ, ესეც შეცდომად მიმაჩნია, იმიტომ რომ არ არის ქრისტიანობა ის, რომ შენ რაღაცა წესებს და რიტუალებს ასრულებ და პირჯვარს იწერ და ყოველდღე ლოცულობ. ამით არ მოწმება შენი ქრისტიანობა. ქრისტიანობა მოწმება საღვთო წერილით. შენი ყოველდღიური აზროვნება უნდა შემოწმო ბიბლიით. ამისთვის საჭირო ამ წიგნთან ყოველთვის ურთიერთობა. რაც აზრები გაქვს, უცებ ცოტა ხანი, ესე იგი, რაღაც აზროვნებთ, ხო? პაუზის შემდეგ გარკვეული 24 საათში რაღაც პაუზას ხო ვაკეთებთ ჩვენ? შევამოწმოთ ეს, რაზეც ვლაპარაკობთ, ბიბლია წავიკითხოთ და შემოწმება რას ნიშნავს? გადავშალე ხელი და ვკითხულობ. და ეს მაგრძნობინებს მე რამდენად მას ან დავშორდი, არ დავუახლოვდი. ასეთ სასწაულს ეს საღვთო წერილი ახთენს. იმიტომ რომ არ არის გამოცხადება ჩემო კარგი. არანაირი გამოცხადება აღარ არის დედამიწაზე. რას არ მიმცემდი რომ იყოს და მე გამომეცხადოს თქვენ გან, მაგარი რაღაცაა ისე რა, აი როგორც რაღაცა საყვარელი ადამიანი რო გეცხადებათ, ხო გიხარიათ და დავალებას როგორც ძლევთ დიდი სიამოვნებით, განსაკუთრებით ვინც გიყვართ იმის დავალებას იცი რა კარგად ასრულებთ. ეს სიყვარული თქვენ არ გღლით. და როცა ადამიანი საზღარი ადამიანი, საძულელ ადამიანი გეცხადება, 2 მეტრიდან რო გითხრას, 2 მეტრიდან ის წყალი მომიტანეო, მაინც ამას ესეთ იმით მითაკეთებთ, რა, ძიმე ტვირთად თითქოს ეს შესასრულებელი სამუშაო არის. ვინც გიყვართ ის რო დავალებას გადავდეთ 100 კილომეტრს ისე გავიდეთ არ დაიღლებით. ამიტომ ღმერთი ხომ სიყვარული არის ეს. ხო, ერთი სიყვარულია. მე ღმერთს იმიტომ კი არ უყვარვართ, რომ მე ვარ კაი ტიპი. რამერც იმიტომ უყვარო რომ თვითონ არის სიყვარული თავის თავშია. მე არ უყვარვარ მას. აი ხო პარადოქსია, არ შეგეშინდეთ ამ პარადოქსის. მე არა ვარ შესაყვარებელი, არც ისრაელია ჩვენ რო ვსწავლობთ, ახლა შესავ გადახედეთ რა ვსწავლობთ. მაგრამ ღმერთი თავის თავში ატარებს ამ სიყვარულს და აი ამას გვიზიარებს ჩვენ გამიგეთ. თორე ის უჩემოთი გაძლევს. მას რომ ჩემი სიყვარული კონდეს და მე იმდენად კაი ადამიანი ვარ, მე ადამიანთა ერთობლიობა ან კონკრეტული რეზობა ხრაზე. მაშინ ის ჩემზე არის დამოკიდებული. არ არის ჩემზე დამოკიდებული. მე არა ვარ შესაყვარებელი, არანაირად. არა, ეს სიყვარული თვითონ ატარებს ამას და ამ სიყვარულის პროექცირება ახილული სამყარო, ედემის ბაღი და ასე შემდეგ და მე ცოდვად დაცემული. ესე ეს რო გაუქმდეს, სულ დაიწვას და სულ გააქროს, ღმერთი როგორც სიყვარული დარჩება. ამიტომ მისი გამოვლენას აქვს ადგილი, თორე რა შესაყვარი ან იაკობია, ან დავითია, ან მოსეა. ან მე ვარ, ან ეს ქვეყანა, ეს იმსახურებს სიყვარულს, ისრაელი იმსახურებს სიყვარულს. ახლა ჩვენ რო უყურებთ ამ და ვსწავლობთ სწორედ ამ თავებს მივადგეთ 31, 32 თავი. ეს ძალიან საინტერესო თავებია იმ თვალსაზრისით, მანამდე ჩვენ გავეცანეთ ირემიას ქადაგება, მის ჯავრდებას ღმერთიდან და გარკვეულ რისხვის გამოვლენას. ეს ქადაგებს და დიდი დოზით ქადაგებაში არის საშინელი მის ჯავრი. ამას ვინ მიიღებდა? და ბუნებრივი არის ძალიან ძიმე პერიოდია. ძალიან ძიმე პერიოდი. 722 წელი ძველი წელთ აღრუცხოთ ეს თარიღი იმდენად ხშირად თქვი რომ მე მგონი სულ ყველას გახსოვთ. მერვე საუკუნე ძველი წელთ აღრუცხოთ 722 722 წელს ჩtildeo სამეფო 10 შტო ნახევარი უკვე თლიანად აყრილი იქნა და ტყვედ წაყვანილი. ასე დაიკარგა ეს 10 შტო. წყალში დაიკარგა. დარჩა ეს შტო ნახევარი სამხრეთ სამეფო. ახლა ამას დაუდგა ბნელი დღეები. თან ეს პერიოდი რომელიც ახლა აქ ირემიასთან არის განცხადებული, ეს ისტორიული რეალური მდგომარეობა, აი გაუსაძლესი მდგომარეობა. უკვე კარს მოდგა ნაბუქოდონოსორი. ცოტაც აი წკიპზია და მიწასთან გასწორდება. თელეს დიდებით შემკული ქალაქი. დავითის დროს ზეობას რო განიცდის და სოლომონი კიდე ამას გვირგვინს ადგამს. იერუსალიმი, რომელიც ეს აი ვიცი, ღმერთის ქალაქად არის მიჩნეული, ხო ასეთ წარმოდგენებს. ისრაელი გადაგვარებულ მდგომარეობაშია. და ელი 20 წლის განმავლობაში სამჯერ განიცდის შემოსვლას მტრებისას და აწიოკებას. და ასეთ მძიმე ისტორიულ მდგომარეობისას და ვითარებისას ღმერთი არი ვიწყებს თავისი საყვარელი ბუნებისა გამო ამერს. და ირემიას პირით ლაპარაკობს. ლაპარაკობს, მაგრამ ამას არავინ არ უსმენს. თუ უსმენს, საყვედურობენ და ბოლოს საკანშიც ჩააგდებენ. 31 თავი სწორედ და 32 საკანში არის ამ დროს ის ჩავარდნილი. ეს არის 100 წელი სედეკიასი მართველობის. ეს ყველაზე საშინელი მეფეს ისტორიული ფონი ახლავს ამ წიგს და
ღმერთის როგორი სიყვარულია, მე აი კუიწება 31 32 თავი და შემდეგ ნუგეში და ის ცნობილი მუხლები ამ თავის 31 თავის 31 12 13 არის უნიკალური ახალი აღთქმა. ახალი აღთქმას აუქმებს ძველს, იმიტომ რომ მას მე რაც ეგვიპტიდან გამოიყვანა მამებმა დაარღვიეს ეს. ღმერთის სიყვარული დარჩა ამერის მიმართ, ეს სიყვარული, იმიტომ რომ სიყვარულია. ამათმა დაარღვიეს. ამიტომ ვერ შეასრულეს რა, იდგება ახალი აღთქმა ისრაელერთან, დაყვეთ ისრაელერთან იმ 10 შტოსთან დაკარგვა. ესე იგი ამ აღთქმაში ისრაელიერი არ არის მარტო ერთი შტო ნახევარი. შესაბამისად ეს კონკრეტულად ამასთან აღთქმას დებს და ამ სიტყვას ის არ გადადის. სიტყვა დადებული, მას სიტყვა არ გაუტეხია, ხალხმა გატეხა. ამიტომ გაუქმდა ხელშეკრულება, იმიტომ რომ მათ დაარღვიეს ღმერთს არა, მაგრამ ღმერთის სიყვარულს ამტკიცებს ახალი აღთქმით, ისევ აგრძელებს კავშირს ეს ვიდრე დღემდე. ეს კავშირი დადებული და ისრაელელი დღესაც სავალალო მდგომარეობაში. დღეს ისრაელი კი დაბრუნდა იქ აღდგა, მაგრამ ღმერთი არ დააბრუნა ღმერთი ისრაელმა. იქ ქრისტიანებსაც დღესაც აი ამჟამინდელი ისრაელი ქრისტიანებს დაზდევს. უცნაურია ხო? ასე რომ ამათ წინ ელოდებათ მთელი რიგი რაღაცეები. ძალიან აქტუალურია ისრაელისთვის, მაინც ირემიას წიგნი. ისაია. საერთოდ ყველაფერი აქტუალურია დღევანდელი ისრაელისათვის ძველი აქვთ, მაგრამ კითხულობენ ის სხვა რაღაცებში გადაცვიდნენ ისინი კაბალისტიკა და ათასი სულელეებია ხო? პარადოქსია. ესე იგი რატომ და უყვარდა ეს ღმერთს? ერთი რომელიც ნახე პირდაპირ ჯვარზე გააკრეს რა იესო ქრისტე. არა და უყვარს. იმიტომ კი არის ისინი იმსახურებენ ამას. თავად ღმერთია მასეთი თვისების მატარებელი. სიყვარულია ღმერთი. ხდა ღმერთი ატარებს თავის თავში ეს სიყვარული. ჩვენზე არ არის დამოკიდებული. აი ამას როგორ აიგებს ადამიანი, როგორ არის ის გვეძებს ჩვენ. მას არ უყვარს ცოდვა, ცოდვილი ბუნება რო უყვარდეს მას, მაშინ გამოსყიდვას რა აზრი აქვს? არ ჩვენზე გიждდება უჩვენეთაც კარგა, მაგრამ ჩვენ კარგავთ. ჩვენ კარგავთ სიცოცხლეს თუ მასთან არ ვიქნებით. თუ ჩვენ მას თავშორდებით, ჩვენ აგვაქვს პრობლემა. ამიტომ ის სიყვარული, რომელიც სიყვარულის მატარებელი თავად ღმერთია, ეს მოდის ამ სამყაროში, მაგრამ მას როგორ ექცევიან? ამას არაფერი არ დაკლებია. ჯვარზე გაკვრით იესო ქრისტეს, არაფერი არ დაკლებია. იმას სიყვარული არ დაუკარგია. სიყვარული რასაც ატარებს ამ სიყვარულს, ეს არ არის დამოკიდებული რომელიმე ადამიანებზე, თორე გაგიჟდები. როცა შენ შეყვარებული ხარ ადამიანზე, ადამიანური კატეგორიებით რომ მიჯელოთ და ის ესე ექცევა, იცი რა ცუდად ხარ, უკვე ამოირეცხავ მის სიყვარულს. ზეგ მეორე ადამიანი ჩვენ გვაკარგინებს სიყვარულს, იმიტომ რომ ის იმ ადამიანიდან არის ჩემში შემოსული და როცა ის საწინააღმდეგოდ იქცევა, მე უკვე მეც იღება ვიტყვი, აღარ მიყვარხარ. ხო, ფილმებში მაგისვენიათ. უყვარდა არ უყვარს. უყვარდა ანდრეი ბოლკონსკი ნატაში რასტოვას და მას მე როცა ანატოლი კურაგინი შეხვდა ეს მექალთანე და მამაძაღლი კაცი, ვერ დღეში გადაიყვარა ეს. გადასარევია პირდაპირ. ისე რომ სულტუინი დაკარგა. ახედა იმიტომ რომ ის ერთი მეორეთი შეიცვალა. და ის თვითონ ნატაშა სიყვარულს ვერ ატარებს, ეს ღმერთი არ არის. ხვდებით? ღმერთი ეს არ განვიხილოთ, ჩვენი ადამიანური ბუნების ღმერთს ვერ განვიხილავთ. ამიტომ ღმერთის სიყვარულიან დააკვირდით და აი ნახეთ სამყაროც როგორია. ზოგი ჩვენ კარგავთ. ის არაფერს არ კარგავს. ჩვენი დაკარგვით თუ მანაც დაკარგა ის სიყვარული ჩვენზე ყოფილა დამოკიდებული. ამიტომ ნახეთ რა არის დაყენებული დღის ეს რგში? ჩვენ არ დავკარგოთ ღმერთის სიყვარული, ჩვენ უნდა გვიყვარდეს იგი. იგი უჩვენოთაც მაგრათ არის. ეს ხდება მხოლოდ იმით, როცა კავშირი მაქვს მასთან. ისე კავშირი თუ გაწყდა, ჩემში აღარ არის სიყვარული. ღვთაებრივი სიყვარული შეიცვალა წუთი სოფლის, მშვენიერი სიყვარულით, რომელიც იცვლება. იმის დამიხედვით, რა ხასიათზე ვარ, რა განწყობაზე ვარ და ვინ როგორ არის. ასე არ არის დღეს, ეს მშვენიერ რაღაცა ხორციელ ეროტიული სიყვარული სოფლიოში და სულ სხვა არის ღვთაებრივი სიყვარული. ამიტომ ჩვენ უნდა მოიპოვოთ ღვთაებრივი სიყვარული და ამის ქადაგებაა ბიბლიაში, სხვა კი არაფერი არ არის. ხო, ყველას მიდრეკილება აქვს სიყვარულისკენ. ხო, ძვირფასი რამეა ეს გძნობა. მაგრამ სატანამ ნახეთ როგორ დაამახინჯა ესა, შემოატრელა და აქცენტი წუთი სოფელზე დასვა. მიწაზე, მოვლენებზე, გმირებზე. ჩვენ ყველა გვიყვარს ღმერთის გარდა. და ის ყველა ჩვენ გადის დრო და ტკივილს გვაყენებს. ის ვინც ჩვენ შევიყვარეთ, ძალიან დიდი ტკივილი მოგცა. ნატაშა რასტოვამ როცა გაიგო, რომ ანატოლი კურაგინი სადღაც პოლონეთში ცოლთან კავშირში ყოფილა და რაღაცა ძალიან ცუდად გახდა. მოვლენები დააცვა, ეს ომი და მშვიდობიდან არის, მაინც გაგახსენებს რაღაცებს ხანდახან კარგი ინფორმაცია რომ მოგაწოდოთ და თან გარკვეულ აგიტაციასაც ვეწევი ლიტერატურული იმაშიც ვისწავლოთ რაღაცა წავიკითხოთ ხო? ხო და ძალიან იმოქმედა მასზე,
რომ მოვლენებს დაასწორდა წინ და წინ ანდრეი ბოლკონსკის დაუტოვა ის წერილი, რომ უკვე წვეთ კავშირს, ის დანიშნული იყო ძალიან ისე ოფიციალურად არა ისე და ლათავისუფლებო. და რას წარმოიდგენდა, რომ ის მის მეორედ არჩეული მისი ანატოლი კურაგენი ასეთი ვიგინდა რა იყო, ამას საშინელი დარტყმა განიცადა. და იმჟამინდელ იმ ზეპურ საზოგადოებაში ასეთი რამე მიუღებელი იყო და იმ სიამაყეს, რომელიც სიამაყესაც ანდრეი ბოლკონსკი ატარებდა, აღარ გაიკარა ეს ნატაშა როსტოვა. არა დაარფელი არ დაუშავები ამას, არც მოტაცება შედგა, არც სექსუალური კავშირი, არც კოცნა არაფერი. მაგრამ ეს უკვე ეს შეირხა, როგორ ეს ფიქრით მეღალატე, შენ ხო დამპირდი ერთი წელი და დალოდება. ვერ მოითმინა ნატაშამ ერთი წელი. ესეთი ადამიანის ბურება ძალიან ცუდად იყო, როცა ეს გაიგო და ანატოლი კურაგენი მეორე დღეს როელოდა არ გამოჩნდა. და ცუდად ყოფნა აქედან არის. ესე იგი, რაც ჩემში შემოვიდა, ის რო წავიდა, მე ცუდად ვარ, შეიძლება თავი მოვკლა. ღმერთი ესეთი არ არის. ღმერთში არ შედის ჩემი პიროვნება, სიყვარული. ის უჩემოთაც არის, მაგრამ მაშინ მე როგორც ასეთი ადამიანს რა ვითარებაში ვარ. აი ჩვენთვის არის ღმერთის სიყვარული. ესე იგი, ხო სიყვარულზეა. თან მითითება ის კი არის, რომ ღმერთს უნდა უყვარდეს ადამიანები. შემოვატერავთ ესე, ადამიანს უნდა უყვარდეს ღმერთი. ესე ვარ გაჩენილი ადამსა და ევას ბოლომდე უნდა ყარებოდა ღმერთ ამ სიყვარულს, არასოდეს არ უნდა მოშორებოდნენ ისინი. მოშორდნენ რა ამ სიყვარულს. დააკვირდით ღმერთმა რომ შექმნა ეს. არა მეტები ეს ადამიანები ჯოჯოხეთისთვის და იმ ხელა აქტს აქვს ადგილი, რომ ამას ძალიან ბევრი ვერ გაიგებს. ეს აქტი არის გამოსყიდო. განსხეულება იესო ქრისტეს ღმერთისა ამ საზოგადოებაში, ამ პლანეტაზე ცოდვად დაცემს, სადაც არავის სიყვარული არ აქვს. აი არავის. ხოძნელია იყოთ საზოგადოებაში, გარემოში და გრძნობდეთ, რომ არავის არ უყვარხართ. და ამავე დროს თქვენ, როცა ამას გაიგებთ, რომ არავის არ უყვარხართ, ამას ვერ გაუძლებთ. იესო ქრისტე მიცოდა, რომ არავის არ უყვარს და იცდელებდა, რატო? თვითონ იყო სიყვარული. მამე და ეს, აი ეს გადაატანებს. ისე ხო იცოდა, რომ სულ ყველა მოღალატა. წინ და წინ იცოდა. ხო გახსოვთ ეგა? არც გიფიქრათ, რომ აი ესეთი მასშტაბებით რომ შევიდეთ და საერთოდ სიყვარულის ბუნებაზეც რომ ვიფიქროთ, რა არის და როგორ არის და რატომ არის ეს წიგნი სიყვარულის წიგნი და სიყვარულის წყარო ღმერთი რო არის? აი ზუსტად ეს არის. აი ირემიას თავებშიც განცხადებული და თვითონ რა სიყვარულია, როცა ისრაელს ნახეთ რა შეונה. მე ამის დამამტკიცებლად ირემიას ეუბნება, ასეთ ვითარებაში შეიძლება ქვეყანა ინგრევა თავზე ყველანაირად ყო და ეუბნება ნათესავიდან შენი იმიდან იყიდე ნაკვეთი მიწა მინდორი. ხე რამ ხელერ წმენა ნუგეში რომ დაბრუნდებით თქვენ აქ. ისრაელს მიმართავს კამიგეთ, თორე კონკრეტული ირემია იცი თქვენ ეგვიპტეში უკვე ჩაქოლეს იქა ხო? ია რა იყიდე. ეს ხომ ერთგვარი წინასწარმეტყველური ილუსტრაცია არის. და წმენა ის ვინც ამას ხედავდა ან უსმენდა ხונה დაეჯერებინა რომ ეს ღმერთს როგორი სიყვარულია გამერის რომელიც არ იმსახურებს ამ სიყვარულს. იმიტომ რომ თვისებაა ღმერთის სიყვარული და არა ისრაელი ზე არ არის დამოკიდებული, იმიტომ რომ ესენი არ იმსახურებენ. აი რო სწავლობთ ამას. და 31 32 თავები რომელსაც დღეს ესე განეხილათ სწორედ ამას გვიყვება. 32 თავში უკვე ეს ჩაგდებულია საკანში და უკვე კარზეა მომდგარი ნაბუქოდონოსორი. ცოტაც და ყველაფერი მიწასთან გასწორდება, მაგრამ რამ ხელა ნუგეში არის. ამადრო საქარი განცხადებული 1000-წლიანი ბედნიერი ხანა დედამიწაზე. იესოს წინამძღოლობით, როცა მეორეთ მოსვლა, გარეთ ესეც ნაწინასწარმეტყველები ხო 1000-წლიანი პერიოდიც. თორე ახლა ეს სავალალო მდგომარეობაშია, დავითის ტახტმა არსებობა შეწყვიტა, დაამთავრდა ეს უკანასკნელი მეფე სედეკია. ამით ამთავრებს და დამთავრდა. და მას სად არის დაპირებული აღთქმა, რომ ტახტზე მემკვიდრე ყოველთვის იქნება? ეს არის იესო ქრისტე. აქედან უკვე იწყება ისრაელი ერის როგორც სახელმწიფო, სახელმწიფოსი დიდი ტრაგედიები და ამასაც თვალყურს ვადევნებთ. მერე შემდეგ წყდება მალაქია და იოანემდე და აღარაფერი ინფორმაცია აღარ არის. ამას ავსებენ წარმოდგენებით, ოკულტისტები, რელიგიისტები და 1000 მითები და ფანტაზიები აპოკრიფული ლიტერატურად დაიყარა. და დღეს ახლა წარმოიდგინეთ, ისრაელიერსაც არ ელაპარაკება ღმერთი. საერთოდ ისრაელიერი ღმერთს მოწყვეტილია რო იცოდეთ, იმიტომ რომ ბიბლია ამათვის არ არის საკითხავი წიგნი.
ახალი აღთქმას არ ცნობენ, იესო ქრისტეს არ იღებენ, თორა აიღეს, უ გადაამუშავეს. სულ სხვა რაღაცა მოთარგმნეს და მისტიციზმით დაიწყეს ინტერპრეტაციები, კაბალიზმი, ათასი სექტები შექმნეს, თავისი წესებით ცოტა იქიდან აიღეს, ცოტა აქიდან, კულულები თეფშებით დადიან, რაღაც დღესასწაული არიან გრიალ-გრიალში. და როგორც ლიტერატურა, რელიგიური ლიტერატურა, ესე დაიტოვეს ეს მოსე და მათი ღმერთი ისევ მოსეა. იესო ქრისტე კი აღარ არის მიღებული. იქ ხალხი დააბრუნდა, მაგრამ ღმერთი არ დააბრუნეს. პარადოქსია. ამიტომ აქ პრობლემა ისრაელს. ახლა ჩვენი პრობლემა რა არის? ჩვენი ქრისტიანული სამყარო იგულისხმება, რომელმაც თვითონ ქრისტე მივიღეთ ევროპა, ამერიკა, საქართველო. ისრაელს რო თავი დავანებოთ. ახლა თუ ისრაელი არის ამ მდგომარეობაში, მით უმეტეს ჩვენ რა სავალალო მდგომარეობაში ვართ. ჩვენი ქრისტიანობა ახლა ეს ქრისტიანობა ხალხო. ჩვენ ქრისტე მიღებული გვაქვს. ისრაელმა არ მიიღო, ისრაელმა. ამათ პირდაპირ გაგებით, აი ბიოლოგიურად, გენეტიკურად ჩაწერილია. და ჩვენ კიდე ვტრაბახობთ, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ. არალელზე ამ დეფექტიანი მღვდელების გადამკიდე წმინდა მამებს გვახსენებენ სულ და იესო ქრისტეს არავის არ აქვს წარმოდგენა ისეთი, როგორც პავლეს ჰქონდა. ამიტომ ვართ ამ დღეში. აბა გადახედეთ, რითი ხელმძღვანელობენ. წმინდა მამები, თორეული გარდაცვლილი მამები, ახლახან გარდაცვლილი გაბრიელები, აღორძინებული შარლატანები, ვიღაცა ნარიმანები, მუნჯი ნიკოლოზები, აქეთ განწესებული თეოლოგები, კათედრაზე შესკუპებული და გაუთავებლად ბოდავენ. გაუთავებლად. რა განსხვავება არის რომ? შერეული აქვს ყველაფერი. მათ არ აქვს სწორი წარმოდგენა. ღმერთზე, იმიტომ რომ ღმერთს არ იცნობენ. ცნობა კი ღმერთთან მხოლოდ ამ წიგნით არის შესაძლებელი და არაფერი სხვა. და ეს წიგნი კი აუცილებლად უნდა იცოდე. თუ გინდა ღმერთთან კონტაქტი, სხვანაირად არ ხდება. შესაბამისად, არის საქართველოს ეს წიგნი დავიწყებული? ფიზიკურად არსებობს, მაგრამ ეს არ არის 100%-იანი რწმენის წიგნი. უტომა შეურიო სხვადასხვა წარმოდგენები, мама პაპები, სამშობლო, ის და გამოიყენო იესო ქრისტე. ზუსტად ამას იყენებს ისრაელიერი და აქ არის ეს იერუსალიმი, ტაძარია, რაც დაგვაკლებს მტერიო, ჰერიბიჭო, ჰერიო და აკლო. და აი ეს ამ გზაზე დგას. დიდებული წინასწარმეტყველება არის ჩემოკარგებო აი 31 თავში ჩადებული, რომელიც ჩვენს მიმართაც არის ნათქვამი ქრისტიანებზე. ასმერე რაც იესო ქრისტე ჯვარზე გავიდა და ეს ცოდვილი მსოფლიო ცოდვილი ბუნება გამოისყიდა, ახლა არჩევანი ჩვენზეა დამოკიდებული. მივიღეთ ამას ჩვენ მხსნელად თუ ისევ გავაგზელებთ რელიგიაში ცხოვრებას, მოდლებთან წანწას და ათასნარი ფოკუსებს გავასაღებთ როგორც წმინდა საშუალებებს. აი ცეცხლის ჩამოტანა და ასე შემდეგ. ამიტომ არჩევანი ჩვენზეა დამოკიდებული, ჩემო კარგებო. ჩვენი ღმერთთან ურთიერთ ვან წიგნის მეშვეობით არის. არც რიტუალებზე ხარ დამარი. შეასრულეთ რამდენიც გინდათ. აი არეთ რამდენიც გინდათ ყველთან. იარეთ და იყავით ამ ახსარებებში. ითხარეთ ეს კოვზები. არაფერი არ გამოვა. თუ თქვენ არ იცნობთ ღმერთს, არ გამოგეცხადებათ. ხო და თქვენი ეგზალტაციური მდგომარეობა სატანა კარგად გაითვალისწინებს და ის შემოგაპარებთ თავის ფსევდო წარმოდგენებს, დაგაჯერებთ რომ თქვენ სიზმარში ღმერთი ნახეთ. ხო ზუსტად ესე იყო საქართველოსი ამ გავლილი 30 წლის მანძილზე. სიზმრების კორიანტელი იყო მან და ათასნაირი რაღაცა პარალელზე, ათასნაირი ოკულტისტური წარმოდგენები, ხირომანტია, მკითხაობა, ასტროლოგია ძალიან პოპულარულია ცაგარელი თავისი უტვინო თავითა და სისულელეებით და ისეა საზოგადოებაში მიღებული. თითქოს ეს არის 21 საუკუნის წინასწარმეტყველი. ასე არის ეს ლელა კაკულია, ხახნო რელიგიური თვალსაზრისით არის ბაბილონი საქართველო. და ამიტომ არის ჩვენ გამოვალ მდგომარეობაში ვართ. თუ გჯერათ ღმერთი როგორც რეალობა, მაშინ ის მართავს ყველაფერს და ვინც იმასთან არ არის სწორი ურთიერთობაში, მისი ცხოვრება არასოდეს არ გასწორდება. როგორც ინდივიდუალურად, ისე საზოგადოებრივად და ისე სახელმწიფო დონეზე. აი ამ რეალობაში ვართ მსოფლიო დღეს. რელიგიაში გადავბარგდით. მსოფლიო რელიგიური გახდა და ქრისტე სახეთვისებები წაართვეს ღმერთს და ერთი აბსტრაქტულ რელიგიურ პიროვნებად დასახეს და ყველა ადამიანებს მიაღებინეს აი ესეთი პოსტმოდერნისტული რწმენა მსოფლიოში. და ამას რა მოყვება? აპოკალიფსი გვეუბნება ჩემო კარგებო. ამიტომ ტექსტი შევისწავლოთ, ყავა ანალიზოთ და ღმერთთან ჩვენი ურთიერთობა ამ წიგნის მეშვეობით დავამყაროთ. ახლა აღარ გავაგრძელებ ტექსტი, წავიკითხოთ 31-მდე, 32-მდე თავები და შეუდგეთ აი ამის გულდასმით შესწავლა შეფისებას, რათა ამ კითხვის პროცესში ღმერთი ჩვენთან კონტაქტში არის. დიდი მადლობა მოსმენისათვის და გადავდივართ ტექსტის მოსმენას. 31-მდე, 32-მდე თავი.
თავი 31-ე. იმ დროს ამბობს უფალი. მე ვიქნები ისრაელის ყველა ტომის ღმერთი და ისინი იქნებიან ჩემი ხალხი. ასე ამბობს უფალი. უდაბნოში პოვა წყალობა მახლს გადარჩენილმა ხალხმა. მოვდივარ, რათა ისრაელი დავამშვიდო. შორიდან მეჩვენა უფალი, მითხრა. სამუდამო სიყვარულით შეგიყვარე ისრაელ. ამის გამო მიგიახლოვე წყალობით. კვლავ აგაშენებ და აშენდები, ქალწულო ისრაელისა. ისევ მოირთვები შენი ბობღნით და გამოხვალ მოზე იმ მოცეკვავეებში. ისევ გააშენებ ვენახებს სამარიის მთებში. დარგავენ დამრგველნი და მოიმკიან. ნედან დადგება დღე და დაიძახებენ გუშაგნი ეფრემის მთაზე. ადექით დავიდეთ სიონზე უფალთან, ჩვენს ღმერთთან. ასე ამბობს უფალი. სიხარულით უმღერეთ იაკობს და შემოსძახეთ ხალხთა წინამძღოს. გამოაცხადეთ, შეაქეთ და უთხარით. შენი ხსენი უფალო, შენი ხალხი, ნარჩენი ისრაელისა. აჰა, მომყავს ისინი ჩრდილოეთის ქვეყნიდან. დედამიწის კიდეებიდან შევკრებ მათ. ბრმა და კოჭლი, ფეხმძიმე და მშობიარე, მათთან ერთად იქნებიან. დიდი კრებული დაბრუნდება. ქვითინით მოვლენ და წყალობა შემევედრებიან. წარბუწყვების სწორი ბილიკით წყლის ნაკადულებისკენ. არ წაიბორძიკებენ, რადგან მამა ვარ ისრაელისთვის. ეფრემი კი პირმშოა ჩემი. ისმინეთ, ამბობს უფალი ხალხებო. აუწყეთ შორეულ კუნძულებს და უთხარით. გამფანტველი ისრაელისა, ისევ შეაგროვებს მას და ისე დაიფარავს, როგორც მწყემსი თავის ფარას. რადგან უფალი გამოისყიდის იაკობს, იხსნის მასზე ძლიერის ხელიდან. მოვლენ და ხმამაღლა შესძახებენ სიონის სიმაღლეებზე. უფლის სიკეთეზე იყიჟინებენ. მარცვლეულზე და მაჭარზე. ზეცზე და ცხვარძროხის მონაგებზე. და იქნება მათი სული. მორწყული ბაღივით და აღარასოდეს დანაღვლიანდებიან. მაშინ მოილხენს ქალწული მოცეკვავეთა დასში. ჭაბუკნი და მოხუცნი ერთად გაიხარებენ. სიხარულად ვუქცევ გლოვას და ვანუგეშებ. გავამხიარულებ. წუხარებას დავავიწყებ. მღვდელთა სულებს ცხიმით დავანაღრებ და ჩემი ხალხი ჩემი სიკეთით გაწყება, ამბობს უფალი. ასე ამბობს უფალი. ხმა გაისმა რამაში. გოდება და მწარე ქვითინი. რახელი დასტირის თავის შვილებს. უარს ამბობს ნუგეშზე, ვინაიდან აღარ არიან მისი შვილები. ასე ამბობს უფალი. თავი შეიკავე ტირილისგან. ნუღარ გდის ცრემლი რადგან. საზღაური აქვს შენს ნაშრომს, ამბობს უფალი. დაბრუნდები ამ მტრის ქვეყნიდან. არის იმედი შენი მომავლისა, ამბობს უფალი. დაგიბრუნდებიან შენი ძენი ტყვეობიდან. ნამდვილად გავიგონე ეფრემის წუხილი. შენ დამსაჯე და დასჯილი ვარ, როგორც მოურჯულებელი მოზვერი. დამაბრუნე და დაბრუნდები, რადგან შენ ახარ უფალი, ჩემი ღმერთი. მოვბრუნდი და მოვინანიე მას შემდეგ, რაც მივხვდი და კერძე ვიცემდი ხელს. შემრცხვა და დამცირდი, რადგან ჩემი სიყმაწვილის სირცხვილი მიტარებია. განაჩემი ძვირფასი ძი არ არის ეფრემი, საყვარელი შვილი. რამდენჯერაც გამახსენდება, სიყვარულით თვალწინ მიდგება. ამიტომაც შფოთავს ჩემი შინაგანი მასზე და შევიწყალებ, ამბობს უფალი. აღმართე ბუძები, განალაგე გზის მაჩვენებლები. გული დაუდე და დაუკვირდი გზას, რომლითაც დადიხარ. დაბრუნდი ქალწულო ისრაელისა, დაუბრუნდი შენს ქალაქებს. როდემდე იხეტიალებ განდგომილო ასულო? უფალმა ახალი რამ მოიტანა ქვეყანაზე. დიაცი დაუწყებს დევნას მამაკაცს. ასე ამბობს ცაბაოთ უფალი ისრაელის ღმერთი. კვლავ იტყვიან ამ სიტყვებს იუდას ქვეყანასა და მის ქალაქებში, როცა ტყვეობიდან მობრუნდებიან. უფალმა გაკურთხოს სამკვიდრებელო სიმართლისა, წმიდა მთაო. კვლავ ერთად დასახლდებიან იუდასა და ყველა მის ქალაქში მიწათმოქმედნი და მესაქონლენი, რადგან დავარწყულებ გადაღლილებს და განვაახლებ ყველა დამწუხრებულ სულს. ამაზე გამომეღვიძა და გავახილე თვალი. სასიამოვნო იყო ჩემი ძილი. აჰა, მუდის დღეები, ამბობს უფალი. დავთესავ ისრაელისა და იუდას სახლებში
ადამიანისა და საქონლის თესლს და როგორც ვფხიზლობდი მათზე რომ აღმომეფხრა, შემემუსრა, დამენგრია, მომესპოდა, გამენადგურებინა, ისევე ვიფხიზლებ რომ ავაშენო და დავრგო, ამბობს უფალი. იმ დღეებში აღარ იტყვიან მამებმა ჭამეს მკვახე ყურძენი და შვილებს კბილები მოეკვეთათო, რადგან თითეული თავისი ურჯულოებით მოკვდება. ვინც მკვახე ყურძენს შეჭამს, კბილებიც იმას მოეკვეთება. აჰა, მოდის დღეები, ამბობს უფალი, როცა ახალ აღთქმას დაუდებ ისრაელისა და იუდას სახლებს. არა ისეთ აღთქმას, რომელიც მათ მამებს დაუდე იმ დღეს, როცა ხელი მოუკიდე ეგვიპტის ქვეყნიდან გამოსაყვანად. აღთქმა, რომელიც დაარღვიეს. თუმცა ქმრობას ვუწევდი მათ, ამბობს უფალი. რადგან ასეთ აღთქმას დაუდებ ისრაელის სახლს იმ დღეების შემდეგ, აცხადებს უფალი. შინაგანში ჩაუდებ მათ ჩემს რჯულს და გულებზე დავუწერ. მე ვიქნები მათი ღმერთი და ისინი ჩემი ხალხი იქნებიან. და აღარ ასწავლის თითეული თავის მოყვას და თითეული თავის ძმას, შეიცანი უფალიო, რადგან დიდიდან პატარამდე ყველა შემიცნობს, ამბობს უფალი. რადგან ვაპატიებ მათ ურჯულოებას და აღარ გავიხსენებ მათ ცოდვებს. ასე ამბობს უფალი, რომელიც მზეს იძლევა დღის გასანათებლად და მთვარესა და ვარსკვლავებს უბრძანებს ღამე გაანათონ, რომელიც ისე აღელვებს ზღვას, რომ ღრიალებენ მისი ტალღები. ძალთა უფალია მისი სახელი. თუ გაუქმდება ეს წესი ჩემს წინაში, ამბობს უფალი, მაშინ ისრაელის შთამომავლობად სამუდამოდ შეწყვეტს ხალხად ყოფნას ჩემს წინაში. ასე ამბობს უფალი. თუ გაიზომება ზემოთ ცადა, გამოიკვლება ქვემოთ დედამიწის საფუძვლები, მაშინ მეც შევიძულებ ისრაელის მთელ შთამომავლობას ყოველივე იმის გამო, რაც მათ ჩაიდინეს, ამბობს უფალი. აჰა, მოდის დღეები, ამბობს უფალი და კვლავ აუშენდება უფალს ქალაქი ხანანელის კოშკიდან კუთხის კარიბჭემდე. ზღვარი მისი შორს პირდაპირ გიპყათის ღარებამდე გადავა და გოყათისკენ მობრუნდება. გვამებისა და ფერფლის მთელი ხეობა, მთელი მინდორი კედრონის ნაკადულამდე, ცხენების კარიბჭის კუთხემდე აღმოსავლეთით წმიდა უფლისთვის არ აღმოიფხვრება და აღარასოდეს დაინგრევა. თავი 22. დაიყო სიტყვა უფლისგან იერემიას მიმართ იუდას მეფის, ციდკიაჰუს მეფობის 10 წელს. ეს იყო ნაბუქოდონოსორის მეფობის 18 წელი. ბაბილონის მეფის ლაშქარს იერუსალიმი ალყაში მოექცია, ხოლო იერემია წინასწარმეტყველი დამწყვდეული იყო საყარაულო ეზოში, რომელიც იუდას მეფის სახლთანაა. იუდას მეფემ ციდკიაჰუმ დაამწყვდია იგი. უთხრა, რატომ წინასწარმეტყველებ, ასე ამბობს უფალი, აჰა, ხელში ჩაუგდებ ამ ქალაქს ბაბილონის მეფეს და დაიპყრობსო. იუდას მეფე ციდკიაჰუ ხელიდან ვერ წაუა ქალდეველებს, ხელში ჩაუვარდება ბაბილონის მეფესო. პირისპირი ლაპარაკებენ და საკუთარი თვალებით შეხედავენ ერთმანეთსო. ციდკიაჰუს ბაბილონში წაეყვანს და იქ იქნება, ვიდრე მე არ მოვინახულებო, ამბობს უფალი. ქალდეველებს თუ შეებრძოლებით, დამარცხდებითო. თქვა იერემიამ, იყო უფლის სიტყვა ჩემდამი. აჰა, ხანამეელ შალუმის ძე, შენი ბიძაშვილი მოდის შენთან. უნდა გითხრას, იკიდე ჩემი მინდორი, ყანათოდ შირომ არის, რადგან გამოსყიდვის უფლების თანახმად შენ უნდა იყიდო. უფლის სიტყვის თანახმად მოვიდა საყარაულო ეზოში ხანამეელი, ჩემი ბიძაშვილი და მითხრა, იყიდე ჩემი მინდორი, ყანათოდ შირომ არის, ბენიამინის ქვეყანაში, რადგან მემკვიდრეობით გეკუთვნის, შენია გამოსყიდვის უფლება, იყიდე. მაშინ მივხვდი, რომ ეს უფლის სიტყვა იყო. ვიყიდე მინდორი ხანამეელისგან, ჩემი ბიძაშვილისგან, ყანათოდ შირომ არის. 17 შეკელი ვერცხლი მიუწონე, წერილში ჩავწერე, დაუბეჭდე, მოწმეებს დაუძახე და ფული სასწორით მიუწონე. ავიღე ნასყიდობის წერილი,
როგორც დაბეჭდილი, ასევე ღია ასლი, რომელშიც პირობები და წესები ეწერა. მივეცი ნასყიდობის წერილი ბარუხ ნერიას ძეს, მახსეიასის ძეს, ხანამეელის, ჩემი ბიძაშვილისა და ყველა მოწმის თვალწინ. ხელი რომ მოაწერეს ნასყიდობის წერილს და ყველა იუდეველის თვალწინ საყარაულო ეზოში რომ ისხნენ. მათი თანდასწრებით ვუბრძანე ბარუხს და ვუთხარი. ასე ამბობს საბაოთ უფალი, ისრაელის ღმერთი. აიღე ეს წერილები, ეს ნასყიდობის წერილი, დაბეჭდილიც და ღიაც, და თიხის ჭურჭელში ჩადე, რომ დიდხანს შეინახოს. რადგან ასე ამბობს საბაოთ უფალი, ისრაელის ღმერთი. სახლებს, მინდვრებსა და ვენახებს კვლავიყიდიან და გაყიდიან ამ ქვეყანაში. მას შემდეგ, რაც ნასყიდობის წერილი ბარუხ ნერიას ძეს მივაბარე, ასე ვილოცე უფლისადმი. ოჰ, უფალო ღმერთო, აჰა, შენ შექმენით სადა დედამიწა, შენი დიდი ძალითა და გაწვდილი მკლავით. შეუძლებელი არაფერია შენთვის. სიკეთეს უკეთებ ათასებს და შვილებს წიახშივე მიუზღავ მამების დანაშაულის გამო. ო, დიდო და ძლიერო ღმერთო, ცაბაოთ უფალია მისი სახელი. აღმატებულია განზრახვაში და დიდებულია საქმეებში. მისი თვალები ღია ადამიანის ძეთა გზების მიმართ, რათა თითოეულს თავისი გზებისა და ნამოქმედარის ნაყოფის მიხედვით მიუზღო. რომელმაც ნიშნები და სასწაულები მოახდინა ეგვიპტის ქვეყანაში და დღემდე ახდენს ისრაელში და ადამიანთა შორის და სახელი მოიხვეჭე დღეს რომ გაქვს. შენი ერი ისრაელი, შენ გამოიყვანე ეგვიპტის ქვეყნიდან ნიშნებითა და სასწაულებით, ძლიერი ხელით, გაწვდილი მკლავითა და დიდი შიშის ზარით, და მიეცი მათ ეს ქვეყანა, რომელზეც მათ მამებს შეფიცე რომ მისცემდი. ქვეყანა, რომელშიც რძე და თაფლი მოედინება. მოვიდნენ და დაიმკვიდრეს იგი, მაგრამ არ დაემორჩილნენ შენს ხმას. შენი რჯულით არიარეს, შენი ბრძანებები არ შეასრულეს. ამიტომ მოაწიე მათზე ყველა ეს უბედურება. აჰა, მიწაყრილები წამოიმართა ქალაქთან მის დასაპყრობად. მახვილით, შიმშილითა და შავი ჭირით აკლებული ქალაქი ხელში უვარდებათ ქალდეველებს, რომლებიც უტევენ მას. სრულდება შენი ნათქვამი. აჰა, შენ ცხედავ ამას. მაინც მითხარი, უფალო ღმერთო, ვერცხლითი კიდე მინდორი და მოწმეებს დაუძახეო. ქალაქი კი ქალდეველებს უბარდებათ ხელში. დაიყო უფლის სიტყვა იერემიას მიმართ. აჰა, მე ვარ უფალი, ყველა ხორციელის ღმერთი. განა არის რაიმე შეუძლებელი ჩემთვის. ამიტომ ასე ამბობს უფალი. აჰა, ხელში ჩავუგდებ ამ ქალაქს ქალდეველებს და ბაბილონის მეფე ნაბუქოდონოსორს. ის აიღებს მას. ქალდეველები ქალაქს რომ უტევენ, შემოიჭრებიან და ცეცხლს მისცემენ. სახლებიანად გადასწავენ მას, რომელთა ბანებზეც ბაყალს უკმევდნენ და საღვრელს უღვრიდნენ უცხო ღმერთებს ჩემს გასარისხებლად. რადგან სიყმაწვილიდან მე მხოლოდ ბოროტებას ჩადიოდნენ ჩემს თვალში ისრაელისა და იუდას ძენი, მხოლოდ მარისხებდნენ ისრაელის ძენი თავიანთი ხელის ნამუქმედარით, ამბობს უფალი. რადგან ჩემს რისხვად და ჩემს გულის წყრომად იყო ეს ქალაქი მისი აშენებიდან დღემდე, თავიდან მოვიშორებ ისრაელის ძეთა და იუდას ძეთა ყველა ბოროტების გამო, ჩემს განსარისხებლად რომ სჩადიოდნენ მათი მეფენი, მათი მთავრები, მათი მღვდლები და მათი წინასწარმეტყველები, იუდას კაცები და იერუსალიმის მცხოვრებნი. ზურგი მომაქციეს და არასახე. გათენებისთანავე ვასწავლიდი, მაგრამ მაინც არ შეისმინეს, არ მიიღეს დარიგება. თავიან ცისაძაგლებს იმ სახლში დგამდნენ, რომელიც ჩემი სახელით იწოდება, რათა შეებილძათ იგი. ბაყალის მაღლობებს აშენებდნენ ბენჰინომის ჭალაში, რათა ცეცხლში გაეტარებინათ მოლოქისთვის საკუთარი ძენი და ასული, რაც არ მიბრძანებია მათთვის. ფიქრადაც არ მომსვლია, რომ ასეთი სისაძაგლე გაეკეთებინათ და ცოდვაში შეეყვანათ იუდა. ამიტომ
ასე ამბობს უფალი. ისრაელის ღმერთი ამ ქალაქზე, რომელზეც თქვენ ამბობთ, მახვილის შიმშილისა და შავი ჭირის გამო გადაეცა ხელში ბაბილონის მეფესო. აჰა, მე შევკრებ მათ ყოველი ქვეყნიდან, რომლებშიც ჩემი რისხვით, გულისწყრომითა და დიდი მრისხანებით გავაძევე ისინი. დავაბრუნებ ამ ადგილზე და უსაფრთხოდ დავასახლებ. ჩემი ერი იქნებიან და მე მათი ღმერთი ვიქნები. ერთ გულს და ერთ გზას მივცემ მათ, რომ თავიანთ სასიკეთოდ და მათ შემდგომ თავიანთი შვილების სასიკეთოდ მუდამ ეშინოდეთ ჩემი. სამარადისო აღთქმას დავდებ მათთან, რომ ზურგს აღარ ვაქცევ და სიკეთით მოვექცევი. ჩემს შის ჩავუნერგავ გულებში, რომ აღარ განმიდგნენ. მათთვის სიკეთის ქმნაში გავიხარებ და ერთგულებით დავრგავ მათ ამ ქვეყანაში მთელი ჩემი გულითა და მთელი ჩემი სულით. რადგან ასე ამბობს უფალი, როგორც მოვოვლინე ამ ხალხს ყველა ეს დიდი უბედურება, ასევე მოუვლენ მათ ყველა იმ სიკეთეს, რასაც დავპირდი. მინდვრებს კვლავი ყიდიან ამ ქვეყანაში, რომელზეც ამბობთ გაუკაცრიელდა, კაცისა და მხეცის გარეშე დარჩა, ქალდეველებს ჩაუვარდათ ხელშიო. ვერცხლით იყიდიან კაცები მინდვრებს, ნასყიდობის წერილებს დაწერენ, დაბეჭდავენ და მუწმებს დაუძახებენ ბენიამინის ქვეყანაში, იერუსალიმის შემოგარენში, იუდას ქალაქებში, თისა და ბარის ქალაქებში და სამხრეთის ქალაქებში, რადგან მე აღუდგენ მათ ქონებას, ამბობს უფალი. მოგესალმებით. მადლობა უფალს დღევანდელი შეკრებისთვის. მამა, უფალო, მადლობა იმ სიყვარულისთვის, რომელსაც შენი წერილით გვემჟღავნებ, გვამხნევებ და გვამაგრებ ჩვენს ყოველდღიურ გზაზე. ჩვენი დღევანდელი ლოცვა გსურს გამოვხატოთ მესამოცე ფსალმუნში გაჟღერებული სიტყვებით. ისმინე უფალო ვედრება ჩემი, ყური მოაპყარ ჩემს ლოცვას. ქვეყნის კიდიდან შემოგაღადებ გუგათაგული, ჩემთვის მიუწვდომო კდეზე ამიყვანე. რადგან შეხარ ჩემი ფარველი, ძლიერი კოშკი მტრისგან დამცველი. სამარადისო დამამკვიდრე შენ სკარბებში, შენს ფრთებქვეშ შევაფარებ თავს. რადგან შენ ღმერთო, ისმინე ჩემი აღთქმანი, შემომეცი შენი სახელის მოშიშთა სამკვიდრო. დღეები გაუმრავლე მეფის სიცოცხლეს, წლები მისი იყოს თაობიდან თაობამდე. დაე იჯდეს ის ტახტზე მარად ღვთის წინაშე, ფარადეს მას წყალობა და ჭეშმარიტება. ასე ვუმღერ შენ სახელს უკუნისამდე, დღითი დღე შევისრულებ ჩემს აღთქმებს. დაე იყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე, და საუკუნო დიდოს შენმა წმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სული წმინდაში. ამინ. მადლობთ. მოგესალმებით. იერემია წინასწარმეტყველის 31-მდე 32-მდე თავებში საკუთარი სახელებია. იერემია ნიშნავს უფალია ჩემი აღორძინება, უფლის მიერ ამაღლებული. ისრაელი, ღმერთთან ერთად გამარჯვებელი. სამარია ითარგმნება როგორც სადარაჯო კოშკი, ეფრემი ორმაგად ნაყოფიერი, სიონი ციხესიმაგრე, იაკობი გამომძევებელი, ფეხის დამდები ცბიერი მატყუარა, რამა მაღალ ადგილს ნიშნავს, რახელი ითარგმნება როგორც დედალი ცხვარი, იუდა განდიდებული, ქებული და იყოს ის ქებული, კედრონი სიბნელით სავსე, ციდკიაჰუ უფალი სამართლიანია, ბაბილონი ღმერთების კარიბჭე, იერუსალიმი მშვიდობის ქალაქი, მშვიდობის უფლობა, ხანამეელი მადლი, რომელიც უფლისგან მოდის, შალუმი საზღაური შურისძიება, ყანათოთი ლოცვებზე პასუხი, ბენიამინი ძე ჩემი მარჯვენისა, ბარუქი დალოცვილი კურთხეული, ნერია ითარგმნება როგორც უფლის ლამპარი, მეხსეია უფალი თავშესაფარია, ბაყალი ითარგმნება როგორც ბატონი, ბენჰიმონი ჰინომისენი და მოლექი ნიშნავს სიტყვას მეფეს. 31-მდე თავი არის იმ ნუგეშის გაგრძელება, რომელიც 20-ე თავით დაიწყო იერემიას წიგში. თუ გავიხსენებთ ამ წიგნის პირველ თავის მეოთხე მეათე მუხს, ასეთი რამ წერია იქ: იცოდე, მე დღეს დაგაყენე შენ ხალხებსა და სამეფოებზე, მიმართ აღმერთმა იერემიას, რათა აღმოფხვრა და შემუსრო, მოსპო და დაანგრიო, ააშენო და დარგო.
გამოდის რომ აქამდე 21 თავამდე იერემია რასაც საუბრობდა იყო ძირითადად გაჟღენთილი უფლის სამსჯავროთი იმის გამოცხადებით თუ რას იმსახურებდნენ ისინი თავიანთი განდგომილების გამო მათ კერთა ყანისცემლობას ძირს უთხრიდა იერემია თავისი ქადაგებით და მხილებით ანგრევდა და სპობდა იმას რასაც ისინი ეყრდნობოდნენ თავიანთ იმედებში მუსრავდა მათ დასაყრდენს მაგრამ აგერ 21 თავიდან იწყება და 31-ში ასე ლამაზად გრძელდება ის რაც ღმერთს ჩაფიქრებული ჰქონდა იერემიასთვის გაენდოდა მერე ჩვენც გაგვეგო თუ როგორ უნდა აღშენდეს სული ღმერთზე მინდობილისა და როგორ უნდა დაინერგოს იგი ღვთის ჭეშმარიტ რწმენაში ასე რომ ასეთ აშენებაზე და დანერგვაზე არის ეს 21 თავი და მისი გაგრძელებაც მიაქციეთ ყურადღება პირველ მხში გაჟერებული იმ სიტყვას რომ მე ვიქნები ისრაელის ყველა ტომის ღმერთიო ამ პერიოდისთვის ესესაა და უნდა იუდა სამეფოც დაემხოს 10 ტომი 10 შტო უკვე გადასახლებულია კაიხანია და აითქვიფთენ ისინი ასირიელებთან დაკარგეს თავიანთი იდენტობა აღარ ითვლებიან იუდაველებად ებრაელებად არამედ გახდნენ სამარიელები არმართები ჰიბრიდები მაგრამ ღმერთი ეუბნება რომ მე ვიქნები ისრაელის ყველა ტომის ღმერთი და ისინი იქნებიან ჩემი ხალხიო ასე ამბობს უფალი უდაბნოში ხპოვა წყალობა მახვილს გადარჩენილმა ხალხმა მოვდივარ რათა ისრაელი დავამშვიდო აი მხსენებით რომ უდაბნოში ხპოვა მან წყალობაო იერემი ამას რა ხსენებდა მსმენელებს გაახსენდებოდათ ისინი მათი წინაპრები უდაბნოში რომ დაეხეტებოდნენ 40 წლის განმავლობაში და იქ ღმერთმა მათ წყალობით შეხედა და ბოლოს აღთქმულ ქვეყანაში შეიყვანა ეგვიპტელთა მახვილისგან გადაარჩინა ებრაელობა როცა გამოიყვანა მონობის უღელიდან და ახლაც მათ ჰპირდება რომ სასწაულებს მოიმოქმედებდა და მათ დაიხსნიდა ოღონდ მანამდე მათ რაც დაიმსახურეთ კერპტა კონსომობის გამო ის უნდა ეწუნიათ გადასახლება მათთვის ნოყოფლიყო როგორც მწარე წამალი მაგრამ ამ თავში იერემიას პირით ერთი მათ ანუ გეშებს დაეუბნება ნუ გეშინიათ მე უკვე გზაში ვარ მოვდივარ რათა ისრაელი დავამშვიდო როშა უკვდეთ სიტყვას ისრაელს და რასაც ნიშნავს ხომ თქვით რომ ეს არის ღმერთთან ერთად გამარჯვებული კიდევ ერთი თარგმანი არის ღმერთის თავადი არა გვერიოს ეს ამ ქვეყნიერების წუთისოფლის თავადთან რომელიც არის ეშმაკი და სატანა რომელიც ცდილობს რომ რაც შეიძლება მეტი ცოდვილის სული დაუპოს და ჯოჯოხეთისკენ უბიძგოს მაგრამ მოდის მესია უკვე მეორედ მოდის გზაშია და ამბობს ჩვენს გვეუბნება მოვედი რათა დაგამშვიდოთ და აქ ისრაელინებში ჩვენც მოვიაზრებით იმიტომ რომ ვიცხოვრობს ისრაელში ისრაელი ხომ იუდეველთა ქვეყანაა ხოლო იუდეველი ვინაა ეს წერია რომაელთა მეორე თავის ბოლოში იუდეველი ისაა ვინც შინაგანად არის და წინანდა ცვეთილობა ისაა რაც გულით არის სულში და რასოში ასე რომ თუ ძოლახმაში წავიკითხავთ იმას რაც ისრაელს ეხება პირდაპირ გაგებით ის ნამდვილად ისრაელს ეხება აქ მეტაფორა არ იგულისხმება პირველ რიგში იგულისხმება კონკრეტული ერი და იქ მცხოვრები ხალხი იერემიას დროს იქ დასახლებული ებრაელობა მაგრამ გადატანით მნიშვნელობითაც ღმერთი ახლა ჩვენს მოგმართავს და გვეუბნება თუ იქნებით თქვენ ღმერთთან ერთად გამარჯვებულები თქვენ გახდებით ღვთის თავადის ძეღვთისას ოჯახის წევრები და თქვენს ღმერთი გაგამარჯვებინებთო ერთი თარგმანი მოვიძიე კიდევ ებრაულიდან ასე ითარგმნება თურმე ისრაელი შეგვიძლია გავიგოთ როგორც ის გახდა ჭურჭელი რომელსაც ძალუც მიიღოს ღმერთი და ღმერთი მასში მკვიდრობსო. მაგ რა თქმა უნდა პირველ რიგში იესო ქრისტე იგულისხმება, იმიტომ რომ იესო ქრისტე იყო ის ადამიანური ყიფე ჭურჭელი, რომელსაც შეეძლო მიეღო ღმერთი, იმიტომ რომ თავად ღმერთი იყო. ღმერთი, მამა ღმერთი იესოში მკვიდრობდა. და ასევე გამოდის რომ ისრაელები არიან ის ადამიანები, რომლებიც ხდებიან მადლის ჭურჭლები, განდიდებისთვის გამზადებულნი. რათა ღმერთმა მათ ისევის წყალობა უბოძოს. ესე იგი ჭურჭელი რომელიც მიიღებს ღმერთს და ფალი მასში მკვიდრობს და ამიტომ მოდი ეს ჩვენი მისამართიც მივიღოთ მოვდივარ რათა ძამკითხველო ბიბლიისა მორწმუნე ღვთისა და იესოს მოსიყვარულე მოვდივარ რათა დაგამშვიდო ვკითხულობთ ამას მეორე მუხში მესამე მუხში ესეთი რამ არის გაჟღერებული რომელიც აი მართლაც ჩვენს გულს
ეს ალბუნება და პირდაპირ ჩვენ მოგმართავს. ქართულ თარგმანებში რატომაც სიტყვა ისრაელი არის გამეორებით ნახმარი, თუმცა ვერც ინგლისურში და ვერც რუსულში სიტყვა ისრაელი გამეორებით მესამე მუხში მე ვერ ვიპოვე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ისრაელი არ იგულისხმებოდეს. დიახაც, იგულისხმება მესამე მუხშიც ისრაელი, იმიტომ რომ წინა მუხლებში ეს უძღოდა. მაგრამ დედანში თუ ეს სიტყვა არ არის, მოდი ეს ფრაზა ისე ვავიღოთ. ყველა ღვთის მორწმუნე ადამიანის მიმართ ნათქვამად. შორიდან მომევლინა უფალი, საუკუნო სიყვარულით შეგიყვარე შენ. ამიტომაც მოგფინე წალო. ძალიან ძვირფასი სიტყვებია. შორიდან მოგვიხმობს ჩვენ უფალი. შორიდან მოხმობაზე ჩვენ გაგვახსენდება ის, რაც რომაელთა მიმართ წერილში წერია. მერვე თავის 22 მუხლიდან გაგახსენებთ. ჩვენ კი ვიცით, რომ ღვთისმოყვარულებს მისი განზრახვით მოწოდებულებს ყოველივე სასიკეთოდ ეწევა. და ეს მუხლი გრძელდება ასე, ვინაიდან, ვინც წინასწარი ცნო. მოდი შევცვალოთ მისი სინონიმით, ვინც შორიდან საუკუნებით ადრე, ჯერ კიდევ როდესაც ჩაიფიქრა ეს სამყარო, ვინც წინასწარ ღმერთმა იცნო, მათ წინასწარვე განუსაზღვრა თავისი ძის ხატების მსგავსად ყოფნა, რათა იყოს პირმშო მრავალ ძმას შორის, ხოლო ვისაც განუსაზღვრა შორიდან მოევლინა უფალი და სიყვარული განუმშხავნა, მათ მოუწოდა კიდეც, და ვისაც მოუწოდა ისინი გაამართლა კიდეც, და ვინც გაამართლა ისინი განადიდა კიდეც. ნახეთ? შორიდან მოგვევლინა ჩვენ უფალი, ჩვენ უვარგის წარმართებს. სხვადასხვა კერპები რომ გულში ყავდა დადგმული და გარეგნულადაც ბევრი ეთაყვანებოდა ამას. შორიდან მოგვევლინა, გვიცნო, განგვისაზღვრა, მოგვიწოდა, გაგვამართლა და მომავალში გვპირდება, რომ ოღონდ იესოს ჩაეკონით და მისი სიყვარული და რწმენით იმედით მადლით იყავით, განგადიდებთ კიდეცო. აი მას დაგვპირდა და ეს წერია აქ, მესამე მუხში 21 თავში. შორიდან მოვიდა, საუკუნო სიყვარული გაგვიმშხავნა, საუკუნო, რომელიც მარადიულია. ეს ამის სინონიმია. იმის გამო, რომ ის თავად სიყვარულია, მოგვფინა წყალობა. აქ მხოლოდ ისრაელი რო არ იგულისხმება, ამის გასამაგრებლად მე ისევ მოუხმობ იონესთან დაწერილს, მე-6 თავის 21 მუხში წერია, რომ ყველა, ვინც მამა მომცა, ჩემთან მოდის და ჩემთან მოსულს არ გავაძევებო. მივიდეთ იესოსთან, რომელიც დაბადებით ებრაელი იყო. ისრაელში მოღვაწეობდა 3 წელიწადი, რომ დადიოდა და ქადაგებდა, მაგრამ ის ხომ ჩვენთვისაც მოვიდა და თქვა, რომ მე სხვა ცხოვრებიც მყავს, რომლებიც ამ ფარეხის არ არიანო, ანუ ებრაელობის ფარეხისა. ესე იგი, ჩვენც მოვიაზრებით აქ და ჩვენთვისაც შორიდან მოევლინა უფალი და მოგვფინა დიდი წყალობა თავისი მადლით ყოველგვარი დამსახურების გარეშე. მოვიდა, რათა გადაგვარჩინოს და აღასრულებს იმას, რაც გამოცხადების წიგში წერია, რომ ყოველი ერიდან, ყოველი ტომიდან და ხალხებიდან და ენებიდან მას ყავს შეგულიანებული ის პირები, რომლებიც მის სახელს განადიდებენ, იმიტომ რომ მას ეზიარებიან, იესოსას ირწმუნებენ და ინახავენ დაპირებულ მესიას ძველახმაში მოცემულს, არამარტო ებრაელებისთვის, არამედ ყოველი ერისთვის, ტომისთვის, ხალხთა წარმომადგენლებისთვის და ენებისთვის და ღმერთმა ინებოს, რომ მათ შორის ჩვენც ვიყოთ. იერემიას პირით ღმერთი ჰპირდება მათ, რომ კვლავ აგაშენებთო, აშენდებით და კარგად იქნებით, მოირთვებით ბოღნით და გამოხვალთ მოზეიმენ მოცეკვავებშიო, თქვენი ბოღნით ხელში. ასევე გააშენებენ ვენახებს სამარიის მთებში, დარგავენ და დამრგველნიც მოემკიან მოსავალსო. ღმერთია მათ პირდება იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე გაპარტახებულნი არიან და ამისა უკვე დედაქალაქიც განადგურდეს ბაბილონელების მიერ. და ღმერთი აქ მათ გოდებელი წინასწარმეტყველის პირით ანუგეშებს მათ დაეუბნებათ. მე თქვენთვის კარგი მომავალი მაქვს ჩაფიქრებული, ოღონდ ღმერთთან დარჩითო. შეაქეთ და უთხარით ღმერთს, შენი ხსენი უფალო, შენი ხალხი, ნარჩენი ისრაელისა. ესე იგი, ადამიანებს, რომლებიც ამას შეიქნებენ, ისხა დარჩენიათ, რომ ღმერთი განადიდონ, მადლიერება აღავლინონ და არასოდეს დავისმონ თუ რა მოიმოქმედა ღმერთმა მათვის. მე რომ მუხში დაპირებაა, რომ ის დედამიწის კიდეებიდან შეკრებდა მათ. ჩრდილოეთის ქვეყნიდან აქ არის დაკონკრეტებული ბრმა და კოჭლი, ფეხმძიმე და მშობიარე მათთან ერთად იქნებიან, დიდი კრებული დაბრუნდება შინო. ზორობაბელის დროს ნატამალი მცირე რაოდენობა ხალხისა მართლაც დაბრუნდა, მაგრამ ისინი დაბრუნდნენ ქალდეველთა წიაღიდან, ბაბილონიდან. ესე იგი, ჯერ კიდევ დედამიწის კიდეებიდან მათი შეკრება არ მომხდარა. ღმერთს ეს ჩაფიქრებული აქვს, რომ მართლაც პირდაპირ გაგებით ყველა ქვეყნიდან ამოკრიფოს ის რჩეული ხალხი, ვინც მას ჩაფიქრებული ხავს და თავისთან მიიზიდოს. ეს
დიდი მასშტაბით სრულად როგორც ღმერთს აქვს ჩაფიქრებული, ჯერ კიდევ მომავალში ახსრულდება. ქვითინით მოვლენ და წყალობას შემევედრებიან, წარუძღვების სწორი ბილიკით წყლის ნაკადულებისკენ. არ წაიბორძიკებენ, რადგან მამა ვარ მე ისრაელისთვის, ეფრემი კი პირმშუა ჩემი. აქ შემთხვევით არ არის სიტყვა ეფრემი, ნახსენები. მით რო წინასწარმეტყველად თანსადაც კი ეფრემს ვკითხულობ, მოიაზრება ისრაელი, ჩრდილოეთის სამეფო, რომლებიც ამ პერიოდისთვის უკვე განთესილები არიან, გაბნეულები, აშურელების მიერ გადასახლებული აღრეულები. ნახეთ, ეფრემს ახსენებს და ეუბნება: მე ხომ შენ პირმშოდ გაღიარეო? თუმცა ჩვენ ვიცით ისტორიიდან, დაბადების წიგნის წაკითხვით, რომ ეფრემი მენაშეს მერე დაიბადა. ეს ღმერთის ნება იყო იაკობის, იგივე ისრაელის ბაბუის ხელით რომ მოხდა, რომ მან ეფრემს მისცა პირმშობა და ღმერთი აგერ ახსენებს, რომ თვითონ რაც ჩაიფიქრა, რასაც დახბირდა, იმას აუცილებლად დაასრულებდა და მე შენ ყოველთვის მახსოვ ხარ, ეფრემო. ამას უმეორებს კიდევ ამ თავში: გაფანტული ისრაელისა ისე შეგროვდება ღმერთის მერე და ის დაიფარავს, როგორც მწყემსი თავის ფარას, ვკითხულობთ მეათე მუხლში, და ეს აუწყეთ შორეულ კუნძულებსო და ხალხებს გააგებინეთო, ვკითხულობთ აქ ყველას დედამიწის კიდით კიდემდე, ვისაც ბიბლია ჩაუვარდა ხელში, ვინც ამას წაიკითხავს და ფიქრდება და მიხვდება, რომ ნახეთ, ღმერთმა მადლის ეპოქაში სრულიად სხვადასხვა ისეთ ერების წარმოგლებს, რომელთაც არანაირი კავშირი ებრაელებთან არ აქვს, იმათაც კი ეძლევათ შორეულ კუნძულებზე იმის შანსი, რომ სულიერად მადლით მიეთვალონ ღვთის ოჯახს, პირმშოს ოჯახს, სადაც იესო ქრისტე არის ძეღვთისა პირველი და იქ ღმერთთან იქნენ შეკრებილნი. აი ამ მადლის ამსახვალ ლამასურათებში აქ რომ წერია: მოილხენს ქალწული, მოცეკვავეთა დაში, ჭაბუკნი და მოლცნი ერთად გაიხარებენო. მაინც არის ჩართული ის რეალობის სურათები მეთხუთმეტე მუხლიდან, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ ჯერ კიდევ ცოდვა ბოგინებს იმ პერიოდში, იმ ადგილას და ახლაც ჩვენ საუკუნეშიც, განა ცოდვითად არის დამძიმებული ეს დედამიწა. და ნახეთ, ამას წავკითხავ მეთხუთმეტე მუხლში, რომ ასე ამბობს უფალი: ხმა გაისმა რამაში, გოდება და მწარე ქვითინი, რახელი დასტირის თავის შვილებს, უარს ამბობს ნუკერსზე, ვინაიდან აღარ არიან მისი შვილები. ხლა ვინც წაიკითხავდა სიტყვას რამაში, მათ უკვე იცოდნენ ეს რა ისტორიული გეოგრაფიული ადგილი იყო. მათ იცოდნენ, შეიძლება ჩვენ წამკითხველებმა 31-ე თავს რომ მივადგებით, ვერ მიხვდეთ, რა ქალაქია ეს რამა, რა დანიშნულება ჰქონდა მას ისტორიულად იმ პერიოდში, უკვე 9 თავის მერე რომ გადავალთ მე 40 თავის დასაწყისზე, იქიდან ბევრ ამას გამოვიძიებთ. ნახეთ რა წერია მე 40 თავის დასაწყისში იერემია, მე 40 თავის პირველი ორი მუხლი. სიტყვა, რომელიც იერემიასადმი იყო უფლისგან მას შემდეგ, რაც ნაბუზარდანმა მცველთა უფროსმა გაათავისუფლა იერემია რამადა, მიეკცეთ ყურადღება, იგივე გეოგრაფიული სახელია ნახსენები. იერემია განთავისუფლებული იყო რამადან, როცა შებურკილი იპოვა იგი ნაბუზარდანმა დატყვებულ იერუსალიმელებსა და იუდაველებს შორის, რომელთაც ბაბილონში ასახლებდნენ. გამოიყვანა მცოლთა უფროსმა იერემია და უთხრა: უფალმა შენმა ღმერთმა დამართა ეს ბოროტება ამ ადგილსო, და ასე შემდეგ. ესე იგი, გამოდის, რომ რამა ეს დასახლებული ადგილი იყო იმ პერიოდში ის პუნქტი, სადაც გადასახლებულები გაჩერდებოდნენ რაღაცა დროით, მათ შეკრებდნენ, დატყვებულ იერუსალიმებს გადაახარისხებდნენ, ზოგს სიკვდილს მიუშჭიდნენ, სამეფო საგვარეულოს წარმომადგენლებს უფრო მკაცრად ეპყრობდნენ ისინი, იმიტომ რომ დიდი შანსი იყო მეფის საგვარეულოდან მერე მათ ჯანყი მოეხდინათ და დახცე პრეტენზია განცხადებინათ. იქ დატყვებულთა შორის იერემიას მოხვდა თავიდან რამაში, მაგრამ ღმერთის ნებით, მაგერ ნაბუზარდანმა უთხრა: ეს ყველაფერი შენი ღმერთის თანხმობით ხდება, მან დამართა ეს ბოროტება ამ ადგილსო, რასაც თავად იერემიაც ამბობდა და თავად წინასწარმეტყველს განთავისუფლებს. ესე იგი, რამაში იყო გოდების ადგილი, სადაც ბევრს ცხლისგან გამოასალმებდნენ ხოლმე და სიკვდილს მიუშჭიდნენ, ხოლო ბევრი უკვე სამუდამოდ ემშვიდებოდა თავის სამშობლოს, ბაბილონისკენ გზას გაუყენებდნენ როგორც ტყვეებს. ამიტომ წერია აქ, რომ ხმა გაისმა რამაში, გოდება და წარე ქვითინიო. მაგრამ დავსვათ ესეთი კითხვა: რატომ არის ნახსენები სიტყვა რახელი, რომელიც დასტირის თავის შვილებს და უარს ამბობს ნუკერსზე, ვინაიდან აღარ არიან მისი შვილები? აღარ არიან მისი შვილები იქიდან გამომდინარეობს, რომ ბევრი დაიხოცა ქალაქ რამაში ბაბილონელთა მეფის ბრძანებით, ნაბუქოდონოსორმა გასცა ეს ბრძანება, ბევრი დაიხოცა.
მათ დასტირის რახელი, რომელიც არის იოსების დედა და ბენიამინის დედა, ბენიამინის მშობიარობას გადახვა რახელი, როგორც ვიცით ისტორიიდან, ხოლო იოსებიდან ეს ეფრემი გამოვიდა, რომელიც მეორე დაიბადა მენაშე მანამდე და სწორედ მათში მოიაზრება ის ნარჩენი პიროვნებები, რომლებიც გადასახლებული იყვნენ იუდას სამეფოში და იქაც იყვნენ გაბნეულები, სანამ თავად იუდას სამეფოც, სამხრეთი სამეფოც არ დაემხო. რახელი დასტირისო, რახელი, რომელიც თავადაც იტანჯებოდა მშობიარობისას, დასტიროდა თავის შვილებს და თუ დაბადების წიგს მივაკითხავთ, ნახავთ, რომ რახელი მშობიარობისას ტკივილებში რომ იყო და მას გააგებინეს ძე შეგეძინაო, მან თავის ძეს, დედამ რახელმა ბენონი დაარქვა. ითარგმნება როგორც ძე ჩემი გლოვისა, ესე იგი ქალი იტანჯება და გარდაიცვლება, არქმევს ძე ჩემი გლოვისაო, ხოლო მამა რწმენითა და ღმერთის იმედით დაარქმევს არა, მისი სახელი არ იქნება ბენონი, ეს იქნება ბენიამინი ძე ჩემი მარჯვენისაო. რაკავშირში უნდა იყოს ეს ადგილი რახელისა მათე სახარებასთან, სადაც წერია მეორე თავის მე-16 მუხლიდან ასეთი რამ: როცა იხილა ჰეროდემ, რომ გაწმლებულ იქნა მოგვების მიერ, ძალიან განრისხდა, წაგზავნა ჰეროდემ და მოაკვლევინა ყოველი ყრმა ორი წლისა და უმცროსებიც ბეთლემსა და მთელს მის შემოგარენში, იმ ასაკის მიხედვით მოგვებისგან რომ დააზუსტა. მაშინ აღსრულდა იერემია წინასწარმეტყველის მიერ ნათქვამი, რომელიც ამბობს: ხმა გაისმა რამაში, კირილი და დიდი გოდება, რახელი დასტირის თავის შვილებს და არ სურს ნუგეში, ვინაიდან აღარ არიან ისინი. რამა უკვე გავარკვიეთ, როგორი გეოგრაფიული ადგილი იყო და იქ მართლაც სტირილი და გოდება იყო გადასახლების პერიოდში, აი იმ პერიოდში, როდესაც რამოდენიმე ეტაპად მოხდა გადასახლება. აქ უფრო ღრმა სულიერი აზრი არის ჩაქსობილი და მოდი სახელებიდან გამოვიდეთ. ბეთლემი ხო იყო გლოვის ადგილი, როდესაც ცოდვილი ადამიანის ბრძანებით იქ ბალღებს გაჟლეტენ, მაგრამ ბეთლემი იყო აგრეთვე ადგილი ჩვენთვის დაბადებული მესიისა და მხსნელისა, რომელიც შემდეგ აღდგა და ღვთის ძე დაბრძანდა მამა ღმერთის ტახტის მარჯვნივ. ესე იგი ბენონის სახელი თანდაბლობაში მოსული, პირველად მოსვლისას კაცი გატანჯული, როგორც ესაიას 53 თავში წერია, იესო იყო ასეთი, რომელშიც ორივე სახელი ახსრულდა: ბენონიც, კაცი გატანჯული, და ასევე ბენიამინი, ძე ჩემი მარჯვენისა, იესო, რომელიც აღდგება და მამა ღმერთის მარჯვნივ დაჯდება. ესე იგი ბეთლემში, აი ამ ადგილში, გეოგრაფიულში ორივე მოიაზრება, მაგრამ რახელი გარდაიცვლება. ესე იგი რახელი, რაც წარსულს მიუთითებს, ის ტირის გლოვობს, მაგრამ გარდაიცვლება და მიეთვლება იმ ადამიანებს, რომლებიც ღმერთმა წაიყვანა. მაგრამ რახელი რომ ბავშვებს დასტირის, ისინი მერჩი არიან და ცოცხალია იმ პერიოდში. იგივე ბენიამინი, რომელსაც დედა გააჩენს და მერე გარდაიცვლება და ნატამალიც შემდეგ დაბრუნდებოდა. ასე რომ ნახეთ, რამოდენიმე მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს ერთ მუხს მოცამულს ძველათქმაში: გეოგრაფიული, რამაში და გადატანითი მნიშვნელობა, რომელიც ბეთლემზე და იქ დატრიალებულ ტრაგედიაზე მიუთითებს, მაგრამ იმაზე მიმათითებელიც არის, რომ იქ ღმერთის ძეც დაიბადება. აი ამასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. მე-16 მუხში წერია: ასე ამბობს უფალი, თავი შეიკავე ტირილისგან, ნუ ღარგდის ცრემლი, რადგან საზღაური აქვს შენს ნაშრომს, ამბობს უფალი, დაბრუნდებიან ტრის ქვეყნიდან. იერემია ამას ამბობს და ფაქტურად ამხნევებს ხალხს და ეუბნება: თქვენ რამაში ხართ? გადასახლებული ხართ? იქნებით ბაბილონში, მაგრამ დაგიდგებათ დრო, როდესაც დაბრუნდებით თქვენს ქვეყანაში, დაბრუნდებით დახსნილები, გადარჩენილები ტრის უღლიდანო. მე-16 მუხლის დასაწყისში ეს ფრაზა ძალიან ზოგადია და ჩვენს გვეხება არა მარტო მათ. არის იმედი შენი მომავალისა, ამბობს უფალი. არის იმედი ყოველი ქრისტიანი ადამიანისა, რომელმაც მთელი გულით იწამა იესო ქრისტე. ქრისტიანებს აქვთ მომავალი. იესოს იმედი აქვთ, არანაირად არ ეფოთინებიან აქ მიწიერს. მედიცინა იქნება ეს, ფარმაკოლოგია, მეცნიერული მიღწევები, თუ რა. ათასი სისულე, რომელიც ადამიანებმა გააკერპეს. ღმერთს ჩვენთვის კარგი რამ აქვს ჩაფიქრებული, როგორც წინა თავშიც გითხრა: სასიკეთოდ, აღსაშენებლად. ოღონდ ახლა მთავარია, რომ ჩვენ ვიყოთ მასთან და მასთან მისულს ის არასოდეს არ გააძევებს. არის იმედი შენი მომავალისა, წაკითხავს ამას ბიბლიის გადამშლელი 21-ე თავის 16 მუხლში და ღმერთის სახელს განადიდებს.
მეორე ნაწილში მეჩვენეთ მუხლის აღმერთი უბნება რომ დაგიბრუნდებიან შენი ძენი ტყვეობიდანო პირდაპირ განგებით იქ მოიაზრებიან იუდეველები რომლებიც ბაბილონელებმა გაასახლეს ნატამალი ზერუბაბელის ხელმძღვანელობით დაბრუნდებოდა მაგრამ გადატანითი მნიშვნელობით მოიაზრება კაცობრიობა რომელიც განთავისუფლება ცოდვის არტახებისგან და ამ ტყვეობიდან ნატამალს მცირე ნაწილს იესო ქრისტეს მადლით გასხივოსნებულებს ღმერთი თავისთან სადასასუფალში დააბრუნებს და ისინი ღმერთთან იქნებიან ისევე კარგად როგორც სამოთხეში იყვნენ ადამი და ევა. ამას რა უნდა უსწრებდეს წინ რომ ეს აუცილებლად მოხდეს? ეფრემა როგორც შემცოდე ძემ უნდა მოინანიოს და მე-19 მუხლებში ჩაწერილი არის მონანია ადამიანის ლოცვა ფიქრები ღმერთის წინაშე. აი ეს არის მნიშვნელობა და აქ არის ძირეული განსხვავება ღმერთის წინასწარმეტყველსა და ცრუ წინასწარმეტყველებს შორის. ცრუები მხოლოდ კარგს ამბობენ და ტყუილებს ტენიან ადამიანებს, რაც მათ ყურებს ესიამოვნებათ. აქ რაც ამოვიკითხეთ, ეს არის ნამდვილი ამბავი, რაც ღმერთმა ათქმევინა იერემიას. დახპირდა ადამიანებს, მაგრამ თან იმასაც ეუბნება, რომ ამას წინ უნდა უსწრებდეს ცოდვების აღიარება, ღმერთთან დაბრუნება, კერპების უარყოფა და უფლისკენ სრულად მობრუნება მეტანოია. აი რას ვკითხულობ მე-19 მუხლში. ნამდვილად გავიგონე ეფრემის წუხილი. ესე იგი ეფრემი, როგორც ჩრდილოეთ სამეფოს სიმბოლო ისრაელისა, რომლებმაც შესცოდეს თავიანთი კერპებით. ნახეთ, ეფრემის სახელს მოიხმარს იერემია სულიწმინდით. რა თქმა უნდა, აქ სხვა ებრაელებიც მოიაზრებიან. თუნდაც ის ებრაელები, რომლებიც აგერ იუდაელთა ერის წარმომადგენლები იყვნენ და უნდა მალე გადასახლებული იყვნენ. აი, ასე ფიქრობს მონანია ეფრემი. შენ დამსაჯე და დასჯილი ვარ, როგორც მოურჯულებელი მოზვერი. დამაბრუნე და დაბრუნდები, რადგან შენ ახარ ჩემი ღმერთი. მიაქციეთ ყურადღება, ეფრემი თავის თავს მოურჯულებელ მოზვერს უწოდებს. ამით ის აღიარებს, რომ მან ძალიან ბევრი რამე მიიქარა, შესწოდა უფლის წინაშე და იყო როგორც ჯიუტი ცხოველი, რომელიც თავის წყემს არ უჯერებდა. აღიარებს, რომ ნახე, ბაბილონელებმა კი არ დამჩაძეს, არამედ დამსაჯე შენ უფალო და დასჯილი ვარო. და ნახეთ, ესე აგრძელებს ლოცვას ეფრემი. მობრუნდი და მოვინანიე მას შემდეგ, რაც მივხვდი და მკერდზე ვიცემდი ხელს. შემრცხვა და დამცირდი, რადგან ჩემი სიყმაწვილის სირცხვილი მიტარებია. სიყმაწვილის სირცხვილში მოიაზრება ის ცოდვილობა, რომელსაც ისინი ამჟღავნებდნენ სულიერი მოუმწიფებლობის პერიოდში. მათ ბევრი ცოდვა ჩაიდინეს და ახლა დაუდგათ ნატამალს, მცირედ ხალხს, ვინც ღმერთს აღიარებდა მონანიების დრო. და მონანიებაშიც მათ სულიწმინდა ეხმარებათ და აქ მნიშვნელოვანი არის სმნები, კარგად ამოვიკითხოთ, ის ქმედებების გლაგოლები, რომელიც აუცილებლად საჭიროა ახლდეს მონანიებულ პიროვნებას. არ არის საკმარისი მხოლოდ ლამაზი სიტყვები ვთქვათ და ვთქვათ, რომ უი ცოდვილი ვარ, რა ქვია, მძიმე ხასიათი მაქვს, ესეთი შემიყვარეთ. არა, მთლიანად მობრუნება არის ადამიანის სულიერებისკენ, ის თავის თავში იყურება. ყველანაირ შეჭირვებას და უსიამოვნებას, რაც მას თავს დაატყდა, მიაწერს იმას, რომ ის არის ცოდვილი და ღმერთმა ჩააყენა ის ასეთ მდგომარეობაში. უნდა მოხდეს მობრუნება, მონანიება, უნდა მოხდეს მიხვედრა. ნახეთ, ეფრემ ამბობს, მივხვდიო. შემდეგ რომ მიხვდები, ეს ყველაფერი ისევ თეორიულია, უნდა მოხდეს კერძე ხელის ცემა. აქ რა მოიაზრება, იცით, უკვე ქმედება, უკვე შენს მოძრაობაში ამჟღავნები იმას, რომ მართლაც შეგნებული გაქვს, რომ ცოდვილი ხარ. ეს არანაირად არ უნდა გავშიფრო თითქოს ახლა, მოდი ახლა დავიწყოთ თვით გვემა. არა, უნდა მოხდეს ცვლილება, რომელსაც რწმენითი დადასტურება მოყვება ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომ ის მართლაც გამოიცვალა და მართლაც მონანიებული პიროვნება, იმიტომ რომ მონანიებულს სულიწმინდა ცვლის. ასეთი ადამიანი ამბობს, რომ მე შემრცხვაო და აღიარებს, დამცირდი ჩემი შეცდომების გამო, დამცირდი, მოვინანიე, შემცხვა, მკერდზე ვიცემდი ხელსო. ასე რომ, ნუ გადავახტებით მე-19 მუხლებს. აქ მხოლოდ ეფრემზე არ არის და მის წუხილზე საუბარი. ეს არის აღწერა იმ ადამიანისა, რომელიც შეიგნებს, რომ ძალიან ბევრი რამე მიქარა ღვთის წინაშე და მხოლოდ რელიგიურობა, მხოლოდ იუდაველური წესების აღსრულება, მსხვერპლის მიტანა, მოზვერის დაკვა, ეს მათ არ უშველის. არც ლოცვების დიდლობის წაკითხვა, არც ბიბლიიდან ციტატების მოყვანა არანაირად. უნდა მოხდეს ძირეული ცვლილება, უნდა მოხდეს ის, რაც 50 თავში, თუ ესე ჩავთვლით,
ფსალმის წიგში არის ჩაწერილი 51 ფსალმში. თავიდან ბოლომდე ეს ძვირფასი ფსალმია, მე მხოლოდ რამოდენიმე მუხლი ამოვკრიფე, რომელიც აი ამ ტექსტს უფრო შეეხებოდა და პარალელი ადგილი იყო და ამას წაგიკითხავთ. აი ეფრემიც ფაქტიურად დავით მეფის მიერ დაწერილ ასეთ სიტყვებს იმეორებს, ოღონდ თავის განცდებში გატარებულს და ასე ლოცულობს აქ ამ მუხლებში და გვიხსენებთ, რაც დავითმა მაფამ წარმოთქვა. შემიწყალე ღმერთო, შენი წყალობისამებრ, შენი მრავალი შებრალებისამებრ, წაშალე ჩემი დანაშაული, მრავლად განბანე ჩემი ბრალისაგან და ჩემი ცოდვისაგან გამწმინდე, რადგან ვიცი ჩემი დანაშაული და ჩემი ცოდვა მუდამ თვალ წინ მიდგას. შენ მხოლოდ შენ შეგცოდე და ბოროტება ჩავიდინე შენს თვალში. ამიტომ მართალი ხარ შენ სიტყვებში და სწორი შენ სამართალში. სახე არიდე შენ შეცოდებებს და ყველა ჩემი ბრალი წაშალე, სუფთა გული შექმენი ჩემში ღმერთო და წრფელი სული განახლე ჩემ სხეულში. ნუ უკუმაგდებ შენგან და ნუ წამართმევ შენი სიწმინდის სულს. შესაწირავი ღმერთისა, სული მოდრეკილი, მოდრეკილისა და მორჩილის გული არ დაამცირო ღმერთო. ამას გალობდა დავითი, ამდაგვარს ლოცულობს ეფრემი და ასეთი რამ მოგვეთხოვება ჩვენს, როდესაც ხვდებით, რომ ცოდვილები ვართ და მივდივართ. ამას სწავლობთ ჩვენ იერემიას წიგნიდან და ეს არ არის მხოლოდ მელიღაცა ერის ამბავი, მოყოლილი იქ და დაწერილი. და როგორი მოსიყვარულია ღმერთი, რომ ეფრემის ამ ორმუხლიან მოკლე ლოცვას მაშინვე დაუყოვნებლივ ღმერთი ასე პასუხობს მეოცე მუხლში: განა ჩემი ძვირფასი ძიარ არის ეფრემი, საყვარელი შვილი. ნახეთ, ღმერთი ამას ამბობს. ღმერთი იხსენებს იმას, რომ ის საყვარელია. ამ მუხლში ღმერთი არ იხსენებს, რომ ეფრემმა ბევრი კერპი გაიჩინა და ღმერთს თავისი შვილი ბავშვები მოუკლა კერპებს რო შესწირა. ამას არ იხსენებს. იხსენებს პატარას, საყვარელი რომ იყო. განა ჩემი ძვირფასი ძიარ არის, ამბობს იგი. საყვარელი ჩემი შვილიო, რამდენჯერაც გამახსენდება, ამბობს ღმერთი, სიყვარულით თვალ წინ მიდგება იგი. ამიტომაც შფოთავს ჩემი შინაგანი მასე და შევიწყალებ. ძახილის ნიშა, ამბობს უფალი. ნახეთ, ასე წერია: შევიწყალებ. ეს რა არის მომავალში? უფალი ჰპირდება ეფრემს იერემიას პირით, რომ ოღონდ თქვენ მობრუნდით, ოღონდ მოინანიეთ და ღმერთი აუცილებლად შეგიწყალებს, ამიტომ რომ ღმერთი არის ის, ვინც გულს შემუსრულს, მოდრეკილს, მორჩილს არ დატოვებს ისე, არ დამცირებს, თავისთან მიიზიდებს, აღაზევებს და თავის ძესთან მიითვლის თავის ოჯახში. ოღონ სული მოვიდრიკოთ ჭეშმარიტად მის წინაშე და ეს მერე ყოველდღიურ ცხოვრებაშიც დადასტურეს. 21-22 მუხლებში ისეთი რამ წერია, რომლის რამოდენიმე კომენტარი ამოვიკითხე და ამაზე თვითონაც კომენტატორები ამბობენ, სხვადასხვანაირი აზრი არსებობს. აი, ჯერ წავიკითხავთ, რა ზია საუბარი. აღმართებოდები, განალაგე გზის მაჩვენებლები, გული დაუდე და დაუკვირდი გზას, რომითაც დადიხარ. დაბრუნდი, ქალწულო ისრაელსა, დაუბრუნდი შენს ქალაქებს. როდამდე იხეტიალებ? განდგომილო ასულო, ჯერა გავჩერდების არის 22 მუხლის შუამდე, დასაწყისამდე. აქ თითქოს რა უნდა იყოს გაუგებარი ხომ? მოწოდება რომ დაბრუნდნენ ისინი, მაგრამ გადასვლა არის ასეთი, რომ განდგომილი ასული, რომ არის ნახსენები 21 მუხლში და დასაწყისში 22 მუხლისა, მე ამბობს, რომ უფალმა ახალი რამ მოიტანა ქვეყანაზე, დედაკაცი დაიფარავს მამაკაც. სოფთაგმაში არის: დედაკაცი შემოეხვევა მამაკაც, ზოგან ესეთი უცნაური რამ წერია: დედაკაცი იხსნის მამაკაცო. ახლა მიოქციათ ყურადღება, რომ 21 მუხლიდან 22 გამოდის, ესე იგი უნდა აქ რაღაცა აზრთა დინება არის და ჩვენთვის გაკვეთილი რა უნდა იყოს, რომ ჩვენ უნდა დაუკვირდეთ ჩვენს გზებს და ჩვენს სულიერ შარაგზაზე, რომელიც ქრისტიანებისთვის ვიწრო არის. ვიწრო ჭიშკარი გვაქვს გასავლელი. უნდა იყოს აღმართული ბოძები, განალაგე გზის მაჩვენებლები, ოწერია. ჩვენთვის გზის მაჩვენებლები იყოს, უნდა იყოს ღვთის სიტყვა, მისი წიგნები, ძველი აღთქმის, ახალი აღთქმის, სულიერად ეს მოიაზრება. თუ ვიტყვით, რომ პირველ რიგში იერემია მას რომ ამბობდა, ის იგულისხმება, რომ რომელი გზითაც ისინი დაბრუნდებოდნენ ბაბილონში გადასახლებისას, ღმერთი მათ ისევ უკან დააბრუნებდა და მათ უნდა დაემახსოვრებინათ ეს გზა. კი არ უნდა ებორიალათ აქეთ იქით, არამედ იმის იმედი უნდა ჰქონოდათ, რომ აი ღმერთმა გაიყვანა ისინი, ახლა იერემიას პირით პირდებოდა, რომ მათ დააბრუნებდა და უმჯობესი იქნებოდა მათ ეს გზა დაემახსოვრებინათ. ესე იგი პირდაპირი გაგება მოიაზრება, დამახსოვრებაში იგულისხმება ისიც, რომ
რაც იწუნიეს და რის გამოც მათ ეს დაემართათ, ისიც უნდა ხსომებოდათ, რომ ეს მერე შემაკავებელი ყოფილიყო მომავალში, ცოდვები არ ჩაედინათ. აღმართებოდები, განალაგე გზის მაჩვენებლები და დაუკვირდი გზას, გული დაუდელო, ხო გაისიტყვებია? ხეტიალს თავი დაანებე, განდგომილო ასულო. და მერე, ხო ისა ოცრებავ, ღმერთი ისეთ სასწაულს მოახდენდა, რომ ნახეთ, დედაკაცი დაიფარავდა მამაკაცს. ეხლა მოგაცდით რამოდენიმე კომენტარს, რომოდენიმე ახსნას ამ მუხლისას. თქვენ წარმოიდგინეთ, უერან ურისპის ასეთი რამ აქვს, რომ დადგებოდა ისეთი პერიოდი, როდესაც მამაკაცი, რომელშიც აქ მოიაზრება იარაღით აღჭურვილი გმირი, ლაშქრის წარმომადგენელი მამაკაცი, მასთან იქნებოდა ქალი გათანაბრებული და ქალიც აღმოჩნდებოდა ისეთ მდგომარეობაში, რომ ის დაიცავდაო მამაკაცს. ესე იგი პირდაპირ გაგებით. ცოტა გამიკვირდა ეს, რომ წავიკითხე, იმიტომ რომ რა ეხლა ისრაელიანებს ჯარში რომ ქალებიც ყავთ გაწეულნი და თავისი ძლევამოსილებით ქალებიც უსწორდებიან მამაკაცებს, ეს უნდა მოიაზრებოდეს მეთქი? დალასის სემინარის თარგმანში კი ასეთი რამ იყო, რომ ეს შესაძლებელია მოიაზრებოდეს როგორც მაშინდელი მხატვრულ ლიტერატურული მეთოდი რაღაცა გაუგონარისა და სასწაულებრივისა, იმიტომ რომ იმ პერიოდში, იმ პატრიარქატულ სოციალურ წყობაში, სადაც ქალები იყვნენ სუსტები, მათი მოვლეობა იყო ბავშვების გაზრდა, ოჯახის მოვლა, მაგრამ მათ ყოველთვის სჭირდებოდათ დაცვა. ღმერთი ისე დაარნახულ სასწაულს მოახდენდა, რომელიც ტოლფასი იქნებოდა ასეთი სასწაულისას, რომ თავად ქალი შეძლებდა თითქოს დაეცვა მამაკაცი. ეს იქნებოდა რაღაც სასწაული და ეს მხოლოდ ლიტერატურული მეტაფორა არისო, დალასის სემინარიის განმარტებაში ამოვიკითხე. მაგრამ მე პირადად უფრო მეთი ჰენრის თანაც წავიკითხე მთელი გულით, ამისკენ მიხრები და ამის გასამაგრებლად აი რა შემიძლია მოგაწოდოთ, რომ თურმე ებრაულში, დედანში ეს სიტყვა რომ დაიფარავსო მოიაზრება როგორც გარშემოეხვევა, აი როგორც მის გარშემო იქნება და გადაეფარება. ესე იგი ხეტიალი და განდგომილება არის მანამდე, აი როგორც 21 მოხშიელება იყოს ეს, მანამდე სანამ მესი არ დაბადებულა ქალწულით. ესე იგი ქალში იქნება დაფარული, ჩასახული მის წიაღში კაცი და ეს იქნება ძეხვთისა, რომელიც არ იქნება რაღაც ჩვეულებრივი მამრობითი სქესის ნაყოფი, რომელიც მე უნდა დაიბადოს ვაჟი შეეძინოს ოჯახს, არა, იქნება დაფარული, ქალის მიერ გადაფარებული და დედაკაცი მარიამი შობს მესიას და დედაკაცის მიერ დაბადებული მესიით გადარჩება ადამიანი, ანუ გადარჩება კაციც და ქალიც. მეთი ჰენრი ამბობს, რომ შესაძლებელია ეს მოიაზრებოდესო. და დაე დედაკაცი, ანუ ერის ნატამალი, თუ მთელ ერს ავიღებთ როგორც მეტაფორას ქალისას, გარშემოეხვიოს ძეხვთისას, ესე იგი მას შემოერტყას გარშემო. რუსული სიტყვა არის ვზიშეთ, ესე იგი ეძიოს, მოუწოდოს, მისკენ მიილტვოდის, მას შემოეჭდოს გარშემო, რომელიც მას იხსნის და გადაარჩენს. ესე იგი, თვითონ აი ამ სიტყვაში, რომ დაიფარავსო, შემოეხვება გარშემო, რამდენი კუთხიდან შეიძლება ამის განხილვა. ეხლა სასტიკად ერთმანეთის მოწინააღმდეგე აზრები არც ერთს არ გამომშავნებიათ, ხომ? შეიძლება თქვათ, მიიღოთ როგორც რაღაცა ისეთი არნახული და მათთვის გაუგონარი რამ, რომ დედაკაცი აღმოჩნდებოდა ისეთ მდგომარეობაში, რომ მასაც ღმერთი დააკისრებდა ისეთ მისიას, რომელიც მათთვის მართლაც გაუგონარი რამ იქნებოდა. დიდი მათ რაც იცოდნენ, ეს იყო დებორა წინასწარმეტყველი ქალი და თქვათ რამოდენიმე ქალი ესა ეძნა. ნასერ მეტყოლისტიკში რომ წერია ჰულდა, ესე იგი მხოლოდ ერთეულები იყვნენ, რომელიც გამოირჩეოდნენ იმით, რომ მათ ღმერთი იყენებდა რაღაცა მისიის შესასრულებლად. მაგრამ აქ ვფიქრობ, უფრო მოიაზრება აი ეს დიდი გაგებით, რომ ქალი როგორც სიმბოლო ერისა უნდა შემოეხვიოს გარშემო ძესხვთისას, რომელიც მოვა მამაკაცის ფორმით და რომელიც მათ დაიხსნის, იმიტომ რომ თავად აიღებს მათ ცოდვებს, თავის მხრებზე იტვირთებს, თუმცა მას არაფერი არ ქონდა ცოდვა ჩადენილი აბსოლუტურად. 23 მოხშირ კითხულობთ, ასე ამბობს საბოლოოდ უფალ ისრაელის ღმერთი, კვლავიტყვიან ამ სიტყვას იუდას ქვეყანასა და მის ქალაქებში, როცა ტყობიდან მობრუნდებიან, უფალმა გაკურთხოს სამკვიდრებლო სიმართლისა და წმინდა მთაო. ახლა ამ მოხშეგულე დაუპირისპიროთ ის, რაც ბევრჯერ გაჟღერდა ისევ იერემიასთან, რომ ებრაელობა გახდებოდა როგორც აბუჩა დასაგდები, როგორც სიტყვა, რომელსაც
იტყოდნენ როგორც მაგალითს, რომ აი ესე დაისაჯნენ, ესეთი საშინელება დაემართათ, ესეთი სულელები არიან, როგორ აუმხედრნენ თავიანთ ღმერთს და ესეთი უბედურება დაატყდა თავსო, მაგრამ ღმერთი იტყვის, რომ კვლავ იტყვიან. Так მოიაზრება სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, ალბათ იუდეს სამეფოს მეზობლები იტყვიან, რომ უფალმა აკურთხა კვავეს ხალხიო, უფალმა გაკურთხო სამკვიდრებლო სიმართლისა წმიდა მთაო. მაგრამ აი სიტყვები იერემიას მიერ ნათქვა მიაკოს და მესამე მუხში ჩაწერილი ჯერ არ ამხდარა. იუდას ქვეყანაზე, ანუ ისრაელზე, თანამედროვე სახელმწიფო ისრაელი რომ არის და იუდას ქალაქებზე ჯერ ეს არ აღსრულებულა. ებრალები ჯერ კიდევ ცოდვის ტყუბიდან არ დაბურებულა. ებრაელმა თავიანთი მესია და ჩვენი წარმართების მესია არ აღიარეს თავიანთ გადამრჩენლად. ისინი ისევ თავიანთ მიერ რაბინების მიერ დახატულ ძლევა მოსიულ მხსნელ მესიას ელოდებიან და სამწუხაროდ ძალიან ბევრი შეცდებიან. ანტიქრისტესში იფიქრებენ, რომ ვითომ მესია მოიცანითო. შეცდებიან და დაიღუპებიან კიდეც, იმიტომ რომ მესია, რომელიც თამდაბლობით მოვიდა, ის მესია, რომელიც აღწერილია 23 ფსალმში, სინგლისურად 22, ქართულად 53 ეთავში, მათ ვერ შეიძლება ის მესია პირველად მოსვლისას, თუმცა მთელი რიგი სასწაულები ახლა და მინიშნებები იყო, რომ ზუსტად სიტყვა სიტყვით სრულდებოდა ის, რაც წინასწარმეტყველებმა თქვეს მომავალ მესიაზე, ვერ შეიძლება და არ მობრუნებულან, ამიტომ თანამედროვე სახელმწიფო ისრაელისა არ არის ჯერჯერობით ის სამკვიდრებელი, სადაც შეიძლება ვთქვათ, რომ იქ წმინდა მთა არისო და სიმართლე მკვიდრობსო, იქ სამწუხაროდ ეს არ არის. ისინი სიტყვებით უწოდებენ ქალაქ იერუსალიმს წმინდას, ისინი უწოდებენ რაღაცა მთას თავიანთი რაბუნი, რომ დაასაფლავეს გალილეაში, იქ ჩადიან წელიწადში ერთხელ მომლოცველები, სახელს უწოდებენ, მაგრამ იქ არის ისევ ისეთი კერპთაყვანის ცომლობა, მაზლიანობის მსგავსი ცეცხლების დანთება და რაღაცა სისულელეები. დედაქალაქი იერუსალიმი სიბინძურით არის ავსე და ათასი ჯურის ხალხი ირევა იქ, მუსულმანები, ათეისტები, ვიცი ალბათ ბუდისტებიც ბლომად არიან, ურწმუნო ხალხი არის იქ ბლომად, ასე რომ ჯერ კიდევ 23 მუხლი არ ამხდარა. და ეს მომავალში, ბოლო პერიოდში ახდება, როდესაც იესო დაბრუნდება ბოლო შვიდეულის დასრულებისას და დაიწყება მისი 1000-წლიანი მეფობა დედამიწაზე. აი მაშინ კი აღსრულდება და მოხდება ის სასწაულები, რაც ისევე წინასწარმეტყველთან არის აღწერილი, რომ ცხოველებიც კი შეიცვლებიან და ისინიც კი თავიანთ ბუნებას გამოიცვლიან, მტაცებლობას შეცვლიან რაღაცა სხვანაირ ბუნებაში, რომელიც ჩვენ ალაგ-ალაგ გვინდა ხოლმე მოვიკითხოთ და დავინახოთ ჩვენ შინაურ ცხოველებში. წარმოიდგინეთ, გარეული ლომი, ვეფხვი, გარეულების, იგი მათი ბოკვერები ჯერ მოშინაურებებიც რომ არიან, ისინიც კი ესეთები იქნებიან. მერთი გვპირდება, დავარწყულებ, გადაღლილებს და განვაახლებ ყველა დამწუხრებულ სულს. კიდევ როგორი გამხნევება, ჩვენ თუ იტყვით, რომ აი დავიღალე ჩემი ცხოვრებით, რამდენი უსამართლობაა ჩემს გამო, გარშემო, მოდი ეს წავიკითხოთ, ეს დავიზეპიროთ, ეს გავიხსენოთ. მერთი გვპირდება, დაგარწყულებთო და წყალი მისი ცოცხალი არის სწორედ ღვთის წიგში ჩაწერილი. იმას უნდა მივაკითხოთ, იქიდან უნდა ამოვხავოთ ჩვენი გამამხნევებელი და მაცოცხლებელი და ყველა დამწუხრებულ სულს მე გავამხნევებო. ეს წერია 25 მუხლში. და ესეთი გადასვლა 26-ე მუხლში ჩვენ უკვე იერემიას ვხედავთ. ის უკვე აღარ არის მგოდებელი, აი აქ ძალიან მოკლეხნით. იერემია ამბობს, მე გამომეღვიძა, თვალი გავახილე, სასიამოვნო იყო ჩემი ძილიო. ესე იგი 21 ეთავში რაც ეწერა, აქაც 21 ეთავში რაც მან იხილა, ეს მისთვის ძალიან სასიამოვნო იყო და მე ესე წარმომიდგენია იერემია, რომ გაეღვიძა და ეს გაიხსენა ღმერთმა, რაც ხილვა ხილვინა, მან ალბათ გაიღიმა კიდეც და სიამოვნების განცდით მომავალ შეხედა. ეს რწმენის იმედი და მომავლის ჭრეტა რომ არ ქონოდა იერემიას, ძალიან გაუჭირდებოდა ამდენი შეურაცხყოფის დასმენა, დათმენა, მერე რომ ჩასვავენ საშინელ პირობებში, ორმოსი ჩააგდებენ, გამოკეტილი წაყავთ დილექში ის. მაგრამ ღმართ იერემიას ყოველთვის ახსოვდა მას ეს სასიამოვნო ძილი ღმერთმა, რომ ძილში მოხვარა და ეს ჩვენება ჩვენა. მაგრამ ამით არ იფარგლება ეს ყველა ძვირფასი რამ, რაც ამ თავებში ამოცემული. ჩვენ ისევ კულმინაციისკენ მივდივართ, რომელიც 21-23 მუხლებში აქ გაჟღერებული. მაგრამ ისევ შეხსენება საჭიროა ცოდვილი ადამიანისთვის, ისევ განსხვავება ცრუ თქმელებსა და ჭეშმარიტ წინასწარმეტყველებს შორის. ისევ ეუბნება მათ, რომ მე ხო აქამდე აღმოფხვრავდითო, შეგმუსრავდითო,
განგრევდი თოქს, პოპთი თო და უბედურები ხდები, ხდებოდი თო ისი გოსდა მე რომ მოხშიათ წერი პრეფრაზირება მოახდინე, აი როგორც ამას ვაკეთებდი და ამ დროს ვფხიზლობდი, ისევე ვიფხიზლებ რომ ავაშენო და დავნერგო ამბობს უფალი. ესე იგი ერთ მოხში 28 მოხში ორივე არის შეხსენებული. როგორც ვფხიზლობდი მათზე რომ აღმომეფხვრა, შემემუსრა და მენგრია მომესპო და გამეუბედურებინაო ღმერთი ამბობს, ნახეთ, გახსენებს და ამის პარალელური ადგილი არის ებრაელთა 10:31 შემაძრწუნებელია ცოცხალი ღვთის ხელში ჩავარდნა. შემაძრწუნებელია იმ ადამიანისთვის, რომელიც ღმერთს უჯანყდება, მას საშნელებებია ელის წინ, ჯერ აქ, ამდენც მას აქვს მიცემული და უფრო უარესი მარადისობაში და ვინძლო ეს გაფრთხილება იყოს მათთვის, ვინც ამას ზედაპირულად წაიკითხავს და მოუნდება, რომ წიგნი გულს გვერდზე გადადოს, კარგად წაიკითხოს, რომ ღმერთი ფხიზლობს მათზე, ვინც ბოროტებას ჩადის, აცდის მათ რაღაც დრომდე და ჟამდე და მათ მერე აუცილებლად მოეკითხებათ, დაინგრევიან, მოისპობიან და გაუბედურდებიან. მაგრამ ღმერთი ფხიზლობს იმითვისაც, რომ ააშენოს ისინი, დანერგოს, გაამაგროს. ახლა 29-30 მუხლებში ძალიან ისეთი საკითხია დასმული, რომელიც თეოლოგების მიერ განხილული იყო ხშირად. ესე იგი პასუხისგებლობა, დამპასუხისგებლობის გადასვლა ერთი თაობიდან მეორე თაობაზე. ეს გამოთქმა, რასაც აქ 29 მუხლში ამოვიკითხათ, მამებმა ჭამეს მკვახე ურძენი და შვილებს კბილები მოეკვეთათო, მარტო არ გხვდება. იერემიასთან თქვენ წერილით ეს ეზეკიელთანაც კი წერია და ეზეკიელი ვიცით, რომ უფრო მოგვიანებით წინასწარმეტ ყველა და სული წმინდით. აი, შეგახსენებთ, მე-18 თავის დასაწყისში არის ესეთი რამ ეზეკიელთან. და იყო სიტყვა უფლისა ჩემ დამითქმული, გვეუბნება ეზეკია. ეს რა ანდაზა გაქვთ, ღმერთი ეუბნება, მამების ნაჭამმა მკვახე ხილმა შვილებს მოჰკვეთა კბილებიო. ცოცხალი ბარ ამბობს უფალი, მეტად ვეღარ იტყვით ამ ანდაზას ისრაელში. აჰა, ყოველი სული ჩემია, როგორც მამა, ისე ძეც, ხოლო ვინც შესწოდავს, ის სული მოკვდება. ნახეთ, აი ამ თავხედ ერს კიდე ჰქონდა ეს თავის გასამართლებელი, რომ ჩვენ რა შუაში ვართ, მამებმა რაღაცები შესწოდეს, ეხლა ღმერთი ჩვენ რატომ მოგკითხავსო, შვილებს კბილები რატომ უნდა მოეკვეთოსო. ეზეკიელიც ხოეუბნება მათ ესე მკაცრად, ეს რა ანდაზა გაქვთ და ღმერთი ახსენებთ, ყველა სული ჩემი არისო, მაგრამ უფრო მეტად, უფრო ესე იგი პირველ რიგში მათ უნდა გახსენებოდათ, რაც თავიანთ ძვირფას ხუთსიგნეულში ეწერათ. მართლაც ძვირფასია ეს ხუთსიგნეული რჯულის კანონი მათთვის მიცემული და იქ ათიმცნება რომ არის ჩაწერილი, დასაწყისშივე იქ გამოსვლის მეოცე თავში ასეთი რამე წერი არა და ნახეთ როგორი ამოგლეჯით ესმოდათ მათ. ახლა წავიკითხავ ის მით რომ მართლაც მნიშვნელოვანია და ბევრი იტყვის რომ აი თუ ათეისტი და კომუნისტი ბებია ბაბუა და მამა და დედა მყავ და მე რა შვაში ვარ, მე რატომ მიტანჯებიო. აი წავიკითხავ, ღმერთი გეუბნება ადამიანს, თაყვანი არც ცე სხვა ღმერთებს, არც ემსახურო კერპებს. კი, პირველ რიგში ეუბნება მოსეს მიერ, მოსეს მეთაურობით გამოყვანილ ხალხს, ისრაელელებს, მაგრამ ჩვენს გვეუბნება არ გაიჩინო უცხო ღმერთები, არ ემსახურო მათ, რადგან მე ვარ უფალი, ღმერთი შენი, ღმერთი შურისმგებელი, რომელიც მამათა ცოდვას შვილებს მოვკითხავ. მაგრამ აქ არ უნდა გავჩერდეთ. შვილებს მოვკითხავ ჩემს მოძულეთა მესამე და მეოთხე თაობებამდე. ესე იგი, შვილებს იმ შემთხვევაში მოეკითხება და ეს კიდევ გამოსვლის წიგში წერია, თუ ისინი ღვთის მოძულენი იქნებოდნენ, აი ეს არ უნდა დაგვაუწყეს. ებრაელები კიდე ამას გამოტოვებდნენ და ფაქტურად გამოდიოდნენ, რომ თუ იტანჯები, ესე იგი, შენ ღვთის მოძულე ხარ, მე რო სიტყვით აღიარებ. მესამე და მეოთხე თაობამდე ღმერთი მოკითხავს ღვთის მოძულე შვილებს. მაგრამ რა კაი გაგძელება აქვს ამას მეოცე თავის გამოსვლის წიგნის მეექვსე მუხლში. და წყალობის მყოფელი ჩემს მოყვარულთა და ჩემი ცნებების დამცველთა მრავალ ათასეულ თაობებისთვის. აი, ღმერთის მოწყალება და მადლი ასეთი მასშტაბების არის. მრავალ ათასეულ თაობებს აძლევს და ჩუქრის ის უსასყიდლოდ დიდ მადლს. და დეცოდული ადამიანი ნუ დაუპირისპირდება და მახინჯებული სიტყვები თითქოს მამების მიერ ნაჭამი მკვახე ხილი გამოიწოდა შვილებზე რაღაც დანალექს არანაირად. ნახეთ, ეს აქაც ხომ წერია იერემიასთან 31 თავში. ეზეკიელთან ხომ წერია. ვიღაცა გეტყვის რომ აი რატომ არის მაშინ იერემიას გოდებაში ასეთი რამეო? მე-5 თავის მე-7 მოხსალი კითხავ. ჩვენმა მამებმა შეცოდეს და ისინი ახლა ცოცხლები აღარ არიან, ჩვენ კი ჩვენი მამების უკეთურებათა გამო ვიტანჯებითო.
ეს არანაირად არ უნდა მივიღოთ როგორც გამართლება იმისა, თითქოს მამების გამო შვილები იტანჯებიან. არ დაგვაწყვეს რომ ეს სიტყვები ჩაწერილი უკვე გოდების წიგში, ეს არის ბიბლიის ხუთავიანი წიგნი, ისევ იერემიას ავტორობით ღმერთმა მას დააწერინა გოდება იერემიასი ხუთი თავი და მეხუთე თავის მეშვიდე მუხში ასწერია, რომ ჩვენმა მამებმა შესწოდეს, ისინი ცოცხლები აღარ არიან, ჩვენ კი ჩვენ მამების უკეთურების გამო ვიტანჯებითო. ესენია სიტყვები ადამიანებისა, რომლებიც ღმერთის წინაშე გოდებენ, ტირიან. იერემია აჟღერებს მათ ფიქრებს, მაგრამ ეს არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ აქ თითქოს ჭეშმარიტება ეწეროს. ღმერთი ადამიანებს თავიანთი მამების უკეთურების გამო კი არ სტანჯავს, არამედ თითოეული პიროვნება თავისი ცოდვების გამო დაიშჯება და სულაც უფრო ადრინდელ ჩანაწერს ხვდის სიტყვისას თუ დავესესხებით და წავიკითხავთ იმას, რაც დაბადების წიგში არის, თავარი რა არის, რომ ადამმა და ევამ რო შესწოდეს რა მათ ადგილას თითოეული ჩვენთაგანი უკეთესად მოიქცეოდა და უფრო დიდ სულოვნებას გამოიჩენდა და ღმერთის სიყვარულს, განა თითოეულმა ჩვენთაგანმა ქალი იქნება ეს ევაში და მამაკაცი იქნება ეს ადამში, განა იმ პირველი ცოდვით ჩვენ არ შევცოდეთ? და განა ამაზე პავლე მოციქულს სულიწმინდა არა წერინებს რომალთა მიმართ წერილში მეხუთე თავის მეთორმეტე მუხს წავიკითხა. როგორც ერთი ადამიანის მიერ შემოვიდა ცოდვა ამ ქვეყნად, ხოლო ცოდვის მეშვეობით სიკვდილი, ასევე სიკვდილი გადავიდა ყველა ადამიანში, რადგან ყველამ შესწოდა. აი ეს არის მნიშვნელოვანი ჭეშმარიტი მონანიება მანამდე არ იქნება ადამიანის გულში, სანამ ის არ აღიარებს, რომ ეს პირველყოფილი ცოდვა ჩადენილი ადამისა და ევას მიერ. აი ეს ცოდვა არის მისი შეცოდებაც, როგორც დამახინჯებული სულიერების მატარებელი ცოდვა დაცემული ადამიანისა. მან თქვას: მეც შევცოდე, მეც ესე მოვიქცეოდი, რა შუაშია ჩემი მამა და იმისი მამა და ეხლა იმათ გამო მე ვისჯებიო? არა, ჩვენ შევცოდეთ, ჩვენ. და ცოდვის დანაშაულის გამო საცხაური არის სიკვდილი. ეს მოსიყვარულე ღმერთმა ჩაწერა მეორე ჯულის კანონში, იმიტომ რომ თვითონ ასეთი მოწყალე არის, რომ ეხლა ადამიანებმა თავიანთი თავი არის გაიღმერთონ და ესე არ გადაიტანო, რომ რადგან მამა შენი იყო თქვათ მრავალსელიანი, როგორ თქვა, ბევრი ქალის მკვლელი, სერიული მკვლელი, ეხლა იცი რა, შენც დამნაშავე ხარო. ეს ჯერ კიდევ ღმერთმა მოიაზრა და ჩაწერა მეორე ჯულის კანონში 24 თავის 16 მუხში. ღმერთი ამას ამბობს: არ უნდა მოიკლან მამები შვილების ცოდვებისთვის და შვილები არ უნდა მოიკლან მამებისთვის, არამედ თითოეული თავის ცოდვის გამო უნდა მოიკლას. ხალხო, ქრისტიანობა არის ინდივიდუალური რწმენის აღმსარებლობა. ჩვენ ყველანი პიროვნულად ჩვენ თვითონ მაგებთ პასუხს და ვერ გადავაბრალებთ სხვას. ვერ ვიტყვით, რომ აი რა ვქნა იმ შავმუხდელოების ერთ-ერთმა წარმომადგენელმა, შაბაფორი ანაფორიანმა შემაცდინაო. იმას ვერ დავაბრალებთ, იმიტომ რომ აქ მასიური გადარჩენა კი არ ხდება, უფრო მასობრივი ფსიქოზია, თორე გადარჩენა არის ინდივიდუალური. ჩვენ პიროვნებები უნდა მივიდეთ იესოსთან ინდივიდუალურად, ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი უნდა გადარჩეს. მამა თავის ძეს ვერ გადარჩენს, დედა თავის ქალიშვილს ვერ გადარჩენს, უმალ მათ შორის დაპირისპირება იქნება თუ იესო ქრისტე არ შეიყო არა ორივე მხარემ, თორე თითოეული პირადად წარდგება ბოლო ჟამს, ზოგი ჯილდოს მისაღებად და ისევ ღმერთის განსადიდებლად რო გამოიყენებენ ამას, და ზოგიც იმიტომ რომ გაუხსენებენ მას თუნდაც ნომინალობას ცხოვრებაში, რომ ვერ დაადასტურა უფლის სიყვარული და მკაცრად მოეკითხება. და თუ ვინმე იტყვის, რომ აი რამექნა თუ დავიბადე სოხუმში, როდესაც ის უკვე იბომბებოდა, ან რამექნა თუ აღმოჩნდი, რომ დავიბადე სირიაში, სადაც უკვე საშინელებები ხდებოდა, მე რა დამნაშავეა, რომ ჩემი ბებია და ბაბუა წარმართები იყვნენ ან მუსულმანები? არა, საქმე იმაში, რომ თითოეულ ჩვენთაგანს ღმერთი გვეხმარება და მანამდე კი თუ ამა თუ იმ სიტუაციაში აღმოჩნდებით, აუცილებლად ღმერთი ჩვენ მოგძებნის და გაგვახსენდება ისევ რომალთა მიმართ პავლე მოციქულის მიერ ჩაწერილი სულიწმინდა განახევი ეს სიტყვები, რომ მანამდე იქნება გმინვა და კვნესვა, იმიტომ რომ კვნესა ჩვენ მაინც ქმნილებანი ვართ. და წავიკითხოთ, ვიცით, რომ მთელი ქმნილება ერთად კვნესის და იტანჯება აქამდე, და არა მარტო ის ქმნილება, არამედ ჩვენს, რომელთაც სულის პირველი ნაყოფები გვაქვს. ესე იგი, ქრისტიანებიც გმინავენ და იტანჯებიან, სანამ ამ ყიფეს ხეულში არიან და გარშემო ცოდვილობა ბოგინობს. ჩვენ თვითონაც ვკვნესით ჩვენს თავში, გავაგრძელებ ამ ციტატას, მოველით რა შვილებასა და ჩვენი სხეულების გამოსყიდვას. აი, ქრისტიანის გონებაში, ფიქრებში ეს არის პირველ ადგილას: მე შვილობასთან პიტა ღმერთი,
Мама ღმერთმა მითხრა ზეღვთისა შეიყარე. იესო ირწმუნე და გადარჩებიოდა. უკვე ჩვენი მყიფეს ხეულის შეიძლება კიბოს დიაგნოზით ვიყოთ, შეიძლება ათასნაირი ენტროპიის დაავადება სიბერე ქონდა შეპარული, მაგრამ გვეუბნება ჩვენი სხეულების გამოსყიდვას უნდა ველოდოთ და ამის იმედით ქრისტიანი შინაგანად ყოველთვის გახარებულია და მიუხედავად იმისა, მის გარშემო რა ხდება, ის ამ იმედს და სიხარულს ატარებს და შინაგანად ის ყოველთვის კარგად არის, იმიტომ რომ უფალთან არის. უნდა იყოს ასე ქრისტიანი. თუმცა შეიძლება კონესოდეს, იტანჯებოდეს, განსაკუთრებით იმის ყურებით, როდესაც მას უნდა რომ თავის ახლობლებში უფალი შევიდეს, მაგრამ ამას ძალით ის ვერ გააკეთებს. ეს მომხოლოდ შეიძლება ლოცვით ევედროთ ხოლმე ღმერთს და ღმერთი ინდივიდუალურად მის ახლობელზეც იმოქმედებს. ვინძლო ისიც გადარჩეს. მანამდე კი იერემია გოდებს და ხალხს შეაგონებს, რომ ესეთი რამე აღარ თქვათო, რომ მამებმა ჭამეს მკვახე ყურძენი და შვილებს კბილები მოეკვეთათო. იერემიასთან წერია: ვინც მკვახე ყურძენს ჭამს, კბილებიც იმას მოეკვეთება. აი ესეც ძალიან მოკლე და ლაკონურად ნათქვამი მთელი თეოლოგიური გავრცობა იმისა, რაზეც ვისაუბრე, რაც ამოვიკითხე, რაც აგერ ციტატებით გავამაგრე, რომ ჩვენ ინდივიდუალურად მივდივართ ღმერთთან. მამების ცოდვა კი ანა შეგვაფერხოს, ჩვენი საკუთარი ცოდვები გვაფერხებს და იმას უნდა ჩაუკვირდეთ. 31 მოხდა, მივდივართ აი ამ კულმინაციამდე. ეს არის ახალი აღთქმა ძველ აღთქმაში. თუ როგორ იშლება ის, რაც ჩვენ სახარებებში გვაქვს მოცემული, პავლე მოციქულის წერილებში, პეტრეს, იოანეს, იუდას წერილებში, და ეს ჩაწერილი აიქ ლაკონურად. აჰა, მოდის დღეები, ამბობს უფალი, როცა ახალ აღთქმას დავუდებ ისრაელისა და იუდას სახლებს. არა ისეთ აღთქმას, რომელიც მათ მომებს დაუდე იმ დღეს, როცა ხელი მოვკიდე ეგვიპტის ქვეყნიდან გამოსაყვანად. აღთქმა, რომელიც დაარღვიეს, თუმცა ქმობას უწევდი მათ, ამბობს უფალი. რადგან ასეთ აღთქმას დაუდებ ისრაელის სახლს იმ დღეებში, აცხადებს უფალი, შინაგანში ჩაუდებ მათ ჩემს რჯულს და გულებზე დავუწერ. მე ვიქნები მათი ღმერთი და ისინი ჩემი ხალხი იქნებიან. ნახეთ, ორივე აღთქმა აქ მოცემული. ძველი აღთქმაც მათ წინაპრებთან დადებული, ეგვიპტის ქვეყნიდან რომ გამოიყვანა, მაგრამ ის იყო პირობა დადებული. აი თუ ამდა ამ პირობას ისინი შეასრულებდნენ, ეს პირობა რა იყო? მათ ერთგული მეუღლეობა უნდა გაეწიათ ღვთისთვის, რომელიც მათი სულის ქმარი იქნებოდა. მათ დაარღვიეს ძველი აღთქმა, არ შეასრულეს. ის ძირითადი მცნება, რომ სხვა კერპები არ გაეჩინათ, რომ საყვარლები თავიანთი სულიერების არ უნდა ჰქონოდათ და მეძავეობა არ უნდა დაეწყოთ, ეს დაარღვიეს მათ. ძველი აღთქმა იყო უფრო გარეგნული, რიტუალების, წესების შესრულება. მათ ეს უნდა გაეკეთებინათ, იმიტომ რომ ეს მათთვის იყო როგორც ზედავადიწილ მიმყვანი ღმერთთან, ხელის ჩამკიდები და მასთან მიმყვანი. მათ ეს არ შეასრულეს და ახლა უკვე ღმერთი ახალ აღთქმას დებს, რომელიც არამათ გარეგნულ ქცევებს ეხება, არამედ შინაგანს. გულში იწერება და მას თავად ღმერთი აკეთებს. შინაგანში ჩაუბდებ მათ ამ ჩემს რჯულს და გულებზე დავუწერო. მე ვიქნები მათი ღმერთი და ისინი ჩემი ხალხი იქნებიან. და ეს ეხება არა მარტო ისრაელიანებს, არამედ ეს ეხება ყველას და ეს მინიშნება, რომ ეს სხვა ხალხებზეც ვრცელდება, თუმცა იმ ფაქტშია, რომ ნახეთ, მას ახსენები აქვს ისრაელისა და იუდას სახლებს. მაგრამ ამ პერიოდში, იერემიას დროს, ისრაელი ფაქტურად აღარ არსებობდა, ჩრდილოეთის სამეფო უფრო გაბნეული იყო. უკვე რამდენი წელი იყო გასული, ესე იგი 722, 586 წელი დადგებოდა მალე და უკვე თაობები იბადებოდა, რომლებიც უკვე არ აღიარებდნენ მართლად ღმერთის სახელს. დამახინჯებული ჰქონდათ მათ აღსარებლობა, სამარიელები იყვნენ ისიც და ისიც, ჰიბრიდულ რაღაც რელიგიურობას ატარებდნენ. და კი ეუბნება მათ, რომ ისრაელისა და იუდას სახლებს ერთად ახსენებს, ესე იგი მოხდებოდა მათი გაერთიანება. და როგორც დასაწყისში ვახსენე, განა ისრაელიანები ის წარმართები არ არიან, რომლებიც სულიერად იუდეველები ხდებიან გულის წინა და ცვეთილობით. ასე რომ ეს ჩვენც გვეხება. ღმერთი თითოეულ ჩვენთაგანს, თუნდაც ქართველები ვიყოთ, წარმოშობით გვეუბნება: შინაგანში ჩაგიდებთ ჩემს რჯულს და გულებზე დაგიწერთ. მე ვიქნები თქვენი ღმერთი და თქვენ მერე ჩემი ხალხი გახდებითო. ესეც მოიაზრება. დიდიდან პატარამდე ყველა შემიცნობს მე, ამბობს უფალი. აი ეს დიდი წყალობა, რაც ამას მოყვება, გულების გამოცვლას, ეს არის, რომ ვაპატიებ მათ ურჯულოებას და აღარ გავიხსენებ მათ ცოდვებსო. აი პრობლემა არის ცოდვაში, ცოდვად დაცემულობაში. ძველი აღთქმაც იმიტომ ვერ შეასრულეს ადამიანებმა, რომ ისინი ცოდვილობას ატარებდნენ.
თუმცა ღმერთისთვის რომ დაეჯერებინათ, ეს ცოდვა მარცხებში იქნებოდა მოქცეული და საბოლოო ჯამში ისინი მაინც გამომსყიდველს მოიძიებდნენ, წაიკითხავდნენ და გახდებოდნენ როგორც რწმენის მატარებელი პიროვნებები, ძოლახმაში ჩაწერილები, რომლებიც რწმენით გადარჩნენ. რადგან ეს ცოდვა იყო ასეთი ხელშემშლელი, ამა ღმერთმა ძეგა მოაგზავნა იესო ქრისტე, რათა ეს პრობლემა მას გადაეწყვიტა და გვეუბნება. ურჯულოებას, ცოდვილობას მე თქვენ გაპატიებთ და განეს ერთჯერად პატიები ქნებოდა, საერთოდ აღარ გაიხსენებთ და ამის პარალელურ ადგილი არის ძალიან ლამაზი სიტყვები მიქაძინას წარმეტყურთან ჩაწერილი. მე 17:18-19, მუხლებს წაგიკითხავთ. ვინ არის შენი მსგავსი ღმერთი? დანაშაულს რომ პატიობს და აღარ უხსენებს ცოდვას თავისი სამკვიდროს ნატამალს. სამუდამოდ არ მრისხანებს იგი, რადგან სიკეთის მოყვარულია. კვლავ შეგვიბრალებს და ფეხქვეშ გათელავს ჩვენს დანაშაულს. ზღვის სიღრმეებში მოისრვი ყველა მათ ცოდვას. აი ეს გვჭირდება თითოეულ ჩვენთაგანს, რომელი ჩვენთაგან ვართ უცოდველები, რამდენი სისულელები ცოდვა, დანაშაული, ბოროტება ჩაგვიდენია. ღმერთი გვეუბნება, ოღონ ჩემთან მოდით, მე გამოგიცვით გულს, მე ჩაგიდებთ განახლებულ შინაგანს თქვენში და თქვენს ცოდვებს ზღვის სიღრმეებში მოისრვიო. ფეხქვეშ გათელავ. ჩე ფეხქვეშ გათელავს მე მოისვლის. მადლობა ღმერთს ამისთვის. და რათა ღმერთი სიტყვა უფრო დამახსოვრებოდათ მათ და ყოველთვის გახსენებოდათ, ნახეთ როგორი ნიშნები მოაქვს მას უფალს 35-36 მუხლებში. ნიშნები ზეზე მოცემული, ნიშნები მთვარესა და ვარსკვლავებზე, ზღვაზე მოცემული. კაი, თუ ზღვასთან ახლოს არ ცხოვრობ, დღის განმავლობაში მზეს შეხედე და გაგახსენდეს ღმერთმა რა თქვა, რომ ასე ამბობს უფალი, რომელიც მზეს იძლევა დღის გასანათებლად და მთვარესა და ვარსკვლავებს უბძანებს ღამე გაანათონ, რომელიც ისე აღელვებს ზღვას, რომ ღრიალებენ მისი ტალღები, ძალთა უფალია მისი სახელი. თუ გაუქმდება ეს წესი ჩემს წინაშე, ამბობს უფალი, მაშინ ისრაელის შთამომავლობა სამუდამოდ შეწყვეტს ხალხად ყოფნას. ნახეთ, ესე იგი განა შეძლებს ყიფი ადამიანი ცოდვილი გაუქმოს ის, რაც ღმერთმა უკვე ჩაიფიქრა სამყაროში, მზის ტრიალი, დედამიწის ასეთი მოგზაურობა თავის ორბიტაზე, მთვარე ვარსკვლავები. განა ეს შეიძლება ჭიანჭველამ წყობრიდან გამოიყვანოს? ვერ გაუქმდება. და აი თუ შესაძლებელი ყოფილიყო, რომ ეს გაუქმებულიყო, მაშინ მეც შევწყვეტი თქვენს ხალხ, ჩემს ხალხად აღიარებასო. და კიდე ასეთ რამეს დებს და ნახეთ, საინტერესოა და მეშვენ უხშეძრია. თუ გაიზომება ზემოთცა და გამოიკვლევა ქვემო დედამიწის საფუძვლები, მაშინ მეც შევიძულებ ისრაელის მთელ შთამომავლობას ყოველივე იმის გამო, რაც მათ ჩაიდინეს. არ გახსენებათ მეცნიერება, რომელიც სულ ცდილობს, რომ გამოიკვლიოს ზემოცა და გაიგოს რა ხდება დედამიწის საფუძვლებში. და თუ ეს ჯანყი იქნება, ღმერთი უბნება, რადგანაც ამათი გამოცნობა, თქვენი სწრაფვა იმისკენ, რომ გაზომოთ ზემოცა და გამოიკვლიოთ ქვემო დედამიწის საფუძვლები, განა ეს არ არის, რომ ფაქტურად თქვენ რა გინდათ, რომ მე შეგიძულოთო? მაგრამ ადამიანი მაინც ბოლომდე ვერ შეიძლება. ქრისტიანი რაღაცას შეუფიქრდება, ინფორმაციას მიიღებს და ისევ ღმერთის სახელს განადიდებს, რომ ასეთი საოცარი ცა, ვარსკვლავები, დედამიწის კანონები შექმნა და ღმერთს ისევ შეევედრება, არა ღმერთო, არ შეგვიძულო, არ შეიძლება შენიერი და ჩვენც, რომლებიც სულიერად იუდაველები გავხდითო. ასე რომ აი ამ მუხლებს აქ ჩაწერილს ძალიან ყურადღებით წაკითხვა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ტევადია. მათ შეიძლება მოკლე საუბარში ვერ ჩაატიო ისინი და ღმერთი ქვირდება. კვლავ აუშენდება უფალს ქალაქი და ჩამოთვლილი არის 31 თავის დროს კონკრეტული გეოგრაფიული ადგილები. ხანანელის კოშკი, კუთხის კარიბჭე, მერე იპყათის ღარი, მერე გაყოთისკენ მობრუნებული გზა. იცით რატომ? რომ მერე ზოგიერთ მაგალითად ინგლისში იყო ასეთი გავრცელებული, ასეთი აიტაცეს ხალხმა, რომ თითქოს ისრაელთან ერთმა ყველანაირი საქმიანობა დაასრულა და ეხლა უკვე სულიერად ბრიტანელები და სხვადასხვა ერის წარმომადგენლები ხდებიან სულიერი ისრაელი. არანაირად კონკრეტული გეოგრაფიული ადგილები არის ჩამოთვლილი 31 თავის ბოლოს და ამით ღმერთი გვეუბნება, რომ აი სწორედ ის ადგილები კვლავ აშენდება, როგორც აქ წერია. დაერქმევა მათ წმინდა ადგილი, წმინდა ოფლისთვის, არ აღმოიფხვრება და აღარასოდეს დაინგრება. ესე იგი, ესენი ჯერ კიდევ ნასულდეს, იმიტომ რომ თანამედროვე ქალაქი იერუსალიმი, დედაქალაქი სახელმწიფო ისა, არის ბინძური ადგილი და ის არანაირად არ ითვლება წმინდად. 32 თავზე უფრო მოკლედ ვისაუბრებ, იმიტომ რომ იქ უფრო სიუჟეტური ამბავი ამყოლი. მოყოლილი არის უკვე იმ სახეხატებით, რომელიც თავად იერემიას დაავალა ღმერთმა. აქ თითქოს ახსრულდა ის, რაც იაკობის წერილში ჩაწერილი, რომ წმენა მკვდარია საქმეთა გარეშე. ესე იგი, წმენისას და ღვთისას საუბრობდა სიტყვებით იერემია, ეხლა მან საქმით უნდა აჩვენოს.
და დაადასტუროს, რომ მართლაც ცოცხალი ღმერთის რწმენის მატარებელია. თავისი ქმედებით მან ესეთი საქციელია ჩვენა და ეს იყო ფაქტიურად ქადაგება თვალსაჩინოებით. რომ ამ თვალსაჩინოებაზე საუბრისას, აი როგორ გაიღო მან შეკელები, ჩვენი შეკელი და ფული გადაიხადა ამ ესეთ საოცარ მდგომარეობაში, აი მას მაინც ამამბავს ხალხი, აიტაცებდა ზოგს დასაცინად, ზოგს ისე შუბლისეშა წმუხლან, ზოგს უბრალოდ რომ გამოყეყეში და სულ გამოსულელ და იერემიაო ასაკში რო შევიდაო იტყოდნენ, აი მათთვის რო ყოფილიყო, ნახეთ, მინიშნება. ღმერთმა დაავალა ეს და დაუკვირდით თარიღს. ეს პირველივე მოხშია აღშღერებული. ციტკიახუს მეფობის 1000 წელს. ჩვენ კი ვიცით ისტორიიდან, ციტკიახუ 11 წელი მეფობდა, ეს კი ჯერ კიდევ მეფეთა წიგნებშია ჩაწერილი. ესე იგი გამოდის, რომ 1 წელია დარჩენილი და იერემია სადაც ქადაგებს ის ადგილი, იერუსალიმი უნდა დაიწვას, ტაძარი უნდა დაანგრიონ, ხალხის უმეტესობა გადააშენონ, მხოლოდ რამოდენიმე მევენახე თუ დარჩება იქ მიწითა სამუშავებლად. და ამ დროს ხედავთ, რომ აქ წერია გამომწყდაულია საყარაულო ეზოში იერემია და რისი გულისთვის რამოდენიმე მუხლია მან ამას დათმობილი, იმიტომ რომ ეს ჩვენი მერყევი და ბოროტი ციტკიახუ მეფე ხანაგზავნის იერემისთან წინასწარმეტყველი ხარ და ამამითხარი ღმერთი შენ პირითრას ამბობს, იქნება ილოცო და გადავჩოდდა. ხან კიდე რატო ლაპარაკობ იმას, რომ ქალაქი ბაბილონელებს ჩახბარდება და თავად ციტკიახუ მეფე პირისპირ შეხვდება ქალდებელების მეფესო. ესე იგი, ციტკიახუს შეეხო, რაც პირადად იერემია მასე იწინასწარმეტყველა. მეოთხე მოხშეს წერია, რომ იუდას მეფე ციტკიახუ ხელიდან ვერ წაუვა ქალდებელებს, ხელში ჩაუვარდება ბაბილონის მეფეს, პირისპირ ლაპარაკებენ, საკუთარი თვალები შეხედავენ ერთმანეთსო. აი, როდესაც პირადად კონკრეტულად მას შეეხო, უკვე ბრძანება გასცა, რომ ახლა თუ მეფე ვარ, მე გამოუწყდეთ საყარაულ ეზოშიო. მაგრამ ღმერთმა ეს იერემიას ასიკეთოდ გამოიყვანა, იმიტომ რომ ქალაქში იმ დროს იყო საშინელი სიტუაცია. საჭმელი პურის გამო ერთმანეთს ხოცავდნენ იუდეველები, ქურდავდნენ, იმიტომ რომ შიმშილობა იყო, ერთმანეთს ყველაფრისთვის იმეტებდნენ. ასე რომ იერემიაზე გამწარებულები და ბოღმილები, ასე რატო ქადაგებო ალბათ მას გაუმკლავდებოდნენ, და ფაქტურად საყარაულო ეზოში გამომწყდეული იერემია დაცული არის გაბოროტებული ბრბოსაგან. გარდა ამისა, მას როგორც თუსახს ცოტაოდენი პური მაინც მიეწოდება, რომ თავადის შიმშილის არ დაიღუპოს. ასე რომ ღმერთს ყველანაირ სიტუაციაში მაინც სასიკეთო აქვს ჩაფიქრებული. როგორც მეორე ტიმოთესთან წერია, მეორე თავის მეცხრე მუხში, ეს ძალიან მოკლე ადგილში მოგთავაზოთ, უფალ იესოსთვის ვიტანჯებიო, პავლემოციკული ამბობს, თვით ბორკილებამდე, როგორც ბოროტმოქმედი, მაგრამ ღმერთის სიტყვისთვის არ არსებობს ბორკილები. იერემია ბორკილდადებული არის გამომწყდეული საყარაულო ეზოში, მაგრამ მის მიერ წინასწარმეტყველებას ბორკილები არ ადევს, როგორც ტიმოთესთან წერია, და ღმერთი მას კვლავაც გამოეცხდება, ოღონდ გამოეცხდება ძალიან უცნაურად. აი, თითქოს ახლა ერებზე კი არა წინასწარმეტყველებინებს, არამედ ღმერთი ეტყვის ძალიან პირადულს და იერემიას ნათესავს, რაც შეეხება. აჰა, ხანამელ შალომის ძე, შენი ბიძაშვილი მოდის შენთან. ესე იგი, ბიძაშვილი გამოსულია სახლიდან, გზაშია, ღმერთი უნდა ის მოდის შენთან. და წინასწარ ეტყვის იერემიას, რას ეტყვის მისი ბიძაშვილი, როდესაც ჯერ იერემიას ბიძაშვილი არ დაუნახია. ყანათოჩი რომ არის, მინდორი, ის უნდა რომ შენ მოკიდოსო. ჩაუკურდებით სიტყვებს: ხანამელი, შალომი, ამისი სახელი, ყანათოთი, სედან თავად იერემიაც არის და მისი ბიძაშვილიც. საქმეში რომ თუნდაც ამის გახსენება, რომ მის მოდის მასთან მისი ნათესავი, რომელიც ასეთ ღვთიურ სახელებს ატარებს, ესეც ხო გამხნევებაა. ხანამელი ნიშნავს მადლი, რომელიც უფლისგან მოდის. ესე იგი, ნებისმიერი წყალობა ღმერთისგან მოდის და ეს იქნება შეხსენება კიდე. საზღაური, შურისძიება, შალომი არის ესეთი სიტყვა ებრაულად. საზღაური იქნება, შურს ღმერთი იძიებს, თუნდაც ამ იერემიასთვის, რომელიც ყოველგვარი დანაშაულის გარეშე გამოაწყდიეს დილექში. და კიდე, ყანათოთი, განაყანათოდი ლოცვებზე პასუხი არ არის, იერემია ადრეც ლოცულობდა, ამ თავშიც ილოცებს და ღმერთი არის ის, ვინც ლოცვებზე პასუხობს. და მართლაც, ღმერთმა წინასწარ უთხრა, მას მართლაც გამოეცხადება ბიძაშვილი და ეუბნება: იყიდე ჩემი მინდორი ყანათოთში რომ არის, ბენიამინის ქვეყანაში, რადგან მემკვიდრეობა შენ გეკუთვნის. შენია გამოსყიდვის უფლება, იყიდე. დაასრულა ამის თქმა მისმა ბიძაშვილმა და იერემია გონება: აი, მივხვდი, რომ ეს უფლის სიტყვა იყო. ესე იგი, უფლისნება იყო, რომ ასე შეესრულებინა. ახლა გულწრფელად თქვა და ეს უორემურისტვისთან ამოვიკითხე: ღმერთის გაფრთხილების და წინასწარ მისთვის ამამბის შეტყობინების გარეშე, იერემიასთან მისი ბიძაშვილი რომ ისულიყო და ეთხოვა მემკვიდრეობის გამოსყიდვა, იერემია ალბათ, როგორც ჩვეულებრივი ადამიანი, მოაზრობდა, უარს ეტყოდა, რაში სჭირდებოდა ახლა იერემიას მიწის ნაკვეთი, რომელიც
პირდაპირ გაგებით ბრძოლის ცვლად იყო ქცეული და იქ ბაბილონელები უკვე დამკვიდრებული იყვნენ თავიანთი ჯარებით და ბანაკებულები ერთადერთი იერუსალიმში რჩებოდა რომ ჯერ არ იყო დაცემული ერთი წელია დარჩენილი არ დაგვალწეს თან კინესტანტოლმა თვითონ უკვე იცოდა რამოდენიმე ჯერ ღმერთმა ახსენებინა რომ 70 წელი უნდა გაგრძელებულიყო ბაბილონელების ქვეშ მონობა ისე იგი ადამიანური პოზიციებიდან იერემიამ გაითვალისწინებდა რა თავის ასაკს ახლა რა თქმა მიწის შესყიდვა თან იმასაც თუ გავითვალისწინებთ რომ იერემიას ხო შვილები არ ყავდა ჩვეხურის დარწმული მოუყვანი არც ბავშვები გაუჩენია ისე იგი მომავალში მისი შთამომავლობა მიწას ვერ დაეპატრანებოდა და ახლა ამ დროს იერემია ღებულს გადაწყვეტილებას არა მაშინ მიხვდა რომ ის უფლის სიტყვა იყო და კარგი იყიდიდა და მას ალბათ რაც ჰქონდა შემორჩენილი 17 შეკელი არის და თანხა დასახელებული ეს თანხა ალბათ მან ჯერ კიდე თავისი მსახურობის დროს თავისი მუშაობისას რაცაც როცა მსახურობდა და შემოწირულობი იყო ხო მაგთა ეკუთვნოდა რაღაც ვერცხლის განსაზღვრული რაოდენობა მაშინ დააგროვა აი ეს თანხა მან გაიგო იმ ნაკვეთში რომელიც ახლა ითელებოდა ბაბილონელების მიერ სწორედ ამაში არ წმენა, რომელიც ადამიანურ მეცნიერულ ფილოსოფიულ და ფსიქოსოციალურ მიწიერ სიბრძნეს ბჭალებში არ დაგიდევს, როგორც იერემია და ყველაფრის მიუხედავად სწამს, იმედოვნებს, უყვარს, ელოდება და შეხნატრის იმას, რაც ღვთისციხში წერია. სწამს და თან ეს არაა ბრმა წმენა. იერემია სწამდა ყოვის შემძლე ღმერთის და უფლის სიყვარულზე დაფუძნებით ის ამ გადაწყვეტილებას ღებულობს, რომ მაინც გააკეთოს ეს. თუმცა აი ამ კონკრეტულ საქმეს რაც შეეხება. მას შეეძლო იმისთვის ეს მას ვერ აეხსნა, არ იცოდა და ამიტომაც ამას მოსდევს შემდეგ მისი ლოცვა, რომ რა ხდება ღმერთო, აი ესეთი რამე ხდება, მაძირას წარმეტყულებინე, მართლა მოხდა და ახლა მეუბნები რომ მივიყიდო ხომ ეს ადგილი. ეს ჩვენთვის ისთვის მაგალითი უნდა იყოს, რომ ჩვენ შეიძლება ყველა დეტალი ბიბლიიდან არ გვესმოდეს. 100% ყველა მუხლი ჩვენთვის ნათელი არ იყოს, მაგალითად ეზეკიელთან ჩაწერილი სიტყვები იმისა, რომ შემდეგ იქნება მსხვერპლში ძრობა. შეიძლება ხა ჩვენი ტვინით ამას ჯერ კიდევ ვერ ხსნიდეთ, მაგრამ ჩვენ ხო გვაქვს წმენა, რომ რაც გაგვაგებინა ღმერთმა, რაც ჩვენთვის უკვე გახსნილია, რაც განცხადებულია, მოდი იმას დაუჭეროთ. და არა მარტო ვირწმუნოთ და ბაგები თქვათ, რომ წამსო, არამედ ჩვენ ცხოვრებაში გამოვამშხავნოთ, რომ მართლა გვიყვარს უფალი, ველოდებით იესოს, ვიცით რომ დადგება დრო, როდესაც ჩვენ უკვე აი ამ ხოდეთ ხომ მუხლებთან დაკავშირებული კითხვები აღარ გვექნება. იმიტომ რომ ჩვენ თავში გაუგებრობა აღარ იქნება. ჩვენი ტვინი ადამიანზე ხო ლიმიტირებულია. მადლობა ღმერთს, რომ დადგება ისეთი დრო, რომ ჩვენი უცოდინობის გამო დამწუხრება აღარ იქნება. იონესთან მე-16 თავის 22-23 მუხლებში წერია. ახლა თქვენც დამწუხრებული ხართ, მაგრამ კვლავ გიხილავთ და გაიხარებს თქვენი გული ეუბნება იესო თავის მოწაფეებს და თქვენ სიხალოს ვეღარ ამინ წაგართმევთ. იმ დღეს არაფერს მკითხავთ. ისე მოწაფებს ხო ძალიან ბევრი კითხვები ჰქონდათ, მაგრამ დადგება დრო, რომ აღარაფერს არ შეგიკითხებოდნენ. ესაიასთან ესეთი დაპირება არის ჩაწერილი. ბოლოთავიას, ბოლოდა მეორე ისე ბოლოთავებში ვარ 75 თავის 24 მუხლი და იქნება, სანამ მომიხმობენ, ვუპასუხებ. ჯერ კიდევ ლაპარაკში იქნებიან, რომ შევისმენ. ესე იგი დადგება ისეთი ნანატრი პერიოდი, რომ ჩვენ ღმერთის ახალს რომ უხმოთ რაღაცა კითხვა და გვებადება, ჯერ კიდევ ლაპარაკში ვიდებდეთ, აინთება ჩვენს გონებაში რაღაცა და გავიგებთ, შევისმენთ. და კიდე ეს მუხლი რა ქნა ვერ გამოვტოვებ ძალიან საყვარელი მუხლია თან ასეთ საყვარელ თავში პირველი კორინთელთან 13 თავი სიყვარულის ჰიმნი 12 მუხლში ასეთი რამ წერია ახლა ბუნდოვნად ვხედავთ როგორც არკეში მაშინ კი პირისპირ ვიხილავთ ახლა ნაწილობრივ ვიცით ხოლო მაშინ კი ისე შევიცნობ როგორც მე ვარ შეცნობილი ღმერთის მიერ გონება პავლე მოციქული და ჩვენთვისაც მაგალითი უნდა იყოს რა მოხდა თუ ყველაფერი 100% ვერ გავიგეთ მოდი რაც გავიგეთ, იმის მიხედვით ვიმოძრაოთ, იმის მიხედვით ვიმოქმედოთ და ცხოვრებაში ვაჩვენოთ. თუნდაც უსიტყვოთ, ჩვენი საქციელით გმინდებით, სახის გამომეტყველებით, თუნდაც მიხვრა მოხვრით, თუნდაც კარების გახურვით და არამოჯახუნებით, რომ მართლაც ქრისტიანები ვართ. და ესე იქცევა იერემია. ის საქმით ადასტურებს და დაწულებით არის აქ ჩაწერილი. დასყიდობის წერილი შედგა, ბარუხ ნერიას ეს გადასცა. ხანამელი იყო იქ, რა თქმა უნდა, ვისაც ეს მიყიდა, მე მოწმეები წავდა და ეს ყველაფერი მოხდა საყარაულო ეზოში. так პატარა დეტალი. პირველად არის ნახსენები სიტყვა ბარუქი, ეს პიროვნება და მიაქცია თქვათება მამის სახელია ნახსენები და ბაბუის სახელი. ეს მნიშვნელოვანია და ეს თქვენ წარმოგიდგენთ ახლა აღმოვაჩინე ზუხელის. ბარუქი ნიშნავს დალოცვილი კურთხეული. ნერია ნიშნავს უფლის ლამპარის ბარუქის მამის სახელი. ხოლო ბარუქის
ბაბუი სახელი არის მახსია, უფალი თავშესაფარი, ხო განიშნულებებია, მაგრამ თურმე ესენი იმიტომ გჭირდებოდა ერთ-ერთი, რითაც გჭირდებოდა გადაიმისა, რომ გაგვიაზრებინა თუ სიტყვები რას ნიშნავდა იმას, რომ ბარუქს ყავდა ძმა. იერემიას წიგნის 51 თავის 59 მუხლში ასეთი რამ წერია. სიტყვა, რომელიც წინასწარმეტყველმა იერემიამ უბრძანა სერაიას. და სერაია იყო ბარუქის ძმა. მეთი ხვდებით, სერაია ნერიასეს მახსეიას შვილიშვილს. ა იგივე ძმა, იგივე ბაბუ, იგივე мама, იგივე ბაბუა ძმები იყვნენ. როცა სერაია იუდას მეფე ციდკიასთან ერთად წავიდა ბაბილონში, ციდკიაქოს მისი მეფობის მეოთხე წელს, მესაწულად უხუცესი იყო სერაია. ვიღაცა იტყვის: „ა შეცდომა, მე 11 წელს თვალები როდას ცხელეს, მე წაიყვანეს ბაბილონში, რა დაწერი აქ მეოთხე წელსო.“ საქმემაში რომ მეოთხე წელსაც იყო ის ვიზიტი ჩაცული ბაბილონში და მაშინ მის დელეგაციაში იმყოფებოდა სერაია. სერაიას ტიტული იყო მესაწულად უხუცესი. გამოდის რომ სერაია მეფესთან საკმაოდ დაახლოებული პირი იყო ბაროკის ძმა. მესაწოლად უხუცესი თანამდებობა, როგორც წესი, მეფის საგვარეულოს წარმომადგენლებს ეძლეოდათ. გამოდის რომ ან ახლა აი პატარა დეტალების შეკავშირებით რა მოიძიეს მკვლევარებმა, პროპაგანდისტებმა, მქადაგებლებმა მომაწოდეს და ახლა მეც გავიგე რომ ბაროკის ნათესავები ალბათ ურჩევდნენ ბაროკს რომ რა გადაეკიდა იერემიას, რადგინა მაგისი დივანი იყო, აგერ მეფის საგვარეულოდა ხან შინი ძმა მეფისთან დაახლოებული პიროვნება, მას აგერ პარლამენტის წევრის შესაწონი მესაწულად უხუცესი ტიტული აქვს, რადგინა იერემისთან იყო, მაგრამ ბაროკი როგორც აი გამონაკლისი, რომელიც იერემიას გვერდში ედგა, აირჩეს თანდაბლად იერემიას მდივნის მოვალეობას, რასაც ის იერემია ავალებს, იმასაკეთეს მიიტანე, მოიტანე, ჩაწერე, ახლა ეს გიკარნახებ და ბაროკი შემორჩა, გადარჩა. ამერთმა ის გადაარჩინა და ჩვენ მიადგებით იმ ხლებს, სადაც კონკრეტულად ბაროკზე იქნება საუბარი. ამერთმა ის დაიხსნა. ხოლო მეფისაგვარეულოს წარმომადგენლები ბევრი დახოცილები იყვნენ და ბოქოდონოსორის ბრძანებით. ზოგი გადასახლებული, დასაჭურისებული და ვინც ის ვერ დაბრუნდნენ თავიანთ სამშობლოში უკან. მაგრამ ბაროკი, რომელმაც ფაქტიურად ღმერთი ამოირჩია და ღმერთის სიყვარულით იერემიას ერთგული მეგობარი, მსახური გახდა, ის გადარჩა და აგერ ბიბლიაში არის ჩაწერილი მისი სახელი და მისი სახელი მართლაც რომ კურთხეულია. ბაროკი, ქართულ სიტყვასთან არის ახლო ბარაკი, დალოცვილი, კურთხეული, უფლის ლამპრის ძე და უფლის თავშესაფარის შვილიშვილი. ხო, კარგი რამე შეიძლება მოგვეძია თუმცა ერთი პატარა მოკლე სიუჟეტური ამბით და ღმერთი ეუბნება იერემიას ლოცვას პასუხობს. მას შემდეგ, რაც ნასყიდობის წერილი ბარუხ ნერიასეს მივაბარე, იერემია ილოცებს და მერე უფალი პასუხობს. ისიგი სჭირდებოდა, ეს საჭირო იყო, მნიშვნელოვანი იყო, რომ იერემიას შეეგნო, რომ ის მარტო მორჩილი პიროვნება კი არ ნაკუფლო, ღმერთმა დაავალა შეასრულა. არამედ მას გულს ყველად რაც კითხვები ებადება, მიდის ღმერთთან. აი ესე უნდა ვიყოთ ჩვენ ქრისტიანები, რომ როდესაც რაღაცა კითხვა დაგვებადება, განახლა მოდი ახლა ბიოლოგიის წიგნებში ამოვქეკებ რა წერია. იქაც წავიკითხოთ, რა თქმა უნდა, განა ჩვენ სიბნელეს ვქადაგებთ. არამედ პირველი რა უნდა იყოს, ამომავალი წერტილი რის გარშემო უნდა იყოს ჩვენი დამიზნულობა და იქიდან გამომდინარე სხვა ლიტერატურასაც გაეცნება ადამიანი. რადგან გულწრფელად ვერ გებულობდა იერემია მიდის ღმერთთან და მივაქციოთ ყურადღებაში, რადგან პირდაპირად ჩაწერილი არის სიტყვები, განა ზოგადად მესამეში არის პირდაპირ წერია პრამაერი ჩუსლის დავის წესები, როგორც ლოცულობს იერემია, როგორ იწყებს ის ლოცვას. ის პირველ რიგში ღმერთს ეთაყვანება, მას განადიდებს, თაყვანისცემას აი ამ სახით ახდენს და მერე გააჟღერებს თუ რა ვერ დაულაგებია გონებაში, რომ ეხლა შენ მე უბრალოდ რომ შემესყი და მიწა, რომელიც ალბათ ჩემ მართლობელობაში არ იქნება, ჩემი სიტყვებით ვამბობ და რა სასწაული მოხდება და შენთვის ყველაფერი შესაძლებელია, დაგვაბრუნებ, მალე მოხდება შეცვლია სასჯელს, რომელიც ჩვენთვის დაისახე. თავარი რაც დედააზრი არის იერემიას ლოცვაში, გაჟღერებულია მეჩვენე და მუხში, რომ ღმერთო, შენთვის ხომ შეუძლებელი არაფერი არ არისო? აი ეს არის მთავარი იერემიას ნათქვამში. და ღმერთი ციდას პასუხობს, აი იგივე აი ამ ფრაზას ღმერთი სპეციალურად ისევ გააჟღერებს და ეტყვის: „აჰა, მე ვარ უფალი, ყველა ხორციელის ღმერთი განა არის რაიმე შეუძლებელი ჩემთვის.“ ციგი ღმერთი რო უპასუხებს იერემიას და უდასტურებს, რომ აი შე როგორც წამს, რომ ღმერთვის შეუძლებელი არაფერია, დიახაც ასია, განა არის რამე შეუძლებელი ჩემთვის, ეს არის ლიტერატურული კითხვა და რა თქმა უნდა ღმერთი ამას ამბობს და რა თქმა უნდა ყველანი ვეტყვით, მართლაც არაფერი არ არის შეუძლებელი ღმერთ, ყველაფერი შესაძლებელია ღმერთისთვის. მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს ჩვენთვის თითზე დასახვევი ამბავი, რომ იცი რა ღმერთო, შენთვის ახლა არაფერი არ შეუძლებელი და ეს გამიკეთე, ის გამიკეთე. ამიტომ არის ღმერთის ნათქვამში უფრო კითხვის ნიშანი:
Gana არის რამე შეუძლებელი? შეუძლებელი ცით რა არის ბჭალებში შეუძლებელი, რომ ადამიანი დარჩეს ღვთის მგმობელი და მაინც ამოთხეში მოხდეს, გადარჩეს, არა. Უნდა მოხდეს ადამიანის მობრუნება. აი ესეთი რაღაცა მნიშვნელოვანი ადგილების ამოკითხვასაც თუ შევძლებ, ბევრ რამე ჩვენს გონებაში კარგად დაალაგდება, რომ იერემია რო იძახის, რომ ჯულით არ დადიოდნენ, არ დაგემორჩილენ, არ შეასრულეს, ამიტომ მოაწიე მათ თავზე ყველა ეს უბადუობა. სრულდება შენი ნათქვამი ღმერთო. Მაინც მითხარი უფალო ღმერთო, ვერცხლით იყიდე მინდორი და მოწმეებს დაუძახეო. ნახეთ, ასე სრულდება იერემიას ლოცვა 25 მუხლით. აი, მაინც მითხარი. ქალაქი კი ქალდებელის უბარდებათ ხელში. ესე იგი, ფათა კითხვაც კი არ არის. აი, მორიდებული კონსტატაცია იმ ფაქტისა, რასაც იერემია თავის გარშემო ხედავს და ღმერთი ეუბნება. დასასჯელს დავსჭი, რაც ნათქვამია წინასწარობრივ ავასრულებ, მაგრამ ნატამალი დაბრუნდება და ღმერთის პასუხში გაჟღერებულია ესქატოლოგიურ პერიოდში წინასწარმეტყველება, რომ აი დიდი მასშტაბებით ნარჩენებს ყველა ხალხიდან გამოჰყრებს, თავისთან შეაგროვებს და გამოიხსნის მათ. და აი ამ პასუხის გაცემისას ისევ ხაზი ესმევა იმას, რომ რას მათ თავს მოიწიეს ეს, იმიტომ რომ მათი მეფეები ცოდნენ, მათი მთავრები, მათი მღვდლები, მათი წინასწარმეტყველები იუდასკაცები და იერუსალიმში ცხოვრობდნენ. ნახეთ, როგორი იერარქია არის ჩამოთვლილი 32 მუხში. მეფეები უნდა ყოფილიყვნენ ღვთის სიტყვის გადამწერები, ყოველდღიურად მასთან ყოფნი და ხალხთან გამშხერებლები. მთავრები, მღვდლეები უნდა ყოფილიყვნენ ამის მიტანები. ცრუებმა კი, თუ წინასწარმეტყველებმა, თუ გადაუხვიე ღვთის სიტყვას, იგი ხილებაც არის ღმერთის პასუხში, მაგრამ დავასრულებთ ჩემს საუბრეს იმით, რასაც ეუბნება, რომ აჰა, მე შევკრებ მათ ყველა ქვეყნიდან, ერთ გულს და ერთ გზას მივცემო. ეს ასოები წითლად უნდა ქონდეს გაფერადებული და გახაზული, რომ ჩვენც გვეხება ხალხო. იმიტომ რომ ყველა ქვეყნებიდან ებრაელების შეკრება არ მომხდარა, როგორც უკვე აღნიშნეთ, მხოლოდ ბაბილონიდან ცოტანილად თუ დაბრუნდნენ და მერე ისინი გამრავლდნენ. მერე კიდე უბედურებები დაეწიე თავს. ჰიტლერის დროს კიდე რამდენი ამოიშლიტა. ეს მათ მოსდით, იმიტომ რომ კიდევ რაღაცებს აკირპებენ და მესია ვერ შეუცვლიათ. მაგრამ ღმერთი ეუბნება, კიდევ აი ახალი აღთქმის გამეორება, მე მოგცემთ ერთ გულს და ერთ გზას მოგცემთო და ჩვენ წავიკითხავთ ერთ გზას. ერთ გზას, იცი რა უნდა გავახსენდეს, რომ იესო ქრისტე არის ის ერთი გზა და ძირში არის მოსათხოვრელი ყველა ის აღსარებო, რომელიც იძახის, რომ აი მუსულმანებს თავისი გზა აქვთ, ბუდისტებს თავისი გზა. არა, ღმერთი გვეუბნება, ერთი გზა არსებობს. უთხა თომამ, უფალო, არ ვიცით სად მიდიხართ და გზა როგორ გვეცოდინება. იოანეს მე-14 თავის მე-5-6 მუხლები. უთხრა თომას იესომ, მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. მამასთან ვერავინ მიდის თუ არა ჩემით. აი ეს ახსოვს ქრისტიანს, როცა წაიკითხავს იერემიას სიტყვას, რომ ერთ გულს და ერთ გზას მივცემო იერემისთან ჩაწერილს ღვთის სიტყვებს. და რა კაი რაღაცა წერია, რომ თავიანთ სასიკეთოთ მამა და მათ შემდგომ თავიანთ შვილები სასიკეთოთ, მუდამ რო ეშინოდეთ ჩემიო. აი ეს თუ დაგვავიწყდა, რაღაცნაირად ვერ შევარ ერთებთ 39 მუხლის ორივე ნაწილს, რომ როდესაც გულში შენ გაქვს ღვთის ბლაგაგავიინი სტრახ მოწიწებული შიშის მდგომარეობა, რომ არ გინდა ის განარისხო და ცდილობ, რომ დაბორკო შენი ცოდვილი ბუნება, მუდამ ეს ესეთი კარგი გაგებით შიში გეკრება, ღვთიური შიში, რომელიც საბოლოო ჯამში სიყვარულით განიდევნება, თავიანთ სასიკეთოთ და მათ შემდგომ თავიანთ შვილების სასიკეთოდო. და შიშთან დაკავშირებით იობი 28:28, აჰა, უფლის შიშია სიბრძნე და ბროდისგან განდგომა გონიერება. უფლის შიში, მუდამ უნდა ეშინოდეთ ჩემიო. სამრადისო აღთქმას დავდებ მათთან, მე-14 მუხლი რომ ზურგს აღარ ვაქცევ და სიკეთით მოვექცევი, ჩემ შიშ ჩაუდებ გულებში, რომ აღარ განმიდგნენ, მათვის სიკეთის ქვეყანაში გავიხარებ და ერთგულებით დავნერგავ მათამ ქვეყანაში მთელი ჩემი გულით და მთელი ჩემი სულით. აი ძვირფას სიტყვები წერია. ესე იგი, ღმერთმა მარტო იმაზე არ გაგვაჩირა, რაც 31 თავის კულმინაციაში იყო ახალი აღთქმა დაწებული და მათვის მიცემული, აღთქმული, დაპირებული. 32 მუხში უკვე სხვა სიტყვებით, სხვა სიტუაციაში იერემიას ლოცვას პასუხობს ღმერთი და იგივეს გვეუბნება და გვამხნევებს. ერთი მოწმის მიერ დაწერილი, მეორე მოწმის მიერ დამოწმებული კიდევ ღმერთი აგერ კიდევ ვიმეორებს და გვეუბნება. სამარადისო აღთქმას ვდებ თქვენთან. ოღონდ მოდით, ოღონდ მომეწებებით, მე გადაგარჩეთ, მე გაგმკურნავთ, რომ თუ აქამდე უბედურებები გეგზავნებოდა ჩემგან, ეხლა სიკეთეს გპირდებით. ეს 32 მუხლშია და როგორ მთავრდება ეს 32 თავი იერემიასი, რადგან მე აღვუდგენ მათ ქონებას. დაგვაფიქრებ სიტყვა ქონება, რატომ წერია სიტყვა ქონება? საქმე იმაშია, რომ რაც დაგროვილი ქონდა საბრალო მგოდებელ იერემიას, 17 შეკელი, აი ეს ქონება მან გაიღო ისეთ რაღაცაში, რომ მას
მერე მასხად იგდებდნენ და ამბობდნენ გაუტია იერემიამ გონებიდან გადავიდაო. მაგრამ ღმერთი ეუბნება, ეს ისეთი ინვესტიცია, ეს ისეთი ქონებაა ჩადებული ღმერთის სიყვარულში, რომელიც შენ აუცილებლად კარგად გაიხსენდება. კაპიტალ დაბანდებანი უნდა იყოს ჭეშმარიტ ღვთიურ ფასეულობებში. მოდი დავაბანდოთ ჩვენი დრო, ჩვენი მონდომება, უნარები, თუნდაც ჩვენი ჯანმრთელობა, უძილობა დავაბანდოთ იმაში, რაც ღვთის არის. გულის მდგომარეობა, ფიქრები, ლოცვა, რაც მარადიულია და ჭეშმარიტება. მოდი მოვაგროვოთ იესოსთან საგანძურების სასუფეველში, რომელთაც გაბონება, გაუფასურება არ დაემუქრებათ. განა ღირს შევეწიოთ კერპებს, მამონას, ფულს, დოლარს. როცა ჩვენი მარადისობაში ყოფნა არ ყოფნის საკითხი წყდება, მე გიდგენთო თქვენ ქონებას, წერია 32 თავის ბოლო 54 მუხში, ქონებას, რომელიც არის ღვთიური ფასეულობის, ოღონდ თქვენი გული იყოს იქო, გახსოვთ ალბათ, რაც წერია მათესთან. სადაა ჩვენი გული? იესომ თქვა, ვინც ჩემთან არ კრებს, ის ფანტავს, მათე 22:30 ლუკასთან, ვინც თავისთვის იხვეჭს სიმდიდრეს და ღმერთში არ მდიდრება, მას დაემართება ყველაფერი ისე, როგორც იმ გუნურ მდიდარ კაცს, როეთქვა, რომ ამ ღამეს შენ სულს მოგთხოვენ, რაც გაიმზადე, ვისი იქნებაო და დაასრულებ ასე. ნუ შეკრებ საუნჯეს დედამიწაზე, სადაც შრილ და ჟანგის პოპს და სქუნდები თხრიან და იპარავენ. შეკრიბეთ საუნჯე ცაში, სადაც არც ჩილი, არც ჟანგი მოსპობს, არც ქურდები თხრიან და იპარავენ, რადგან სადაც არის შენი საუნჯე, იქ იქნება შენი გულიც. მათე მეექვსე თავის 19:21 მუხლები. არის ახლა ჩვენი გული ღვთის სიტყვასთან, გვიყვარს მთელი გულით და არა მარტო სიტყვებით ვიმეორებთ, ვიულობთ, რომ ჩვენი ცოდულობა დაძლეული იყოს, ღმერთი დაგვეხმაროს და მართლაც ისე განვახორციელოთ, როგორც მას გაუხარდება. და მაშინ ის გვეხმარება ღვთიური შიშის ჩანერგვით, სულიც მიდრო გვაძლევს. მადლობა მოსმენისთვის. შემოსწრებულებს მივესალმები. ძალიან დიდი თავები იყო თუ დააკვირდით. 31, 32 თავები. ტელადი ძალიან და ცოტა უფრო ასახმელად შეიძლება გაუცნობიერებელ ადამიანს და დაინტერესებელ ადამიანს ამ საკითხზე შეიძლება ჩამოეძინოს და ჩამოყვინთოს, მაგრამ აქ მთავარი ის კი არ არის ისტორიული ფონი. ეს ისტორიული ფონი რეალობა არის, რომ დავწმუნდეთ, რომ ეს არ არის ზღაპარი მოგონილი. აქ მთავარი არის ღმერთისა და ირემიას ურთიერთობა. და აი ეს უკვე გადმოცატანია ჩვენ ამ სივრცეშიც. როგორი დამოკიდებულება ქონდა ირემიას ღმერთთან, ეს არის სამაგალითო ჩემთვის და თქვენთვის. ირემია ღმერთს იცნობს, ისევე როგორც ღმერთი ახლა იმთავით ყველას იცნობს და ირემია მოწოდებული, ნახეთ როგორი დამოკიდებულება აქვს თავად ირემიას, მიუხედავად იმ პოლიტიკური და ეკონომიკური სიტუაციებისა, რომელიც აი მის ქვეყანაში დატრიალდა. ეს ურყევია ბოლომდე. ღმერთის ერთგული დარჩა და ეს არის ჭკუის სასწავლებელი ჩვენთვის და თანამედროვე ისტორიული კონტექსტი ჩვენი ახლა სუსხანაირია, ვიდრე ის, რაც ახლა წავიკითხეთ, ხო? ჩვენთან ახლა არის გრიალი, ეს დედამიწა იგულისხმება ჩვენს, რომ ვიძახით ახლანდელი საუკუნე 21 საუკუნე, რომელიც წარამარა გაისმის, რომ 21 საუკუნე ხახნო, აა თითქოს იცი რა, ადამიანები უკვე სუფრთიანი ანგელოზები არიან ყველა. 21 სუხაზგასმა არის 21 საუკუნეა და აქ დაგახვედრებენ 21 საუკუნით, ესე იგი პროგრესის სინონიმი ეს, ისე დონეზე, რომ არნახულ წარამატებას მიაღწია ადამიანმა, ვიდრე თქვათ 3000-წლეულში. ამ დროს 3000-წლეულის ადამიანი უფრო გონიერი, ნიჭიერი და ყველანაირად ადამიანი, ვიდრე დღევანდელი 21 საუკუნის გამოთაყვანებული ადამიანი. იმათი ხანგრძლივობაც უფრო ელადი სიცოცხლისა, ვიდრე ჩვენი. აი ეს 19-6000-წლეული ჩვენ წელთა აღრიცხვამდე. აღარ გავიდეთ კიდე ედემისა და იმის მიდამოებში და წარვლამდელ პერიოდში. ამიტომ ასეთ ადამიანს ამას ვერ გააგებინებ, ხო? რა არის ჩვენთვის აღჭკული სასწავლებელი? ერთ-ერთი ტექსტზე მუშაობა, იმიტომ ტექსტზე მუშაობა, იმიტომ არის საჭირო ფაქტების რეალობა განცხადებული არის, რომ ჩვენ არ შევწდეთ. არ გვეგონოს ეს მხატვრული ნაწარმები რომელიმე ნიჭიერი მწერლისა. ირემია ახლა აქ ნიჭიერი მწერალი არ არის, დაჯერ და თავისი განწყობები ჩამოგვილა მაგან მაგ. ჩამოგვიხუცურა. თუ ჩამოახუცურა, ხო? ირემია არ გვევლინება აქ როგორც პოეტი მწერალი, რომელსაც რაღაცა ფანტაზიით ღმერთზე წარმოდგენები აქვს და სურვილების განცხადება არის. არა, ეს არის ფაქტები და ღმერთი როგორც ფაქტი და რეალობა, ირემია როგორც ფაქტი და რეალობა და ის პოლიტიკური ისტორიული კონტექსტი, რომელიც აქ არის გადმოცემული. შეიძლება ეს კონტექსტი მოვაშოროთ, იმიტომ რომ ის ხალხი აღარ არის, აღარც ბაბილონი, აღარც ის ქალაქია, მიგრებული, მონგრეულია ყველაფერი და სულ სხვა. რესტავრირებული ისრაელი არის დღეს, აბსოლუტურად ის ადგილი საერთოდ აღარ არის ისრაელში, რო იაროთ. ადგილი იგივე, მიწა იგივე, მაგრამ სულ სხვა რაღაცა წამოჭიმულია მათ. აბა რა არის მთავარი აქ? მთავარი სწორედ ღმერთის სიყვარული აქა და ის ხელშეკრულება, რომელიც ხელშეკრულებასაც ღმერთი აფორმებს,
უკვე ჯერ კიდე როდის მე 6000 წელი მე 6 საუკუნის ძველი წელთაღ მე 6 მე-7 საუკუნის ძველი წელთაღ ვცხოვთ ხომ ჩვენთვის სარწმუნო ის უნდა იყოს როგორი დამოკიდებულება როგორ სათქვი უნდა კონდეს ადამიანს ღმერთთან განსაკუთრებით ქართველისთვის არ აქტუალურია დღეს საქართველო ძალიან დაბეჭდებით გვარწმუნებენ რომ ეს ყველაზე მორწმუნე ერი და ქვეყანა არის მაგრამ ყველანაირად ეს მორწმუნე ქვეყანა სულ სხვა ქვეყნებზეა დამოკიდებული ხო სასაცილოა ხო მთლიანად ერი მორწმუნე ღმერთზე კი არ არის დამოკიდებული დამოკიდებულია ნატოზე ნატოს კავშირზე სამხედრო ალიანსზე იქით ევროპაზე ვერ აგვარებენ ელემენტარულ საკითხსაც ევროპისა და ამერიკის გარეშე ზუკანა ზაღლებივი დარბიან საელჩოებში და ელემენტარულ აი ქართველი ქართველთან საქმეს ვერ აგვარებს თუ არ ჩარია უცხო ტომელი რომელიც არც ქართული იცის არც ქართული კულტურა და არც ქრისტიანია გერქვას ქრისტიანი ერი და დარბოდე შენი პოლიტიკური წესრიგის მოსაგვარებლად უცხოეთში ვერ გავედა ეს რასმენა არის ამიტომ არ აღიქმება ქართველი ერი ბიბლიური ჭეშმარიტებებით რო იმჯენოთ მორწმუნე ერად ეს არის გამოთაყვანებული ერი და წარმართიერი ამიტომ ეს წიგნი აქტუალური არის იმ ადამიანებისთვის საქართველოში ვინც ბიბლიური ღმერთის მორწმუნე ერი არიან და ამ გაკვეთილებს იღებენ რომ აერიდონ მოსალუდნელი საფრთხე თანამედროვე ნაბუქოდონოსორი აერიდონ რომელიც კრებითი სახელია დღეს და ეს არის მთელი დასავლეთისა ეკონომიკური ის ვეშაპი რომელიც უტევს ამ საქართველოს და მთლიანად მიწასთან გაანადგურებს აი როგორ დავიხსნათ თავი ამისგან ანალოგიური სიტუაცია არის ირემიას დროს იქ ფიზიკური ეს ყველაფერი ჩვენთან ეს თვითონ ჰუმანიზმია თვითონ ზრუნავს ევროპელი ფრანგი გერმანელი ამერიკელი თუ თავსიკლავენ ჩვენზე როგორია აი როგორ ყარებიათ საქართველოს მცო მსოფლიოს არ ქსემონებთ ამ დროს ეს ერი არის ღმერთის მოყვარული და არ სადარა ჩანს რომ ეს ღმერთის მოყვარული ხალხი არის უფრო ევროპა უყვართ ამერიკა უყვართ და მათი მითითებებით ცხოვრობას უფრო მისდევენ ვიდრე ღმერთის მითითებით ეს როგორ შევარიოთ ეს წინააღმდეგობები ხო ეს აუცილებლად მოხდება ის ამ წიგნის თანახმად, რაც მოსალოდნელია ასეთი ერისთვის. ესე იგი, ზურგშექცეული ერი, ცოცხალი ღმერთის მიმართ ზურგშექცეული ერი ისეთივე საჯეს აემსახურებს, როგორც ამ წიგშია ჩაწერილი. მაგრამ და კიდე მაგრამ ისრაელერთან ამას აღთქმა აქვს დადებული, ქართველერთან არა. ქართველერთან როგორც სახელმწიფოსთან ერი, ღმერთს კავშირი და აღთქმა არ დაუტია, მაგრამ ამ აერიდან ინდივიდებს აგროვებს ღმერთი. ამიტომ ჩვენ არ ვიყოთ ოფიციალური ეკლესიის წევრები, არ ვიყოთ ოფიციალური მთავრობის მე იქიდან მოწოდებული წმენისეული, ვიყოთ ინდივიდუალურად ღმერთის მოყვარე ადამიანები, რომელიც აგერ ბიბლიის სახით გვეცხადება. ასე ინდივიდუალური ჩვენ გადავრჩებით და ეს ინდივიდუალური ქართული ტომი მოდგმა, რომელიც წარმართი იყო და ქრისტიანობა შემოვიდა, აი ესენი ვინც იღებენ ღმერთს ერთ ჩვენ ერთ დღეს ერთიან სახელმწიფოში, რომლის სათავეში ქრისტე არის ყველა მოხდებით და გავქმდება ყველანაირი სახელმწიფოები ახლა რო ერთმანეთს ებრძვიან. აი ეს არის თანამედროვე ჭკუის სასწავლი, თორე ისე თუ ამ კონტექსში ესე არ წავიკითხეთ, ეს არის ჩვეულებრივი რელიგიური წიგნის საკითხავი. და აკი ესე უყურებს ყველა. ამ უნაკლისი არის ეს გულმხურვალე ქრისტიანები, რომელიც ცოცხალ ღმერთის ყვარული აქვს და ამ წიგს სწორედ მაგ კუთხით კითხულობენ, რათა კავშირი გაიპარს იმ ცოცხალ ღმერთთან, როგორი კავშირიც ირემიას აქვს. ახლა ჩვენ ამ წიგნის თანახმად თითოეულ ჩვენთანგანს ქრისტიანს რას გვეუბნება ღმერთი? რას? რომელი ბაბილონია ახლა? ბაბილონი არც არ არის, ხო? რა ახლა სამშობლოზე არც არის ლაპარაკი? რატო? იმიტომ რომ მიწიერი სამშობლო ყველა ქვეყნისა განადგურდება. ყველა დედამიწაზე არსებული სახელმწიფოები განადგურდებიან. ამიტომ ამ ბიბლიაში ახალ აღთქმა უკვე ჩვენ ხო ახალი აღთქმის ეპოქაში ვცხოვრობთ. რა არის განცხადებული? განცხადებული არის ახალი ცა და ახალი დედამიწა. ახალი ცა და ახალი დედამიწაში ვინ შევა? რომელი ქვეყნა? აქ არის არ არის კონკრეტულად აქ მარტო ისრაელი შევა, ან ინგლისელი შევა, ან ქართ გამორიცხულია ეგა. ეს არის ახალი ცა და ახალი დედამიწა იმ ადამიანებისათვის, ეციერი. სამეფო რომლებიც ქრისტეში იბადებიან. ადამიანში დაბადებულები სწოდეს და ცოდვილ სამყაროში და დედამიწაზე გაიბანა ეს ხალხი და ერთმანეთს ასე მეტოქეობის თვალსაზრისით ებრძოდნენ. ტერიტორიების მიტაცება და ასე შემდეგ. ქრისტეში დაბადებული ადამიანები ამ დედამიწაზე აღარ იქნებიან. ქრისტეში დაბადებული ადამიანები აქ ელოდებიან იესო ქრისტეს და ეს არის ერთგვარად მოგროვება იმ დაბადებული ადამიანებზე, რომლებსაც ვიზა მისცა იესომ ცათა სასუფეველში, ახალიცა და ახალი დედამიწა. ასე რომ ამ ქრისტემ ახალ აღთქმამ წაშალა ეროვნულობა, წაშალა
პატრიოტიზმი წაშალა, აი მიწერ დედამიწაზე რაღაცა ღობეყორით რაღაცა განსაზღვრა შენი ქვეყნისა, ეს მან მოშლილია. აი რატო არ მოწონთ ქრისტიანობა არც ებრაელებს, ყველა ნაციონალური შეხედულებით გააჟღენთილი სახელმწიფოს წარმომადგენლებს და ადამიანებს არ მოსწონთ ეს წიგნი. იმიტომ რომ აქ წაშლილია ეს ეროვნულობა. იესო ქრისტე არცად არ გამოდის როგორც პატრიოტი, როგორც ეროვნულისა და განკვირებია თავგასებული ქართველი მოღვდლები რა პატრიოტობას აწვევიან იესო ქრისტე, სად ქადაგებს პატრიოტიზმს? აი სად ქადაგებს დაადონ ხელი და მითხრან? აი სად? ცათა სასუფეველი. ცათა სასუფეველში მოდის რომ ხალხს გააგებინოს რომ არის სამეფო, არის მეფე და მეფე ქვეშებრდომებს და მეფს აგროვებს თავის მოყვარეებს. და ამ დედამიწაზე არსად არ მიუთითებს რომ აქ აი აქ ღობე ყორე დაარტყით თქვენ ქვეყანას და გაატარეთ დრო და იქეიფეთო. გამორიცხულია ისრაელელი სწორედ ამ კუთხით არის გაჟღენთილი აი ეს იერემიას პერიოდი და რა თქმა უნდა ქადაგება იერემიას რომელიც ახალი აღთქმის სულის კვეთებით ქადაგებს ეს. აკვირით რომ როგორ ურ გაიგებთ ახლა ნაციონალური სენტიმენტით გაჟღენთილი ისრაელი ეს არის მე-6 საუკუნე. როგორ გაიგებთ ამას ახალი აღთქმის აი ამ მას რასაც ღმერთი ქადაგებს და ბუნებრივია ძალიან ესეთი ანტაგონისტური დამოკიდებულება ექნებოდა იერემიას მიერ შესაბამისად ღმერთთან. არაფერი არ დაუჯერეს. და მათი ნაციონალური მთელი ეს მსოფლმხედველობა დაემხო. მიწასთან გასწორდა. მთლიანად გაპარტახა. უსამშობლოები დარჩნენ. ესე იგი დაგვეთ ნაციონალურ სენტიმენტებით გაჟღენთილი აი სამშობლოს მოყვარე ადამიანები და აი მღვდელმა რო თქვა, ოთამრო თქვა, აგარაკი არ არის სამშობლო, ამ თავგასებულმა ეს წიგნი წაკითხული არა აქვს. რა საქართველო იმიტომ არის ყველი თავგასებული მღვდლები რო იქნება საქართველოში. რა უნდა წაიკითხოს ეს ტლუმ დებილმა, რეგველმა, არაფერი რო არიცის და ეს მორწმუნე არის მხოლოდ და მხოლოდ კომუნისტური გაგებით. შემოუგდეს კომუნისტებმა რაღაცა და ამ დეფექტიან ადამიანებს ათამაშებს რელიგიურობანას. ეს რითი დამთავრდება აგერ იერემიასთან წერია. რომ ახალი აღთქმის ეპოქაში ჩვენ აღარა ვართ დამოკიდებული სახელმწიფოს მიერ დადგენილი რელიგიური რაღაცა დოგმებით და რელიგიური რაღაცა თხები რო განაწესეს და ადამიანების გამოჭუკება, გამოთაყვანებას ემსახურება. ჩვენ დამოკიდებული ვართ ცოცხალ ღმერთზე, რომელიც ისევე გვესაუბრება ჩვენ როგორც იერემიას. ამ წიგნით ღმერთი ჩვენს გველაპარაკება. ამიტომ აქ ისტორიული პარალელებიც როა საინტერესო არის, მაინც საინტერესოა ხო ისტორიული ეს როგორც რეალობა, იმიტომ არის ისტორია. ახლა ეს რო წავშალოთ, ცოტა ზღაპრული მასში გადავალ და შეიძლება დავიბნათ. ესე იგი გათხრებმა დაადასტურა ყველა ბიბლიური აი ეს პერსონაჟები, მოვლენები, ადგილი, გარემოებები ეს რეალობა არის. ამას აღარ ვარ. აი ეს ახლა რაც ჩვენ კითხულობთ, ნაბუქოდონოსორი ისტორიულად დადასტურებულია. აი ეს ტერიტორია დადასტურებულია. იერუსალიმი აგერ ვიცით არის ბატონო ჩემო სახელი ყოველ შემთხვევაში. და ეს ახლა საერო ისტორიოგრაფია მათ დაამტკიცა. რომ აი ეს ყველა ჩამონათვალი პერსონაჟები მოგონილი არც ერთი არ არის. არც ერთი მხატვრული მოგონილი პერსონაჟი არ არის აქ რომ თქვენ სახელებს გაეცანით. იქ ანანია იქნება, ბარუქი იქნება, ნაბუქოდონოსორი, იერემია და შელახია და ასე. არც ერთი არ არის მოგონული მხატვრული პერსონაჟი, თქვათ იერემიას მიერ ფანტაზიით ნაკარნახები, ხომ? ესენი არიან რეალურები. ეს დოკუმენტური ნაწარმოებია. დოკუმენტური ეს წიგნი არის დოკუმენტი. პირდაპირ გაგებით, ბიბლია არის დოკუმენტი. არ არის ეს კარებული ხატრული წარმოდგენების ამადუ იმ ავტორებისა მოსედან დაწყებული დამთავრებული იანე ღვთისმეტყველთა ეს მწერლების რაღაცა კოჰორტა კი არ არის რომლებიც წარმოადგენენ თავიანთ წიგნებს მე შეკრიბეს ეს და ხატრულ რელიგიური წარმოდგენების ავტორები გვესაუბრებიან მათ რელიგიურ წარმოდგენებზე მაგრამ თარ შემთხვევაში ეს არის დოკუმენტური წიგნი დოკუმენტი იცით რაც არის ეს არის დოკუმენტი სადაც ღმერთის რეალური სახეა ეს არის დოკუმენტი, სადაც ადამიანის რეალური დაბრეცილი ცოდვილი სახეა. ეს არის დოკუმენტი, სადაც ღმერთი ამ სახეს ასწორებს და გამოასწორა. შესაბამისად, ეს ძალიან რეალური წიგნია. ამ სიტყვას რეალობა შეიცვლება ბიბლიური თეოლოგიური ტერმინებით, ეს არის წმინდა წიგნი. წმინდა ნიშნავს არაფერი არ არის შერეული ადამიანის წარმოდგენებით. როდესაც მწერალი რაიმეს წერს,
სრულად იგი ხელმძღვანელობის ფანტაზიები და პროტოტიპები ყავს მას რეალურ ცხოვრებაში. მან ადამიანებში რაღაცა და საზოგადოების გარკვეული ნაწილი დადიოდა, აკრიფა რაღაც გარკვეული თვისებები ინდივიდუალური ადამიანების და მხატვრული განსხვავებული პორტრეტს გვიხატავს რომელიღაც პერსონაჟს და დაარქმევს თავის მოგონილ სახეს. და არც ერთი სახელი თუ ძალიან ესეთი ისტორიული პერსონაჟი არ არის მხატვრულ რომანში რეალური არ არის. და თუ რეალურ სახეს მოუძებნეს და რეალურად აღწერს, აუცილებლად მას პრობლემა შეექმნება თავის ქვეყანაში. ილია ჭავჭავაძის ნაწარმოები ლუარსაბ თათქარიძე, ეს არ არის ერთი კონკრეტული დოკუმენტური ადამიანის სახე. ეს არის მოსახლეობის, საქართველოს მოსახლეობის პორტრეტი, გროტესკული ფორმით წარმოდგენილი და სამხატვრული იმის სახით და აქაც კი გარკვეული ადამიანები გაბრაზდნენ. რო თავიანთი თავი შეიმეცნეს. ეს ხო დოკუმენტი არ იყო. ეს იყო მხატვრული ნაწარმოები. და მხატვრული ნაწარმოებში მწერალმა იდეა, რომელი იდეაც რეალურად მან ცხოვრებაში შეიმეცნა, არ მოწონს და მხატვრულად გადათარგმნა და მხატვრული ტიპაჟი შექმნა. ეს არის მხატვრული ნაწარმოები. ბიბლია ასეთი არ არის. ბიბლია არ არის ღმერთის მხატვრული სახე. ბიბლია არ არის ადამიანის მხატვრული სახე. არც ერთი პერსონაჟი 60,000-მდე პერსონაჟია. აი რომ ესეთი საშუალო თუ გითხრა ბიბლიაში 60,000-მდე პერსონაჟი არც ერთი არ არის მოგონილი. არც ერთი არის პროტოტიპი, სადღაც რეალობის პროტოტიპის მხატვრული განზოგადოება არც ერთი არ არის. ადამი არის რეალური, ევა არის რეალური, ყველა რეალურია. აბრაამი რეალურია, ისააკი, იაკობი და ასე შემდეგ. აი ეს არის უცნაური. ბიბლიაში ვერ ნახავთ პერსონაჟს იყოს მოგონილი მხატვრული. მხატვრული სახე არ არის. შესაბამისად ღმერთი რატო უნდა იყოს მხატვრული სახე? მაგრამ როცა რელიგიური ნაწარმოებს ვკითხულობთ, რომელიმე თქვა ინდუისტური, ბუდისტური, ისლამური და ასე, იქ სულ ყველაფერი მხატვრულია, მოგონილია. ავტორი ერთი არის, თქვა რომელიმე ბუდა გაუტამა, თქვა რომელიმე მუჰამედი, თქვა პრაბჰუპატა, აი ბჰაგავად გიტას ავტორი და ასე შემდეგ. ეს არის პიროვნების თავში მოწესრიგებული, თუ შეიძლება ასე თქვას, რელიგიური მხატვრული იდეების პროექცირება მის ნაწარმოებში. და ამას ეძლევა მერე რელიგიური რაღაცა მასშტაბი და ხალხს ითრებს და თაყვანისმა ხდება ადამიანის ფანტაზიის შექმნილ რელიგიურ წარმოდგენებს. ბიბლია ესეთი არის. ბიბლია სიტყვასიტყვით წიგნების ერთობლიობაა, მაგრამ ეს წიგნები ამის ავტორი ღმერთია. ღმერთმა არ შეიძლება მხატვრული პერსონაჟი შემომიტანოს. იუდა რეალურია, მოციქულები ყველა რეალურია. აი მე ახლა ვიგონებ ყველა იმ პერსონაჟს და ვერც ერთს ვერ დავასახელებ. 100%-ით შემიძლია მე ვთქვა, რომ ბიბლიაში არც ერთი არ არის მოგონილი პერსონაჟი. გარდა იმ გამონაკლისა, ღმერთი იესო ქრისტე როყვება იგავებს, როგორიც არის ლაზარე, როგორიც არის ხალხთქმაში ლუკასთან, დიდარი და ლაზარის იგავი. იგავებს, სადაც ყვება, ეს არის აი ღმერთი აკეთებს შედარებებს მხატვრული განზოგადოებული სახისა, ცოდვილი ადამიანის, კრებითი ცოდვილი ადამიანის სახე დიდარი. და მორწმუნე ადამიანის კრებითი ადამიანის პორტრეტი ლაზარე. ეს არის ღმერთის მიერ პერსონაჟები, მაგრამ ამის უკან მაინც რეალური კრებითი პორტრეტია. რეალური და არა კონკრეტული, თან სახელში ჩანს ეს ლაზარე, აღდგომას ნიშნავს, ხომ? განახლებას ნიშნავს. ეს ძალიან ისეთი სახელი. ასევე, როცა ლუკა მახარებელთან მაცხოვარი ყვება ეგავებს გულმოწყალე სამარიტელს. ეს ყველაფერი თვითონ იესო ყვება ამას. ძველ აღთქმაში წხვდება ასეთი ამბი, როცა ღმერთი იერემიას თაგონებით ისაიას ასე აყოლებენ თამთა რაღაც მეტაფორებს და შედარებებს იდეის განსა თვალსაჩინოებლად. ხო, წარმოაჩინოს იდეა. და სხვა მხრივ, ყველა პერსონაჟი მოყოლებული კიდევ მეორე ადამიდან დამთავრებული იმ კონკრეტული პიროვნებითა, მოციქული იოანე როქვია უსაყვარლეს იესო ქრისტესი. ესენი ყველა რეალურები არიან. და არა მარტო ეს, ხო გითხარით 60,000-ზე მეტი პერსონაჟია ბიბლიაში. ეს უზარმაზარი გალერეა ადამიანები. რა ხელა პანორამაა. თან ეს 1600 წელი. ადიდი დროა, ხომ? პატარა შვალედი და მეამოტეთ კიდე ამას ერთი 100 წელიც კიდე ქრისტედან, თქვათ იოანემდე. იოანე 100 წელი ჩვენი წელთ აღრიცხვით და ყველაფერს რო შევკრათ. ამას ახლა ადამიანები ვერ გააკეთებთ. ვერ ნახავთ რომანს, რომ რომანის ავტორი იყოს 10 კაცი. თქვენ ვერ ნახავთ. შეიძლება რაღაც გარკვეული თანამეგობრობის შეამხანაგებით რამოდენიმე რომანის დაიწეროს, როგორიც არის ილიფი და პეტროვი და ასე შემდეგ და არა მარტო გზმები, გრიმები და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ესეთი არ არის.
აქ დააკვირდით 1600 წელზე მეტი იწერებოდა წიგნი 40 ავტორის სხვადასხვა თაობის ერთმანეთს არ იცნობდნენ სამენაზე და ასე შეკრული თავიდან ბოლომდე სიუჟეტურად მეორე წიგნი არ არის მეორე წიგნი არ არის ხო შესაბამისად ეს ეჭვი არ უნდა შეიტანოს ადამიანმა ამ წიგნის ავტორში რომელიც არის ცოცხალი ღმერთი რომელიც ჩვენ გვესაუბრება და თავად ღმერთი 5600 ჯერ არის მოხსენებული აქ სულ ამაზე ეს წიგნი თავად მაცხოვარი ძახის იესო ქრისტე რომ ეს ჩემზეა შესაბამისად იესო ქრისტე ღმერთია ამიტომ ეჭვი არ შევიტანო თამაში ამიტომ არის ამ წიგს სხვანაირად უნდა მიდგომა რომ ამ წიგნიდან ღმერთი გელაპარაკება სხვა წიგნებიდან ავტორი გველაპარაკება, მწერალი, ავტორი, დაყვება თავის გმირებს, ეფერება, გამიგე, მოწონს გმირები, გამიგე, აქ კიდე როგორ არის, არცეთ გმირს იესო ქრისტე ღმერთი ბიბლიაში არცეთ პერსონაჟს სიმპათიას არ იმაშვება. ყველა თანაბარია მისთვის. ყველა აბსოლუტურად. აი ვერ ნახავთ რომ უფრო იერემიაზე გიჟდება ვიდრე ნაბუქოდონოსორზე. ასად არ არის აღწერილი იერემიას სამშვენიელის აღწერა, როგორ მიყვარს აკაი ტიპი ეს გააკეთა. არა. პირიქით, უფრო გაგუჩნდება, ხაცეს ეს თავისდება ნაბუქოდონოსორი მე მგონი უფრო ყვარს ვიდრე იერემია, ან ისრაელიერი, ვიდრე ნაკლებად ყვარს ვიდრე ბაბილონი. ეს გაუჩნდება პრიმიტიულ მკითხველს. ესე იგი, როგორი ნეიტრალური უჭერს, ესე იგი ვერ გამოკვეთავთ ამ წიგნიდან რომ ღმერთს რომელიმე მოწოდებული და აი ეს არის მისი ჯილა. ღმერთს ეგ არ ახასიათებს. ადამიანს ახასიათებს, იაკობს ახასიათებს ეს რომ შვილებიდან იოსები გამოყო. დავითს ახასიათებს ეს რომ შვილებიდან აბესალომი გამოყო. მაგრამ არანაირად ღმერთს. ამ ხრივ ყველა მხრიდან რომ შემოუაროთ ამას გაოცდებით რომ არანაირად ავტორი ამ წიგნის არ არის ადამიანი და არც ადამიანთა ჯგუფი გაერთიანება. ამის ავტორი არის ღმერთი და ზურეთ ეს ღმერთი იერემიას პირით რო ლაპარაკობს. ახლა როგორი დამოკიდებულება აქვს ღმერთთან? კატასტროფული რა. არავინ არ უჯერებს ღმერთს. იერემიაზე არ ლაპარაკობს. იერემია არ ლაპარაკობს. იერემია არის გარკვეული გამოყენებითი საშუალება ღმერთისა და თავს ესხმიან, იჭერენ, ცემენ, ჩააგდებენ. არავის არ ესმის მას. ცრუ წინასწარმეტყველს უფრო უჯერებენ. ანანიას რომელიც არ შეცვლა მის წინა 2 წლის მერე ყველაფერი დადგება თავის ადგილზე. რა 2 წლის მერე 70 წელზე ელაპარაკი. თანამედროვე ცხოვრებაში ციგებემ მდგომარეობაშია თანამედროვე კაცობრიობა რომელიც გვარწმუნებს რომ დიდი საათ სიყვარული და წარმოდგენა ღმერთისა და ოფიციალური ევროპა, ამერიკა და მთელი რიგი ქრისტიანული ქვეყნები თავის სამი განშტოებით და ასევე არანაკლებად მორწმუნე აზია. აზია იცით რომ არცეთ აზიურ ქვეყანაში, არცეთ სახელმწიფოში არ არის ათეიზმი გარდა ჩრდილო კორეისა, თუმცა იგიც კიდე საკითხავი არ არის და არა. თორემ გააჩნია როგორ განვიხილავთ სიტყვა ათეიზმს. ესე იგი ჩვენ მიყვებით პლანეტაზე სადაც სახელმწიფოში კარგ ტონად ითვლება რწმენა და პოლიტიკური ლიდერები ყოველთვის ხაზს გაუსვენენ თავის რწმენის რაღაც გარკვეულ რაღაც შეხედულებას რწმენაზე და კითხვაზე პასუხი ასეთი არის მორწმუნეები არიან ბავშვობიდან ეკლესიაში დარბოდნენ და ხალხის და ჯოგის გული მოიგონ და ნახეთ ეგ როგორ თავდება აი ეს პარალელები გავავლოთ ერთთან ისრაელი როქვია სახელმწიფო და ეს არის ერთგვარი ეტალონი ყველა სახელმწიფოებისა რომელიც დღეს ჩვენთან დედამიწაზე დაარსებული არის და გაეროს ეგიდის ქვეშ და ახლა 198-ამდე სახელმწიფოა და არც ერთი არ არის ძალიან ესეთი მეომარი ათეისტი არა ყველას თავის კულტურული რელიგიური წარმოდგენები აქვს და რელიგიური კულტურული წარმოდგენებით ყველა ტრაბახობს რომ ეს არის რაღაც დემოკრატიული წყობილების მიღწევა ყველა ადამიანს უფლება აქვს იწამოს ვინც უნდა. არანაირად მან თავს არ მოახვიოს თავის სირწმენა. იშ? ერი ხა. ესე იგი, როგორი არა კაცობრიობა და ნელ-ნელა ნაბიჯით მიდის კატასტროფისკენ და ამ კატასტროფას ასაღებს როგორც პროგრესულ მიღწევას. ჩვენ ამ დომარებაში ვართ და პლანეტაზე არიან ადამიანების უმცირესი ჯგუფი ჩვენ არ ვიცით რამდენი რომელიც ამას არ იზიარებს და დარწმუნებულიყავით 100-ა თორედ ეს ქვეყანა უკვე დასრულდებოდა ესე და დაიწყებოდა დიადიური ხანა დღევანდელი პლანეტაზე 8 მილიარდიდან არ ვიცით რამდენი მაგრამ აი ამას აი სახელმწიფოს მიერ დადგენილ რელიგიურ დოგმებს და წარმოდგენებს არ იზიარებს სწორედ ამას ქვია ეკლესია და ეკლესიის წევრები რომელსაც ღმერთი გაერთიანებს და ყველასთვის თვალსაჩინო იქნება ის ადამიანები რომელსაც ახლა ჩვენ არ ვიცნობთ ანუ თითოეული ჩვენთაგან ის მოვალეობა არა სახელმწიფოდან გავხდეთ მორწმუნე,
არამედ საღვთო წერილზე. დაყვნობით ვიყოთ რწმენის სეული კაცი და არა პიროვნებიდან გავხდეთ მორწმუნე, არამედ ღმერთიდან. არა კარგი ადამიანიდან, აი საყვარელი საჩუქრებს რო გვაძლევს და რა, არამედ ქრისტედან. ეს ახლა კაი ადამიანი პირობით იქნება დღეს, კარგია ხვალ ცუდი იქნება თქვენ სიმართ. იყვნენ კაი ადამიანები, გახდნენ ცუდი ადამიანები. ცხოვრებაში ბევრი კარგი მეგობარი ყავდათ, მაგრამ დღეს თქვენი მტრები არიან. ამა გადახედეთ რამდენი ვინ დაიტრავახებს, რომ დაბადებიდან სიკვდილამდე გაყვა მეგობარი ორესტესავით და პილადესავით, ხო ეს მითოლოგიური გმირები არიან. ვერავინ. გამორიცხულია. აუცილებლად გიყავათ. ვინ დაიტრავახებს ოჯახისა და დაძმების სიყვარულთა დაბადებიდან სიკვდილამდე უკვე ერთმანეთს ეწირებიან. ვერა, იმიტომ რომ ბიბლიაში აგი როგორი ოჯახები აქვს იაკობს, დავით, სოლომონს და შემდეგ. ერთმანეთს ვერ იტანენ. ანუ რომ ბიბლიური წიგნი უფრო სამართლიანი და არ ერიდება ღმერთი ადამიანის ბნელი თვისებების წარმოჩენას, არ ლამაზებს არაფერს, არასოდეს არ გმტკიცებს ღმერთი რა ჭკვიანი არის და გავაოცოს თავისი სიჭკვიანით. ეს არ ჭირდება მას, ეს ჭირდება მწერალს. თავის ხატული პერსონაჟები დაგვიხატოს, თავის იდენტიფიცირება მოახდინოს და როგორც ჭკვიანი მწერალი ისე შემოვიდეს საზოგადოებაში, ხომ? დოსტოევსკი, ტოლსტოი და ასე შემდეგ, ბალზაკი და ასე შემდეგ. თუნდაც გამსახურდია რა და შავა ქართულმაც, ხო? ვახსენოთ, გაუხარდება. ასე რომ გავემიჯნოთ ესეთ მიდგომას, როგორიც არის, ვთქვა, ბიბლია რა ეს, არაფერი არ არის. აგერ ბატონ შიოლაშვილი და ამქაშები, ანა იმაიციან, რა იციან ხალხო, არ გადამრიოთ რა. ირემია ლაპარაკობს ღმერთით და ისრაელი ერი არის უაღრესად განსწაული ამის დროს. ლევიტელები, მღვდლები, ცერემონიალები, ტიტულები, წინასწარმეტყველები, მეფეები, ამას დაუჯერებენ. დააკვირდით რა. და ეხლა თანამედროვე იმაში, აი შიოლაშვილი, ეს არის ღრძო კაცი, რომელსაც არასოდეს ღმერთი არ ყარებია. იმდრო არის რომ ღმერთს გაგებაში არ არის. ასევე მისი დამხაშური საზოგადოება, შავრაზმელთა ბანდა, ორგანიზაცია, რომელიც კუჭისა და მუცლის გახარების გარდა არაფერს არ აკეთებს და თუ ვინმე ამის მხილებას დაიწყებს, გაათრებით დაგეტაკებიან და წმინდა მამების манифеסטებით აიფარებენ. მათი საფარველი წმინდა მამებია, мама პაპის ეკლესია, ქართველობა და ქართველობას გვიმტკიცებს არა ქართველი მღვდლების დიდი უმრავლესობა, რომელიც შეტენილი არიან მაგ საზოგადოებაში და წმინს გვილაყებენ. ამიტომ ვაი იმას, ვინც ამათ მორჩილებს და ვაი იმას, ვის ირწმენაც ამ ორგანიზაციიდან არის. რწმენა მოსმენისგან არის, მოსმენა ქრისტეს სიტყვისგან არის. ეს კი ამ წიგშია ჩაწერილი. სწორედ როცა ისრაელიერი გადაუდგა ამას და თავისი ადამიანური ნორმები დაადგინეს რწმენის საფუძვლები და ისე გამყარდნენ ამაში, უცხოდ ჩანდა ირემიას შეგონება, რომ ამ რწმენას ჩვენ ბაბილონში მივყევართ. მართლაც რწმენას ისრაელიერი ბაბილონის გზას დაადგა და ბაბილონში კი ზოგზოგირთებს თავი გაუნათათ. იქ არის დანიელი, იქ არის ეზეკიელი, მე ეს უდიდესი წინასწარმეტყველები, რომლებიც ამ წიგშია მოთავსებული და ის ხალხი, რომლებიც მე ყველეს ატირილით, რა თქმა უნდა, ეს წერას რო აღეწერა, გაყვებოდა თავის გმირებს იქა და ისეთივე იმით წარმოაჩენდა მათ სამშვენიელის მოძრაობას, როგორც ტოლსტოი მიყვება თავის პერსონაჟებს, ეს იქნება პიერ ბეზუხოვი, ანდრეი ბოსკონსკი, როსტოვი, ნიკოლოზ ომშიც რო არიან, ყველგან დაყვება და მათ სამშვენიელში ჩაგვახედებს. ამას არაკეთებს ღმერთი, იმიტომ რომ ეს არ არის მწერალი. მწერალი ადამიანური გაგებით. ეს არის ღმერთი. ბიბლიაში ავტორი ხომ ღმერთი არის. ეს ხომ მასია დაწერილი. და დააკვირდით რომელი პერსონაჟია იმდრიჯენ მოხსენებული, როგორც ღმერთი. ვერ იტყვის ვინმე, რომ რომელიმე პერსონაჟი უფრო დიდ როლს დათმობილი. ეს იქნება ადამი, სადარი ადამი ხდება პირველ ორთავში, დამთავრდა მისი ამბავი. ახალ აღთქმაში გარკვეული რაღაც რემინისცენციებია. ადამი პირველი ორი თავის მერე გამოგვეშვიდობება. დამთავრდა. და დაიწყებას მიეცემა. ასევე დაიწყებას ამიცემული დავითი, თუ არა მისი ფსალმუნები და ასე შემდეგ, რომელიც მის სახელს ატარებს. მაგრამ ღმერთი დაწყებული ედემის ბაღიდან აპოკალიფსამდე მოდის. აი ეს ღმერთი არის ჩვენთანაც. ის ღმერთი ახლა ამ წუთში ჩვენთან. ის ღმერთი ათელ სამყაროს, აი ეს რვა ადამიანებს თვალყურს და სამყაროში გულგაციებულ ხალხი ზედმეტად მას აწუხებს, თუ შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ ამ ყველაფერი დაწერილი აქვს. ყველაფერი ნაწინასწარმეტყველია და უყურებს ადამიანებს, რომლებიც ქრისტეში იბადებიან. და ისინი არიან ეკლესიის წევრები. ქრისტეში დაბადება არის აუცილებელი, ხო ხო?
სულიერ დამატებას აუცილებელი ეს მისტერია ჯვარზე გაკვრის მისტერია სწორედ ეს ინფორმაცია ადამში დაბადებული ადამიანები ეს განწერული არიან თუ ქრისტესთან არ მივიდნენ სამუდამოს დაშორება ღმერთთან მეორე სიკვდილი რო ქვია ესო ქრისტე ეს ამავე დროს არის სიკვდილი და აღდგომა მოკდე იმიტომ რომ ცოდვილი ხარ ამოსყიდული ცოდვის შედეგად უნდა აღორძინდე გამოსყიდული ცოდვას ჩვენ ვერ გამოვიხსენეთ ვერანაირი დაპირებებით კაი ადამიანებით მორალით ავერაფრით იესო ქრისტემ წაიღეს აი რით გამოიჩევა 1000 ჯერ მითქვამს ეს წიგნი სხვა რელიგიური წიგნებისაგან იესო ქრისტეში არის სიკვდილი და იესო ქრისტეში არის აღდგომა პარადოქსი უნდა მოკვდე ქრისტეში და უნდა აღდგე ქრისტეში უნდა მოკვდე იმიტომ რომ ცოდვილი ვარ მან აიღეს წმენით ნახეთ რა ხდება და უნდა აღდგე ვითარცა გამოსყიდული და აი აქ დარჩენილ ცხოვრებას ქრისტესთვის ვცხოვრობთ პავლე გახსოვთ წერილში გარდაცვალების დროს ჩვენ ნეტარნი ვართ გარდაცვალება კი 100%-ით ეს რეალობა არის არავინ არ დარჩება სიკვდილი 100%-ით მეფობს ესე იგი დაშორება ღმერთს თუ ქრისტეს არ მიიღებ ამ დედამიწას არ მიიღებ სამუდამოდ დაშორდები რომელიც მეორე სიკვდილია მე აი აქ მეაქცეთ ყურადღება აი მართლაც აი ადამიანური მიდგომით ახლა ირემია ჯერეთი 70 წელი გაძლებს ახლა ირემიას ხადაგებად და მოიცადეთ 45-დან 50 წელს ის სადღაც 70 წლამდე მიატანა ამან აი საშუალოდ რო ვთქვათ ახლა 70-ზე დაუმატეთ 140 არის ირემიას რას აუ ეგვიპტეში გაიქცა ჩაქოლეს აი რით აიხსნება მიწის და მინდორის ნათესავისგან ყიდვა აი რით აი ამას ესეთ ადგილებს რო კითხულობს საბჭოთა ადამიანი და არამარტო საბჭოთა ათეისტი წინააღმდეგ ხובה ქონია ხო თავისი ადამიანური კატეგორიებით კითხულობს და კიდევ ხდება ღმერთი როგორ ყურებს ყველაფერს მართლა ირემიას ან მინდორი რა თუნდა და არა რა არის ეს რა ინფორმაცია ეს არის ირემიას ღმერთთან დამოკიდებული ეს არის ირემიას წმენა ღმერთის მიერ როივნე ის ასრულებს მიწა კი არ აინტერესებს მას ღმერთის მითითებას ასრულებს ყველა ვარიანტში იქ რო უთხრა წაიღეთ და ის რაღაცა სარტყელი დამალე მერე აიღე გახსო წავიკითხეთ მერე ყველაფერი ეს ეხლა უნება მინდორი ყიდი. არჩვილი ყავს, არცოლი ყავს, რაჯანდაბათ უნდა მინდორი, პირიქით ხალხი როცა კატასტროფას ახლებს ყიდიან. უძრავ მოძრავი ქონება იყიდება, მე ჭკვიანე სწრაფად შეტენოს, ვინ უნდა დაითესოს. ეს კიდე ამ ბედუკუ ღმართობის დროს ამ დაქცეული რაღაც ისეთი ქვეყანა აღარ არის. პარადოქსი არ არის, არეკამათება რა. გადაირევით, იცი? აი ესეთი ადგილები ცოტა ადამიანს აბნევს რო კითხულობთ. შესაბამისად თქვენს დაგაბნევთ ესეთი ადგილები. ამიტომ არის საჭირო განმარტება და რა თქმა უნდა ღმერთს უნდა მოუხმოთ რომ გამაგებინე რას თელერიგი ადგილები რომ რა არის ეს რომ გადავდა ჩვეულებრივი ადამიანებით ირემიას სათუნე ეს ნაკვეთი არცოლი ყავს არჩვილი ყავს საერთოდ ის რო წავიდა არც დაბრუნებულა ისრაელში ეგვიპტეში ჩაქოლეს ის არც დაბრუნებულა 70 წლის მერე ხალხი რო დაბრუნდა იქ არ იყო ის თაობა ვინ წავიდა მოგეხსენებათ ციცოცხლის სამძლობა აღარ იყო ესეთი დიდი და გაიყარა ხალხი ხო წავიდოდნენ 50 წლის ასაკში წავიდოდნენ 40-ის დიდი ვინც დაიბადა და ის წავიდა 70 წლის აი დაბრუნდებოდა უკან ვინც დაიბადა მაგ დროს 586 წელს როცა ეს პავლო თარიღი არის იერუსალიმის დაქცევის აიქ რო დაბადებული ატატებული ბავშვი წაიყვანეს ხო ის 70 წლის გახდებოდა რომ დაბრუნდებოდა უკან და ხო ჩანს ერთი შეხედვით აბსურდი რა დაგავიწყდეს ეს ღმერთი წერს ამას ღმერთი ღმერთიდან სხვანაირად ჩანს ყველაფერი. ჩვენი ადამიანური მიდგომებით არაფერი არ გამოვა. ამიტომ ჩვენ კი არ უნდა ვქეკოთ მისი სიტყვები. იერემიასავით უნდა მივენდეთ და როგორც ხა წადდა ის იყიდე, იყიდე. იყიდა. მან იყიდა. ცნაურია რა. რაში გამოადგებოდა ხო? ხო, ამიტომ ეს რწმენის წიგნი არის მეგობრებო და ამ რწმენის ავტორი თავად იესო ქრისტეა. თუ ჩვენ არ ვიწამეთ ცოცხალი ღმერთი რეალური ჩვენი რწმენა ისევ და ისევ არის იდეალური, ესე იგი იდეასთან წინაღარი უპირობო და კოლექტიურ კულტურული. კოლექტიურ კულტურული რწმენა ეს არაფრით არ გვენა ამის უკან სატანად დგას. საქართველოში სწორედ ეს კოლექტიურ კულტურული ტრადიციული რწმენაა გაბატონებული, რომელიც გასაღებულია როგორც ქრისტიანობა. და ეს სულისხსნას არაფერს არ წარადგენს. ამიტომ შერეული იქვითონ ქრისტიანი ხარ, მართმადებელი ხარ, мама papa, აგარა კი არ არის სამშობლოა. აი სამშობლო მარტო საქართველოა, საწახვედი, მოღალატე ხარ. ეს მხოლოდ თავკომბალაკაც საზრებია. ირემიესი არ ლაპარაკობს. და არც პატრიოტიზმი არის ბიბლიაში. ვინმე მომიძებნეს, იმიტომ არ მოწონთ ეს წიგნი. ქართველებს როგორ მოეწონებათ ბიბლია პატრიოტიზმზე არაფერი არ არის ნათქვამი, ხომ? და მოიხსენებათ ხომ ერთ-ერთი ბრიტანელი საზოგადო მოღვაწეს აზერ სამუელ ჯენსონი
Samuel Johnson აქვს ესეთი ფრაზა, ფილოსოფოს საზოგადო მოღვაწეა მე-18 საუკუნისა, თუ არ ვცდები ამ საუკუნე თუ არამერე, ეს რამოდენიმე ბროშირის ის ამ აქვს, მე გავეცანი ამას და გაუცდი, როცა ამ კაცმა როგორ მივიდა იმ აფორიზმამდე, რომელიც ძალიან ისეთი გავრცელებული აფორიზმია, რომ პატრიოტიზმი ეს ნაძირალების უკანასკნელი თავშესაფარია. სემუელ ჯონსონი. პატრიოტიზმი, რატო თქვა ამ კაცმა და ბიბლიაშიდაც რო გადავხედე, პატრიოტი, პატრიოტი, აი პატრიოტობა რა პატრიოტი, აი აბრაამი რა პატრიოტია, მიატოვა და აგარაკი არ იყო აბრაამისთვის თავისაც ავით. აგარაკი არა რო გაცვალო. აი ოთამრო თქვა რა, ოროველაშვილი თუ ოკროველაშვილი რო დავარქვე და შიბაკაშვილი შოთა, კაჭრეთის იმაში რო არის, უსმენს ეგ ჩემ რაღაცებს და მოუსმინოს ჯობია. იქნებ წავეხმაროთ და გამოვიდეს ბურანიდან, რელიგიური ძირბურანში რო არის თავგასიებული ესა ხო და მეაკითხოს ქრისტეს გადარჩება და ძმა იქნება ჩემი ქრისტეში. ეს პატრიოტიზმი ვითომ და ამით რო ხადაგებენ და ამას არც სემუელ ჯონსონი წაუკითხია. საერთოდ გაგებაში არ არის და ბიბლიაში ხო ვერ მომიძებნის ადგილს სად არის მათ პატრიოტებზე. იმიტომ ეს იღებათ ეს წიგნი საქართველოში. და შექმნეს თავიანთ რაღაცა წიგნები. წმინდა მამების, აი ეს წმინდა მამა რომელია ქართული წარმოშობის, რომელია ბაგრატიონების ჯილაგიდან. ეს ბიზანტიური რაღაცა ბერძნული თარგმანი რო შემომტენი აქა. იმისთვის ახლა ის ერთი კითხე ის პატრიოტიზმი საქართველოა. აი ესე გვათაყვანებენ ხალხო და არა უყვეთ რამ გამომთაყვანებლებს. ჩვენ დამბადებელს ავყვეთ. დამბადებელი ჩემი სულისა და ამღორძინებელი ჩემი ყველა აი თელი აი არსებისა არის ჩვენი მაცხოვარი იესო ხსნელი მირონცხებული ხსნელი მირონცხებული ასე თარგმნით ქრისტეს და ამ იესოს ხსნელი რისი ხსნელი რისგან ამ ხსნელი სად ვიყავი დაბმული დაბმული ვიყავი ცოდოლ ბუნებასთან სატანას მოვიდა და ამხსნა როგორ ანაირად თუკით ვიყავი არა თავისი აქტით მოხდა ჩემი იდენტობა ეს იდენტობა ძალიან უყვართ ეს ტერმინი საქართველოში. იდენტობა. კულტურის იდენტობა. ხო და ეს დალოცილო. ქრისტესთან იდენტობა რატო არ იყვარს? ქრისტესთან იდენტობით გადარჩები და ამ კრეტინებთან იდენტობით პატრიარქობა რო არის და გამოთაყვანებული რელიგია დაიღუპები. ვერც პატრიოტული სამშობლოს იდენტობით გადარჩება რომელიმე თქვენთაგანი. იმიტომ რომ ეს დედამიწა მაინც დაიწება და თქვენი სხეული ჩადგული იმასთან ერთად ცეცხლში ჩაინთქმება. არა თუ გამოსყიდული არ ახართ ის განდედებული სხეული რომელიც ღმერთი ყველას დაპირდა თქვენთვის განკუთვნილი არ იქნება ვინც ქრისტიანი არ არის და ქრისტიანი არის ის ვინც ბიბლიიდან იესო ქრისტე იცის რა გააკეთა თქვენთვის და ქრისტიანი არ არის ის რაც საქართველოშია მან სხვა რაღაცა არის რატო მოუვიდა ეს ისრაელ ერს რატო იმიტომ რომ სატანა ხო გრიელებს ჩემ უკარგებს თან დააკვირდით მაგათ ისეთი ისტორია აქვთ რომ არ შეიძლება ისტორიული გადმოცემებით ისინი სარგებლო იცოდნენ მათი წინაპრები ეგვიპტეში როგორ შევიდა ვინ შევიდა რამდენი სული შევიდა რა გაიერეს მათ მერე სინაის ფთასთან სულ ყველაფერი იცოდნენ მათ ამ ხვასავლიდან ისტორიას და დებილები ხომ არ იყვნენ ჩვენ კიდე რა ჩვენ რა ისტორია გვაქვს ქართველებს ინგლისელებს გერმანელებს ჩვენ ისტორია რა არის ღმერთი დადიოდა ჩვენით აი ისრაელიერი აი ერი ერთი კაციდან და ეს იყო გარკვეული პარადიგმა, ერთგვარი შესამოწმება, ეტალონი, საზომი ყველა ქვეყნისა, რომელიც დღეს არის. და არავინ არ წორდება მაგალითად დღევანდელი ისრაელის გასწორებას, მოყარას კი რა მტერს არ უსურვებ. ეს წარმართი ისრაელი, ეს ეპიცენტრი არის გამოთაყვანებისა, გამოჭუკებისა და მიტომარი სოფლიოში მაგ გამოჭუყებული ქვეყნიდან გაფანტული ეს ებრაელები ეკონომიკაში, ფინანსებში, თელა სულ ებრაელები არ არიან დღეს ახლა ჩვენ რასისულელეებში ვართ, მაგრამ ამას სიძულვილი კი არ მოყვება ჩვენში ვითარცა ქრისტიანის. ვიცით ეს რატომ ხდება და ჰიტლერი კი არა ვარ ხა ებრაელებს დაევირიო მხოლოდ იმიტომ რომ გარკვეული რაღაცეები მოაქვთ ფინანსებს აკონტროლებენ ბანკებში ეგენიარიან 1000 სისულელეებს აი თალე აი თუნდაც ეს კოვიდი და რაღაცა ამის უკან მაგენი დგანან აი ეს პირბადეები რაღაცეები უკან ბადეები და გვერდბადეები და გენიტალიე ბადეები მოკლედ ეს ამათ რო გაყო დაგსკოჩავენ რა ძრო გავა დასკოჩილი ვიქნები ჩვენ ქვეყანა მართლა შრომა გასწორებულს კოლონიას დაემსგავს როგორც ის გუშინდელი ყმაწვილი ქალე ამბობდა მართლა ჩვენი სამუშაო უკვე შრომა გასწორების კოლონია არის. რა უბედურება ეს. შრომა აღარ არის ახალისო, სასიყვარულო, შემოქმედებითი. შრომა არის იძულებითი. შრომა არის დაწყევლა. და როგორ სრულდება ის რაზედემის ბახში? ადამსა და ევას უთხრა ესა და რა ბედნიერები ვართ ის ვინც ქრისტეს იცნობს რომ ეს წყევლა მოხსნა და დატოვა დროებით და ამ სიხარულით ჩვენ ამ დაწყევლის შრომაში უფრო ბედნიერები ვართ ვიდრე აი ეს ხალხი, ვისაც გონია რომ აი ეს არის წრო. ისინი არიან შრომა გასწორების კოლონიაში და არც იციან.
ჩვენ ქრისტიანები შეგენებულად ვიცით რატომ ვართ ასე. ამიტომ თითოეული ჩვენთაგანი მეტი გულისყური და მეტი სიყვარულით უნდა ეცნობოდეს ღმერთის სიტყვას და პარალელზე ისტორია შეიძლება დაგავიწყდეთ, ნაბუქოდონოსორი შეიძლება დაირიცხოთ, ეს თარიღები შეიძლება და პერსონაჟებიც, მაგრამ არ დაგავიწყდეთ ამ წიგნის მთავარი რეალობა, პიროვნება, სიყვარულით გამსჭვალული ღმერთი რას გვეუბნება ჩვენ. ხო, ის არ არის, გამოცდებს კი არ უწყობთ ვინმე, რომ ზეპირად იცოდეთ თარიღები, ნაბუქოდონოსორი, ეს არ არის სავალდებულო. ეს ფონი არის იმისათვის, რომ რეალური ცხადყოფილება შეიტანოს ჩემში, როგორც ეს დოკუმენტური ნაწარმოები და მეტი დამაჯერებლობა შეჯინოს ჩემს წმენას, რომ არ დავიბნე, აქ კი მთავარი ღმერთი და მე ვარ. ღმერთი და იერემია. ამ წუთში მე და ღმერთი, თქვენ და ღმერთი. როგორი ურთიერთობა გაქვთ ღმერთთან? ისეთი, როგორც იერემიას ჰქონდა? მაშინ რატო არ მოქმედებთ იერემიასავით? რატო არ საუბრობთ იერემიასავით? და აი ამას გადავხედოთ. ამიტომ თითოეულ ჩვენთაგანს მე ვუსურებდი ზუსტად ისეთვე დამოკიდებულება ქონდეს ღმერთთან და ისეთვე რწმენა, როგორც ამ რწმენის გემირებს ქონდათ, რომლებიც ჩამოთვლილი არიან სახელდებით ებრაელთა წიგნის მე-11 თავში. ერთ-ერთი გემირი იერემიას არის, რწმენის გემირი, რომ სხვებიც რომ არის გამოვტოვოთ. იერემიას ამ წუთში იმიტომ ვახსენებთ, რომ ჩვენ ამ პიროვნებას თანავარ და ამ წიგნის ცენტრი სწორედ ღმერთი და მისი რაც გარკვეული საყვარელი ადამიანი იერემია და ის თავხედი ფონი, რომლის თავხედი ფონიც ისრაელია და რაც განიცდის ის სითავხედე, ამასაც ამ წიგში ვგებულობ. თუმცა მანამდე მეფეთა წიგნებში გავიაზრეთ და მეოთხე მეფეთა წიგნის 25 თავი, პირველი 6 8 მუხლი რო წაიკითხოთ, პარალელებს გაავლებთ ამასთან. დაგლოცავთ ყველა თქვენთაგანს ჩემი ჩათვლით და ჩვენში ღმერთმა გულის ისეთი შექმნას მიმღებები, რომ ქულმა პირდაპირ ღმერთის სიყვარული მიიღოს, იმიტომ რომ მას უყვარვართ ჩვენ. პირველად მას შეგვიყვარა. იმიტომ რომ ეს არის სიყვარული. გითხარით, რომ მისი სიყვარული არის ტევადი, თავისთავადი და არ არის დამოკიდებული ჩვენზე, არ არის სამყაროზე. მოკლედ, მან შექმნილი სამყაროს სიყვარულში თავის სიყვარული კი არ გააბნია, რომ თუ ის დაშორდება, ის ცუდად იქნება. არფილი არ მოუვა მას. ჩვენ დაგვაკვდება ყველაფერი, ამიტომ ჩვენ უნდა გვიყვარდეს ის, რათა ღმერთის სიყვარულით სწორი ცხოვრება და სწორი ურთიერთობა ქონდეს ადამიანებთან და ღმერთის სიყვარულით გვიყვარდეს მოყვასი, ღმერთი და მოყვასი. 10-2-ზე დაიყვანა მაცხოვარი. ჭეშმარიტად. ამიტომ ნამდვილი ეს, თითოეული ჩვენთაგანს მოსურებ მეტი დაფიქრება, მეტი გულისყურით, რას გვეუბნება ბიბლია ჩვენ თავზე. და როგორ თვისებებს წარმოჩენს ღმერთი თავის თავისას, რათა დავრწმუნდოთ, რომ ჩვენ წინ დოკუმენტური პიროვნება, რომელთანაც აუცილებლად შეხვედრა მოგვიწევს. მაგრამ შეხვედრა იყოს სასიხარულო და არა შესაშინებელი და დასაჭირი. შეხვედრა იყოს სანიტარო და აქ ამზადებს ადამიანი ამას. აქ რომ გაიცნოთ, გაცნობილი ღმერთის შეხვედრა არის არ შეშინებს. აი ყველა ჩვენთაგანს უსურვებ ამას. და მეტი სიყვარული გაგვჩენოდეს ჩვენ. მას უყვარვართ, იმაზე არ ელაპარაკი. მეტი სიყვარული ღმერთისა და ეს გაბატონდეს ჩვენ გონებაში და აღარ ვიქნებით სხვაზე დამოკიდებული და აღარც ის შეგვაწუხებს ჩვენ რო შევიყვარეთ ვიღაცა და გვიღალატა. იმიტომ რომ ის წავიდა, მაგრამ მე სიყვარული მაქვს. ჩვენ სიყვარული დავიტოვეთ. მადლობა მოსმენისათვის და მადლობა ღმერთს იმ ეჭეშმარიტებებისათვის, რომელიც ჩვენ გავიშალა ბიბლიის სახით და ჩვენ მშობლიურ ენაზე თავის სიყვარული დაგვიმტკიცა. ყველას გისურვებთ ამ სიყვარულს გამოეხმაურთ. დიდი მადლობა მოსმენისათვის.